დილამშვიდობისა 10 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ დავაპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ორშაბათიდან ღია სივრცეში კულტურული ღონისძიებების აკრძალვა მოხსნილია. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახლა ზაფხულის პერიოდშია, როდესაც შიდა ტურიზმი სულ უფრო აქტუალური ხდება. ნაწილობრივ გახსნილი საზღვრების მიუხედავად ტურიზმის სექტორი ორშაბათს კიდევ ერთ აქციას აანონსებს მოწოდებით გადავარჩინოთ ტურიზმის სექტორს ხელისუფლებასთან 4 თხოვნა აქვს. მრთველი დასუბსიდირდება. გიორგი გახარია ამბობს, რომ ამისთვის ბიუჯეტი უკვე განსაზღვრულია და საჭიროებისამებრ სახელმწიფო ყურძენსაც შეისყიდის. რქაწითელი და კახური მწვანე 80 თეთრზე იაფად არ გაიყიდება. ევროკავშირი საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და FAO 2 მილიონი ლარის ღირებულების სასოფლო სამეურნეო გრანტებს გასცემენ. 2020 წლის იანვარ-ივნისში რძის პროდუქტების იმპორტი რეკორდულ ნიშნულზეა და 85 litrს აღწევს, რაც 21%-ით მეტია, ვიდრე მაგალითად გასული წლის ანალოგიურ პერიოდში. აქ ახლა საქმიან დილას პარასკევის საქმიანი შეჯამებისათვის და ბიზნესისათვის საჭირო ინფორმაციის მისაცემად TBC კაპიტალის ყოველკვირეული მიმოხილვით დღეს თონიკე გორზაია TBC კაპიტალის კვლევების უფროსი შემოგვიერთდება. ბიზნესებსაც მოვიკითხავთ 2018 წლიდან დაწყებული გარემოს დაცვის სამუშაოების შედეგი უნდა გაგიზიაროთ და გავაახლოთ ინფორმაცია 30 მილიონის სამუშაოებზე, რომელიც RMG-მ გასწია. კოტე ხაჭაპურიძე RMG-ს გარემოს დაცვითი მმართველი, ნინო ბურჭულაძე საყდრისის კომიტეტის წევრი და გურანდა ავკოფაშვილი ექსპერტი საპარლამენტო ჯგუფიდან იქნება ჩვენი სტუმარი. საქართველოში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სამედიცინოდან სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის დანერგვა 2030 წლიდან უნდა დაწყებულიყო, თუმცა პილოტირება 9 წლის დაგვიანებით დაისტარდა. ამ საკითხის შესწავლა აუდიტმა დაიწყო, უფრო მეტ დეტალს სტუმართან ერთად გავშლით თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს გიორგი კაპანაძის აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ელენე კვანჯელაშვილი გვერდება ტრადიციულად დღეს საქმიან დილას ანალიტიკით ბოლო მესამე ნაწილში და იმ სამუშაოებზე ვისაუბრებთ, რაც ქართულ და საერთაშორისო ექსპერტებთან მთავრობამ პოსტკორონა პერიოდში ეკონომიკის ამოსაქვექვად უნდა შეიმუშაოს. მერაბ კაკულია ჯიპას პროფესორი და რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი და ლექსო ალექსიშვილი საკონსულტაციო კომპანია PMCG-ს დამფუძნებელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. დილამშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ 10 ივლისია BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში გვეგოთ საინტერესო ამბების გაზიარებას და რა თქმა უნდა კვირის მთავარი საქმიანი ამბების შეჯამებას. გასხვა. დღესთან ანალიტიკის დროა. დილამშვიდობისა ყველას. მე გიორგი ისაკაძე ვარ და მაქვს პატივი, რომ ყოველდღიურად თანალაპიაშვილთან ერთად მოგესალმოთ და დავსტარტოთ ჩვენი საქმიანი დილა. დღეს პარასკევი დღეა, ანალიტიკას დღე არის და მთელი კვირა საკმაოდ გადართულები ვართ ჩვენს ერთ-ერთ ახალ პროექტზე, რომელზეც შეგვიძლია უკვე ზეპირი საუბრის დაწყება, მაგრამ რეალურად ეს ყველაფერი კვირა საღამოდან დაისტარტება და ალბათ Forbes-ის კვირაში ჩვენ შეგვეძლება რომ დავაანონსოთ გარკვეულწილად BMG-ს ახალი პროექტი, რომელიც ყოველ საღამოს 10 საათზე გავა, ცხადია ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ჩვენ ვჩევით ერთგულნი ჩვენი პროფილისა. და ცხადია BMG-ს ყველა იმ პლატფორმაზე, რომელიც სოციალური ქსელებით, ვებგვერდის მომხმარებლებისათვის საქმიანი თუ სხვა მიმართულებით Facebook-ის მომხმარებლებისათვის არის ხელმისაწვდომი, ყველგან შეგეძლებათ, რომ შესაბამისად ამ ახალ პროექტს გაიცნოთ. ვისაუბრებთ და ვიმეტყველებთ უბრალოდ არამშობლიურ ენაზე. ჩვენთვის ის ენაც მშობლიურია, ჩვენი მშობლიური lingua franca და შესაბამისად ვილაპარაკებთ ბევრს მსოფლიოში და საქართველოში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებზე. ასე რომ checkpoints დაბრუნდება სადღაც კვირას საღამოს 10 საათზე, რასაც კიდევ დამატებით შეგატყობინებთ. მანამდე კი გადავხედოთ ამბებს, რაც ხდება. კამპანიის top hate for profit ლიდერები Facebook-ის ხელმძღვანელს მარკ ცაკერბერგს და კომპანიის სხვა პირველ პირებს შეხვდნენ აღმასრულებელ პირებს. შეხვედრით კმაყოფილი კამპანიის ორგანიზატორთაგან არც ერთი არც დარჩენილა. ამ წამს დასრულებული შეხვედრა სრული იმედგაცრუება იყო. აი ეს რამეს ამბობს რაშად რობინსონი, იგი Color of Change-ის პრეზიდენტია. ჩვენს მოთხოვნებზე ზუსტ პასუხს ველოდებოდით, რაც სამწუხაროდ ვერ მივიღეთ. მართალია Facebook-ის აღმასრულებელ პირებს შეხვედრის გაგრძელება სურდათ, მაგრამ აი კამპანიის ორგანიზატორები ამბობენ, რომ მათი 10
დასახელებული მოთხოვნიდან კომპანიამ Facebook-მა შესაფერის რეაგირება ვერცერთზე ვერ მოახდინა და ისინი ზუსტი პასუხის გარეშე დატოვა. Anti-Defamation League-ის პრეზიდენტი, რომელიც ასევე ამ კამპანიის ერთ-ერთი ორგანიზატორია, მის სახელია ჯონათან გრინბლატი, იგივე შთაბეჭდილებით ტოვებს ამ შეხვედრას მარკ ცაკერბერგთან და თავად Facebook-მა კი ხაზი გაუსვა მის მცდელობებს, ზალადობებს, კორუფციის და ქსენოფობიის შემცველი პოსტების და გვერდების წაშლასთან დაკავშირებით და ესეთ განცხადებას აკეთებს Facebook-ი, რომ წლების მანძილზე ამ პრობლემის გამოსასწორებლად მუშაობთ. თლად შერილ სენდბერგმა გაახმოვანა კომპანიის სახელით Facebook-ის საოპერაციო დირექტორმა აღნიშნული თემა და სრულყოფილი ვერასდროს ვერ ვიქნებით, თუმცა ყველაფერს ვაკეთებთ, რომ სიძულვილის ენაზე გამოქვეყნებული პოსტები მაქსიმალურად ავარიდოთ Facebook-ს და საკუთარ თავსაც, რომ არ მივიღოთ შესაბამისი კრიტიკა, ამბობს შერილ სენდბერგი, ცაკერბერგის მაგივრად და მთელი Facebook-ის მაგივრად. Facebook-ის მიმართ ბოიკოტი კომპანიებმა რამდენიმე კვირის წინ დაიწყეს და მარკ ცაკერბერგის კომპანია სიძულვილის ენის ტირაჟირებაში დაადანაშაულეს. აღნიშნულის გამო წამყვანმა ბრენდებმა ამ სოციალურ ქსელში რეკლამირება შეწყვიტეს და სხვადასხვა დათვლებით. Facebook-ის მიუღებელმა სარეკლამო შემოსავლებმა იმ პერიოდისთვის $7 მილიარდ შეიძლება გადააჭარბოს. მე ერთადერთი რითაც შემიძლია გავიხარო, რომ კიდე კარგი ეს ხალხი, არც პროტესტანტები, Stop Hate for Profit და არც Facebook-ის მესვეურები დეტალებში არ ცნობენ გარდაყალბი ანგარიშებისა, რა ლექსიკა ფრაზეოლოგიით მიდის ურთიერთობა ქართულ Facebook სივრცეში, თორე დარწმუნებული ვარ, რომ რა წითელ ზონად ან Facebook კარანტინად გამოგვაცხადებდნენ ეგრევე. კაი, გადავედით შემდეგ თემაზე. შეერთებული შტატების საკვები პროდუქტების და მედიკამენტების ხარისხის სანიტარული ზედამხედველობის სამმართველოებს ცნობილი და ლეგენდარული FDA, ამ სახელით არის ცნობილი, მექსიკური წარმოშობის 5 სადეზინფექციო საშუალებაში ტოქსიკური ნივთიერების მეთანოლის შემცველობა დააფიქსირა. მეთანოლი ეს არის ნივთიერება, ცხადად ტოქსიკური, რომელსაც კანის შთანთქმით ან მიღებით ორგანიზმისთვის საკმაოდ სახიფათო შედეგი მოაქვს. მეთანოლმა ორგანიზმში მოხვედრისას შეიძლება დამატებით კიდევ გამოიწვიოს გულისრევა, თავის ტკივილი, ნერვული სისტემის დაზიანება და არის ხშირ შემთხვევაში, როგორც FDA წერს, სიკვდილის გამომწვევი მიზეზი სხვა თამდევ ძალიან მძიმე, არა ამ შემთხვევაში ლეტალურ შედეგებთან ერთად. CNN-ი წერს, რომ 2 კვირის წინ FDA-მ კიდევ 9 სადეზინფექციო საშუალება აღმოაჩინა მავნე ნივთიერებებით და ყველა მექსიკის ტერიტორიაზე იყო დამზადებული. FDA ექიმთან კონსულტაციებისკენ მოუწოდებს მათ, ვისაც ამ საშუალებებთან შეხება ოდესმე ჰქონია და შესაბამისად ამ ჩამონათვალს ავრცელებს. შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრი აცხადებს, რომ ვირუსის ასარიდებლად საუკეთესო გზა კვლავ ჰელების ჰიგიენა რჩება და ცენტრი ურჩევს ყველას, რომ ცხადია შეიძინოს სადეზინფექციო საშუალება, რომლის შემადგენლობაში ან 60% ეთანოლია, ან 70% იზოპროპანოლი. აი ესეთი თემა არის და რაღაცა მოსკანდალო ვითარება და სიტუაცია, რომელიც უკავშირდება FDA-ის ბოლო განცხადებას სადეზინფექციო საშუალებებთან შეერთებულ შტატებში. ერთ ამბავსაც გეტყვით, მაგრამ FDA-ის გადაწყვეტილებებიდან იგივე ამერიკის საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით Philip Morris International-ს ნება დართეს IQOS-ის მარკეტინგი განახორციელოს. ეს უკვე ოფიციალური გადაწყვეტილებაა. იდეაში ამ თემაზე ჩვენ ბევრი ქონდა მანამდე ნასაუბრები, თუმცა თემა არ იყო გაოფიციალურებული და PMI-ის მიერ წარმოებაში საუბარია PMI-ის მიერ წარმოებულ მოწყობილობაზე, როგორც მოდიფიცირებული რისკის მქონე პროდუქტზე, ანუ MRTP-ზე და ამისთვის ნებართვის მიღებაზე. მოკლედ 4 წლიანი შესწავლის შემდეგ პროდუქტი FDA-ის მიერ იქნა აღიარებული როგორც უკეთეს ალტერნატივად იმ წეველი მოსახლეობისთვის, რომლებიც ან ვერ ანებებენ თავს სიგარეტის მოხმარებას და IQOS-ი კი შეერთებული შტატებში პირველი ნიკოტინ შემცველი ელექტრონული მოწყობილობაა, რომელიც FDA-ის დასტურის შესაბამისად მარკეტინგული საქმიანობის უკვე განხორციელების ნებართვას ფლობს და FDA მიუთითებს, რომ IQOS-ი ტრადიციული სიგარეტისგან ფუნდამენტურად განსხვავებული პროდუქტია. ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც FDA მიანიჭა მოდიფიცირებული რისკი
თამბაქოს პროდუქტებს მარკეტინგის ნებართვა, როგორც სიგარეტის ინოვაციური, ელექტრონული და ალტერნატიული საშუალება. მოკლედ, კანონმდებლობა ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ საქართველოშიც უნდა იფიქრონო და გაითვალისწინონ ეს მიდგომა, რადგან მეცნიერული შეფასების გამჭვირვალე პროცესი ადასტურებს ინდუსტრიასთან კონსტრუქციული დიალოგის მნიშვნელობას, განსაკუთრებით იმ პროდუქტების განვითარების მხრივ, რომლებიც ჩვეულებრივ სიგარეტთან შედარებით ნაკლებად მავნე და პოტენციურად მავნე ნივთიერებებს შეიცავს. ეს უკვე ამოვიკითხე იური გორდოკის საერთაშორისო კორპორაცია Philip Morris International-ის კავკასიის და მოლდოვის წარმომადგენლობის გენერალური მენეჯერის კომენტარისას და ის იქვე აყოლებს ცხადია, რომ მოწევა მავნებელია ჯანმრთელობისთვის, რაშიც ასევე ვეთანხმებით ბატონ გორდოკს. თემა ამერიკის შეერთებული შტატებიდან არის კიდევ ესეთი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობითმა პალატამ, მისმა საბიუჯეტო კომიტეტმა საქართველოსთვის 2021 წლის განმავლობაში გამოსაყოფით დახმარების 15%-ის გარკვეული დათქმებით შეჩერების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივაში დამატებითი განმარტებები გააკეთა და ამ დამატებებიანა გუშინ საღამოს კომიტეტმა, კონგრესის კომიტეტმა და არათავად კონგრესმა უკვე დამტკიცა კიდეც ეს კანონპროექტი. კომიტეტის თავმჯდომარე გახლავთ ნიტა ლოუი. და წარმოდგენილი დოკუმენტი, რომელსაც Bill Report ქვია და ეს ტრადიციულად ეძახიან კანონპროექტებს, შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მიერ კანონპროექტით განსაზღვრული მოთხოვნების შესრულების პროგრესის შეფასების დროს უნდა ასე ვთქვათ დაამონიტორინგოს და შეაფასოს ის თუ რამდენად წარმატებით სრულდება საქართველოში საარჩევნო, სასამართლო და სხვა ინსტიტუციონალური რეფორმები. ასევე რამდენად გამს საქართველოს მთავრობა ნაბიჯებს იმისთვის, რათა შეიზღუდოს ოლიგარქთა არაფორმალური გავლენა საქართველოს მთავრობაზე. კანონპროექტში კიდევ დამატებით წერია ასეთი რამ, რომელსაც ციტირებ, დახმარება ამ აქტის მესამე და მეოთხე თავების თანახმად საქართველოსთვის გამოყოფილი იქნება არანაკლებ 132 მილიონი დოლარისა. 132 მილიონი 25,000 დოლარის და სახსრების შეჩერება კი არის ესე დეფინირებული განსაზღვრული დახმარება არ იქნეს გამოყოფილი სანამ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არ დაადგენს და კომიტეტებს არ წაუდგენს მტკიცებულებებს რომ საქართველოს მთავრობა დგამს ეფექტურ ნაბიჯებს რათა და აი აქ არის უკვე ის ჩამონათვალი თავისი ცვლილებებით რომ განამყაროს მისი დემოკრატიული ინსტიტუტები ებრძოლოს კორუფციას მთავრობაში და მათ შორის განამტკიცოს ანტიკორუფციული კანონმდებლობა და რეგულაციები, უზრუნველყოს კერძო სექტორისთვის კანონის უზენაესის შესაბამისობა საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებთან და მათ შორის დაცული იყოს უცხოელი ბიზნესმენების უფლებები, მათი ფინანსური ინტერესი და ინვესტიციები. და გამონაკლისები არის შემდეგნაირად წარმოდგენილი. დახმარების შეჩერების პარაგრაფით განსაზღვრული შეჩერება არ შეეხოს იმ პროგრამებს, რომლებიც საქართველოში დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, სამოქალაქო საზოგადოებას და მედიის თავისუფლებას უჭერს მხარს. და ასევე ცხადია პროგრამები, რომელიც მიმართულია გენდერული ძალადობის მსხვერპლთა და მოწყვლადი მოსახლეობის დასახმარებლად. და ეს არის ზუსტი ამონარიდი, მეგობრებო, რაც კანონპროექტში წერია, რომელიც გუშინ კომიტეტმა დაამტკიცა. თამდევ დოკუმენტში, რომელიც გუშინ საღამოს დამტკიცებამდე, კომიტეტში დამტკიცებამდე გამოქვეყნდა, არის გამოყოფილი, რომ საქართველოს დაფინანსება განაწილდეს შემდეგნაირად და მე მინდა იცოდეთ ეს ბიუჯეტი 132 მილიონიანი როგორ ნაწილდება. ევროპისა და ცენტრალური აზიისთვის გამოსაყოფი დახმარების ბიუჯეტიდან საქართველოსთვის მიიმართოს პირდაპირ 88 მილიონი 25,000 დოლარი და აქედან საერთაშორისო ნარკოტიკული კონტროლისთვის 5 მილიონი 700,000 დოლარი, ანტიტერორისტული პროგრამების მხარდაჭერისთვის 1,100,000 დოლარი, საერთაშორისო სამხედრო განათლება ტრეინინგებისთვის 2 მილიონი 200,000 დოლარი, საერთაშორისო სამხედრო დაფინანსების პროგრამებისთვის 35 მილიონი დოლარი. კომიტეტი სახელმწიფო მდივანს და USAID-ის ადმინისტრატორს ავალებს რომ მოუწოდებს რომ პრიორიტეტი მიანიჭოს ისეთ პროგრამებს, რომლებიც მიმართულია კანონის უზენაესობის გამტკიცების, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებისა და გამჭვირვალობისა და კარგი მმართველობის ხელშეწყობისთვის. და ცხადია რუსეთის ფედერაციის მხრიდან მომდინარე საფრთხეები დამატებით უსვამს ხაზს თუ რამდენად მნიშვნელოვანია შეერთებული შტატების საგარეო მხარდაჭერა, თქვათ ყოფილი კომუნისტური ქვეყნისთვის, მათ შორის კომუნისტური ქვეყნებისთვის და მათ შორის საქართველოსთვისაც, რათა ხელი შეეწყოს ამ ქვეყნების მისწრაფებას დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის გამტკიცების პროცესში. ევროპისა და ცენტრალური აზიისთვის დახმარების გამოყოფის ბიუჯეტიდან, ანუ ეს დაფინანსების 15% შეიძლება არ იყოს გაცემული
როგორც გითხარით, ვიდრე დღევანდელი სახელმწიფო მდივანი იქნება თუ ის შეიცვლება, მაგრამ თანამდებობრივად სახელმწიფო მდივანი არ დაადგენს და პირადად საბიუჯეტო კომიტეტს არ წარუდგენს ინფორმაციას, რომ საქართველოს მთავრობამ გადადგა ყველა ეს ეფექტური ნაბიჯი, რომელიც ჩამონათვალში გავაკეთე, რომელიც გულისხმობს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას და კორუფციასთან ბრძოლას და ასევე რა თქმა უნდა კანონის უზენაესობას კერძო სექტორისთვის. და კომიტეტი იქვე აღნიშნავს და მხარს უჭერს საქართველოს მიერ 29 ივნისს მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს. ეს აღნიშნულია და დათქმა გაკეთებულია 29 ივნისთან დაკავშირებით, რაც საქართველოს ძირითად პოლიტიკურ პარტიებს შორის შეთანხმების შედეგად იქნა მიღწეული. რაც შეეხება კანონით გათვალისწინებული პუნქტების შესრულების პროგრესის შესაფასებლად, ცხადია სახელმწიფო მდივანს შეერთებული შტატებისა მოუწევს იხელმძღვანელოს იმით, თუ რამდენად ეფექტურ ნაბიჯებს დავს საქართველოს მთავრობა, რომ გააძლიეროს ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტები და ამ შეფასებების დროს გაითვალისწინოს რა ნაბიჯების გადადგმა ხდება იმ ეფექტურობის დასადგენად, რომელიც ძირითადში გულისხმობს საარჩევნო რეფორმის იმპლემენტაციასაც. ცხადია, აქ კიდევ ერთხელ არის საუბარი წაგიკითხავთ სასამართლო დამოუკიდებლობაზე, მათ შორის აღმასრულებელი ხელისუფლების და საკანონმდებლო ხელისუფლებისგანაც. მესამე თემად და პუნქტად რაც წერია, უზრუნველყოფს თუ ვერ მესამე პუნქტად წერია ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა საჯარო ინფორმაციის შეუზღუდავი ხელმისაწვდომობის ჩათვლით, აქაც რეალურად უამრავი პრობლემაა. მეოთხე ქვეთავე მოიცავს სამოქალაქო საზოგადოების და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უფლებებს და მედიის დამოუკიდებლობას. აქ ამათ კიდევ ხა ბოლო პერიოდში კომუნიკაციების კომისიის და მათი საპარლამენტო უმრავლესობის ნაფიქრი არ მიუვიდათ კანონპროექტის სახით და მე ნახეთ რა ჩანაწერი გაკეთდებოდა. მეხუთე ზღუდავს ოლიგარქთა არაფორმალურ გავლენას როგორც ხელისუფლების ფუნქციებზე, ასევე კანონებისა და რეგულაციების გამოქვეყნებაზე. ეს არის ნათქვამი დოკუმენტში, კანონპროექტში ასევე ნათქვამია, რომ შეიძლება საერთოდაც არ მოხდეს, თუ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი დაადგენს და კომიტეტს განუცხადებს, რომ ეს მნიშვნელოვანია ამერიკის სახელმწიფო ინტერესებისთვის და ცხადია, ეს არის კანონპროექტი. უბრალოდ ვინც საქმეშია ჩახედული და არა დილეტანტები, რომლებიც სამწუხაროდ მომრავლდნენ ვიდეო ეკრანებზე ბოლო პერიოდში, იციან, რომ აქამდე მისული საქმე, როცა თემას კანონპროექტის სტატუსი აქვს და ის საბიუჯეტო კომიტეტის მიერ არის უკვე დადასტურებული, გუშინ კენჭი ეყარა, არის ძალიან რთულად შემოსაბრუნებელი და ეს არ არის არანაირად კარგი ამბავი. შეუძლებელი ცხადია არაფერია, მაგრამ აქამდე რომ მივიდა ეს საქმე უკვე ძალიან უპრეცედენტო და სევდიანი ამბავია პირველ რიგში ქვეყნისთვის, რადგან მათ ვისი გამოისობითაც ფერხდება და ჩნდება კითხვები წლობით ნაშენებ ურთიერთობებზე და ღირებულებებზე. ეს ხალხი ჩვენიერ დღეს მაისის თოვლივით აღარავის ეხსომება, აი ქვეყანას კი ეს შეცდომები და მათი გამოსწორება დაღდასმულებით კიდევ დიდხანს მოუწევს. ესაა ფაქტი და ამიტომაც არის ეს ამბავი ძალიან გასაბრაზებელიც და სევდიანიც იმავდროულად. მიუხედავად იმისა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი ზალკალიანი გუშინ იმედიანად იყო განწყობილი და ამბობდა, რომ დიდი ალბათობით ეს კანონი არ გავაო. მისივე გუშინდელი მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გაკეთებული კომენტარით იგი თვლის, რომ მცდარია განცხადებები იმის თაობაზე, რომ ამ დოკუმენტში არსებული ჩანაწერები უშუალოდ კანონპროექტის ნაწილს წარმოადგენს. მოვუსმინოთ საგარეო საქმეთა მინისტრს. კიდევ ერთი ტყუილი, როსაც ჩვენ ადგილი ქონდა 2 დღის განმავლობაში, როდესაც ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს უკვე ეს არის კანონი, რომელიც საქართველოს უკვე დაუწესეს. არც კანონპროექტი არ დამატებია, კანონპროექტს არ დამატებია, კარგად წაიკითხეთ. ეს იყო მცდელობა, რომ კანონპროექტში შესულიყო, მაგრამ არ შევიდა კანონპროექტში და არის რეპორტში. ის დებულებები, რაც თქვენ ახსენეთ. ამიტომ ეს არის მცდარი ინფორმაცია, რაც თქვენ და მეც ვიხილე, რომ სხვადასხვა მედია საშუალებებში ეს გავცა და ამიტომ არა. ვერ მოექცა კანონპროექტში ვერ მოექცა. იყო მცდელობა, რომ შეეტანოთ, მაგრამ ვერ მოხდა და გამოვიდა რეპორტში, რომელსაც არანაირი ძალა არ აქვს ამ რეპორტს. არ არის კანონპროექტში არ არის და რაც შეეხება კანონპროექტს იცით და კიდევ ერთხელ განმარტავთ, რომ
ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კანონ პროექტებში მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი დეფინიციები, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტთან, ტერიტორიულ მთლიანობასთან, არაღიარების პოლიტიკასთან, არაღიარებულ ეგრეთ წოდებულ წარმონაქმნებთან, სხვა ქვეყნების კავშირის დამყარების შემთხვევაში მათზე სანქციების დაწესებასთან და ოპონენტები ცდილობენ, რომ ქვეყნისთვის დამაზიანებელი გარკვეული ლობისტური საქმიანობის შედეგად ქვეყნისთვის დამაზიანებელი დეფინიციები მოხდეს. აი ეს არის განსხვავება ჩვენსა და მათ შორის. ხო, კიდე რა გითხრა და რიდი გაგახაროთ, მე ბოდიში რომ ამას პერიოდულად ვერ ვახერხებ დილაობით ეს განსაკუთრებული ამბების გამო მით უმეტეს სტრატეგიულ პარტნიორებთან მიმართებაში, რასაც სრულად არის დამოკიდებული, მათ შორის ჩვენი შვილების მომავალიც, მათი ხარისხიანი და ჯეროვანი ცოდნა და არა ონლაინ პამპულაობა, რომელსაც მე პირადად ვერასდროს შევეგუები, ვერც საკუთარ და ვერც ჩემი ნაცნობ მეგობრების ონლაინ სწავლების და მათი შვილების ცხადია, ონლაინ სწავლების შემყურე. კიდევ არის ამბავი, რომ ბევრს მოუწევს, ვინც შეერთებულ შტატებში სწავლობდა წლევანდელი მინიმუმ საშემოდგომო აკადემიური საქართველოსთან მართონ, მითკაი, უფრო მშვიდად ვიქნებით თქვენი ოჯახობებით, მეგობრებით, სამაგიეროდ ამ პერიოდში გეძლევათ საშუალება, რომ სხვადასხვა სტაჟირებები გაიაროთ შედარებით გამართულ კომპანიებში საქართველოში, რომ მეტად საქმის კურსში იყოთ, როგორ ფეთქავს სამშობლოს ეკონომიკა, რა უჭირს და რა უხინს ქართულ ბიზნესს, რომელსაც იდეაში დღეს და ღამეც არც პური აკლია და არც სანახაობა. იდეაში რაც ბიზნეს და საზოგადოებას აკლია და ამას ყველა საჯარო ინტერვიუში აღნიშნავენ, თავად ბიზნესის წარმომადგენლები არის კომუნიკაცია და ერთადერთი ვისაც არ აკლია ეს თემა და ზოგადად არიან ისინი, ვისაც ეს მუდმივი კომუნიკაცია და ინფორმირება ევალება საგმიანი საზოგადოებისა. ეს ადამიანები არიან გადაწყვეტილების მიღებები ხელისუფლებაში და შესაბამისად ალბათ ეს მიმართულება თუ გააქტიურდება, მხოლოდ კარგი იქნება. რაც შეეხება კადრს, რომელიც დაანონსა უკვე ჩვენმა საეთერომ, ხო, ესეთი ამბავია, ამერიკის თემას რო არ გადაუხვიოს, Walt Disney არ აპირებს გეგმებს გადაუხვიოს და კომპანია ფლორიდის შტატში მდებარე ქალაქ ორლანდოში პარკებს შაბათს გახსნის, როგორც კომპანიის განცხადებაში წერია, პარკები შეზღუდული რაოდენობის სტუმარს მიიღებს და შესაძლოა ყველა ვიზიტორს შეუმოწმებენ ტემპერატურას, ასევე ყველას უნდა ეკეთოს პირბადე, ადგილზე იქნება სხვა ყველა სანიტარულ-ჰიგიენური საშუალება, რაც სტუმრებს უსაფრთხოდ გართობის შესაძლებლობას მისცემს. შესამოწმებელი იქნება და აბა როგორ ახლა მეტიც არის გასაკეთებელი, მე მგონი იმ ფონზე რომ საკმაოდ მზადია COVID ინფიცირებულთა რიცხვი, იმ ფონზე რომ ცალკეული შტატები და ქალაქები ვადაზე ადრე გაიხსნა კარანტინის ფონზე, თან ამერიკის პრეზიდენტისგან შერისხული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მორიგჯერზე გვაკოშმარებს და მისი სიახლეა რომ ახალი კორონავირუსი ჰაერით გავრცელების მტკიცებულებები ვლინდებაო. ამის შესახებ კვირის დასაწყისში მეცნიერთა ჯგუფმა ორგანიზაციას ღია წერილი გაუგზავნა და რეკომენდაციებიც განახლების თხოვნით მიმართა და ეს თემა გუშინ Reuters-მა გაავრცელა. ჩვენ განვიხილავთ ჰაერით და აეროზოლური გზით გავრცელებას. როგორც COVID-19-ის გადადების ერთ-ერთი გზა. ესეთი რამ განაცხადა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელმა მარია ვან კარხოვმა. სულ ჯანმრთელად მინდა ვყავდით თქვენს და ყველაც პლანეტარული მასშტაბით სალამი საქმიანი დილის სტუდიიდან. ის გაიხსენეთ, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აქამდე აცხადებდა, რომ COVID-19-ის გამომწვევი ახალი SARS-CoV-2, ანუ კორონავირუსი, ძირითადად აირწვეთოვანი გზით ვრცელდებაო. ეს იმას ნიშნავს, რომ დაავადების გადადება დაინფიცირებული ადამიანის მიერ დახველების, დაცემინების ან საუბრიზროს გამოყოფილი მცირე ზომის წვეთებით ხდებოდა. რომელიც შედარებით მძიმეა და ძირს სწრაფად ეცემა. თუმცა აი ორშაბათს კლინიკური ინფექციური დაავადებების ჟურნალში გამოქვეყნებულ აი ამ ღია წერილში, რომელსაც 32 ქვეყნიდან 239-მა მეცნიერმა მოაწერა ხელი, წარმოდგენილია მტკიცებულებები, რომ ვირუს ჰაერში მეტეხნით დარჩენა და ადამიანების დაინფიცირება შეუძლია და როგორც გამოცემა აღნიშნავს, ვირუსის ჰაერიდან გადადება თუ ბოლომდე დადასტურდა, ორგანიზაციის ზოგიერთი რეკომენდაცია ცხადია შეიძლება სრულადაც შესაძლებელი გახდეს. კიდევ ერთი ამბავია, რაზეც კომუნიკაცია შედგა პირდაპირ BMG-ს და ირლანდიურ დაბალბიუჯეტურ ავიაგადამზიდავ Ryanair შორის ეს იყო გუშინ ევროპის უდიდესი დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია Ryanair-ი მზადაა საქართველოში საკუთარი ოპერაციები განაახლოს 1 აგვისტოდან, ანუ მაქსიმუმ 3 კვირაში, რაც დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის მიერ შეზღუდვების
მოხსნასთან და აეროპორტებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებებით შესაბამისი ზომების გატარებასთან იქნება დაკავშირებულიო. ესე პასუხობს Ryanair-ი BMG-ის კითხვაზე, თუ როდის განიხილება საქართველოში ფრენების განახლება და ამასთან ერთად Ryanair-ი მიუთითებს, რომ მათ ევროპაში რეისების უმეტესობა 1 ივლისიდან განაახლეს. ავიაკომპანია 1 ივლისიდან დღის განმავლობაში ჯამურად 1000 რეისს ახორციელებს უკაცრავად. Ryanair-ი, რომელიც ბოლო პერიოდში ოცნების ხელისუფლების დაკონტრაქტებული კომპანიაა და საქართველოში ფრენებისთვის იღებს ვებერთელა გასამრჯელოს, რაც ჩვენ ქვეყანას უბრუნდება ჩვენი მოქალაქეების იაფფასიანი გადაადგილებით მსოფლიოს მასშტაბით და ასევე უცხოელი ტურისტებისთვის შეუფერხებელი და გამარტივებული მგზავრობით საქართველოში. მართალია საგარეო საქმეთა მინისტრი როცა ამბობს, მართალია, ბატონი ზალკალიანი როცა ამბობს, რომ მათაც უნდათ რომ მოლაპარაკებები რეგულარულ ფრენებზე სწრაფად მიდიოდეს და შეთანხმებას დაიდოს. იმაშიც მართალია ბატონი ზალკალიანი, რომ დღესვე უნდა ამ ყველაფრის აწენა. მე მართლა არ მეპარება ამაში ეჭვი, აი რაშიც მეპარება ეჭვი, ამას ახარწყლებს დღესვე კი არა, ჯერ კიდევ გუშინ BMG-მ სრულიად მარტივი კომუნიკაციით მიიღო ჯერ Ryanair-ის და მე უკვე მთლად Lufthansa-ს პასუხი, რომელსაც აგერ გაგაცნობთ, ამოგიკითხავთ, არ დაგზარდებით, Lufthansa-ს შეუძლია დაადასტუროს, რომ ავიაკომპანია 2 აგვისტოდან გეგმავს დაიწყოს ფრენები კვირაში 2 სიხშირით მიუნხენ-თბილისის რეისებზე, ხოლო 31 აგვისტოდან გეგმავთ, რომ სიხშირეები 3-მდე გაიზარდოს, თუმცა ფრენების განხორციელებაზე კვლავ ველით საქართველოს მთავრობის წარმომადგენელთა დასტურსო, რომელიც აქამდე არ მიგვიღვიაო. ეს იყო გუშინ შუა დღისკენ, აი გვიან საღამოსკენ ამ თემაზე გამოგვეხმაურა ეკონომიკის სამინისტრო. არის დარდოთ, ხორციელი კონტაქტი არ ყოფილა. ჩვენ გვეამაყება ეს დისტანციური ტოქსიკური სტატუსი მთავრობის ამ დამოკიდებულებიდან და პირობებიდან გამომდინარე და ელექტრონული ფორმით ესეთი რამ გვაცნობის, რომ მთავრობამ Lufthansa-სთან ფრენების შესრულების უფლება გუშინ მიანიჭა და რაც შეეხება ავიაკომპანიას სპეციალურ საინფორმაციო სისტემით ეცნობება ეს ამბავიო და მე უკვე შეუძლია ვადებში დაიწყოს ფრენა იქით აქეთო, მოკლედ ჭირი იქაო, ხინი აქაო. ფრენებს აუცილებლად დაუბრუნდებით ტურიზმსაც, მაგრამ ვიდრე შემდეგ საკითხზე გადავალ, ძალიან საინტერესო ამბავი მაქვს მოსაყვანი სულ რამდენიმე წუთში აეროპორტზე, კარანტინზე, აეროპორტში ჩარჩენილ ადამიანზე და კარანტინის პირობაზე ბოლოს რეისზე რომ აგვიანდება აი ისეთი ისტორია, მაგრამ იქამდე ჩვენი ადგილობრივი ტურიზმის ამბები და მოვიკითხოთ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოს საზღვარს ამ ეტაპზე ვიცით რომ უხსნის 5 ქვეყანას: გერმანიას, საფრანგეთს, ლატვიას, ლიეტუვას და ესტონეთს. ეს პრემიერის პრეს-სპიკერმაც ირაკლი ჩიქოვანმაც თქვა და მთავრობის გადაწყვეტილებას ამ ყველაფრის ფონზე მაინც კრიტიკულად შეხვდნენ ტურისტული კომპანიები, მიუხედავად იმისა, რომ ერთი კვირით ადრე ეს ინფორმაციაც არ არსებობდა. ტურისტული კომპანიები, როგორც გამყვანი, ისე შემომყვანი ტურების დამგეგმავები, უკმაყოფილოები არიან იმ შემოთავაზებული ვარიანტით მთავრობისა, რაც მიმდინარე კვირას გავიგეთ. უფრო მეტიც ისინი მომავალ კვირას ტურისტული კომპანიების გაერთიანებით საპროტესტო აქციასაც აანონსებენ და კონკრეტული მოთხოვნებიც აქვთ წინასწარ უკვე ჩამოწერილი. ანუკა ჯოხაძე ესაუბრა, და მოდით ნახოთ რა მოთხოვნებზეა საუბარი და რა სურთ მათ, რომ მთავრობისაგან დამატებით მიიღონ. პრაქტიკული ცვლილება აქედან არ ყოფილა ნამდვილად, იმიტომ რომ 5 ქვეყანა ჯერ ესეთი მეთან უნდა ყოფილიყო, მაგრამ 5 ქვეყანა რომელსაც დაანონსდა პირდაპირ რეისების ხაზგასმით ითქვა, რაც არ გულისხმობს რეგულარულ რეისებს, ეს არის ჩარტერებზე საუბარი. ჩარტერების შემთხვევაში ვიღებთ სურათს, როდესაც კვირაში 2 რეისი შესრულდება, არაფრის მომცემი აბსოლუტურად. ტურიზმი გზის გარეშე არ არსებობს. შესაბამისად, გუშინდელი განცხადება იყო, ასე ვთქვათ, რეაქცია საზოგადოების ტურისტული ნაწილის იმ მოთხოვნაზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაჟღერდა და ითხოვდა ზუსტად ფრენების გახსნას, მაგრამ ეს იყო მხოლოდ განცხადება. თარიღებიც არ ვიცით ხო ესე. რეგულარულად ფრენები იყო ხოლმე ძირითადად საფრანგეთი, გერმანია და ლატვია და შესაბამისად ლატვიის ავიაკომპანია Air Baltic ფარავდა ასევე მთელ პრიბალტიკას. ამ ეტაპზე Air France მოუარი განაცხადა ფრენაზე და გაუგებრობა. Lufthansa-მ თქვა, რომ აგვისტოში დავიწყებო 2 რეისით, ხოლო Air Baltic-მა გამოაცხადა 8 აგვისტოში. ანუ შესაბამისად ივლისის თვეში ეს არის არარეალური აბსოლუტურად ამაზე ლაპარაკი. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ აგვისტოში Lufthansa-ც არ იქნას. რატო? იმიტომ რომ აქედან წამსვლელი არ იქნება იმდენი.
იმიტომ რომ პირველი რო არის ძალიან სერიოზული ეკონომიკური კრიზისი, მეორე არ ვიცით რა იქნება ჯერ ავიაკომპანიების სატარიფო პოლიტიკა, იმიტომ რომ როგორც ამბობენ, შუადღილი ცარიელი უნდა იყოს, ხელბარგი არ შეიძლება, ბევრი რაღაცა არის. ხო, ესეც კიდევ ავიაკომპანიიდან ავიაკომპანიამდე ასე ვთქვათ განსხვავდება, მაგრამ მე ძალიან დიდი, როგორც გითხარით, ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ოქტომბრამდე არანაირი ძვრა არ იქნება არაფერში. ჩვენთვის რეალობა არ შეცვლილა. მთავრობის განცხადებით 5 ქვეყანასთან გაიხსნა საჰაერო მიმოსვლა ჩარტერული რეისებით, თუმცა თარიღი დრო როდის ეს ჩვენ წარმოადგენა არ გვაქვს ჯერჯერობით. თუმცა ერთი სასაცილო ფაქტი კიდე ის არის, რომ ლუფთანზათი რო გამოფრინდეს დაუშვათ 100 ტურისტი, ამას ტურისტი ორი საქართველოს მოქალაქე რომ იყოს ერთ და იგივე ბორტზე, რეალურად ის ორი ადამიანი, რომელიც ქართველია მიყავს კარანტინში და ტურისტებს უშვებს საქართველოში. ანუ ვერანაირ აზრს ვერ ვხედავ ამაში და ძალიან კომიკური სიტუაცია არის დღეს რაც რეგულაციები გვაქვს. ჩვენ ხომ არ ვითხოვთ ფრენები აღვადგინოთ ყველასთან. ჩვენ მივყვებით იმ წესებს, რომელიც ეხლა არსებობს და ვამბობთ, რომ ის იგივე ფორმით, როგორც ბატონმა პრემიერმა თქვა, სარკისებური რეჟიმით, ვინც გაგვიხსნა, ესე იგი არის საშუალება, რომ ჩვენც გავუხსნათ. აი ესე მხოლოდ ლაპარაკით და კონკრეტული ნაბიჯების გარეშე არაფერი არ გამოვა. ზეგ არ უნდა გავაკეთოთ დღეს, საღამოს უნდა გავაკეთოთ. მოგვეცით მუშაობის უფლება, ჩვენ შემოვიტანთ ფულს და ჩვენვე გადავიხდით გადასახადებს, რომელიც თქვენთან შემოვა მერე ბიუჯეტში. აი ეს არის მთავარი, რომელიც ხალხმაც მინდა რომ გაიგოს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ დაუჯდეთ და რაღაცა ფული მოგვეცით და სუბსიდირება რამდენი ხანი და რის ხარჯზეო. ყველაზე დიდი პრობლემა აქ არის იმაში, რომ არ ვიცით არანაირი რეგულაცია თითქმის არაფერთან დაკავშირებით. საქართველოს მოქალაქე თუ ჩამოდის, უნდა გაიაროს ორკვირიანი კარანტინი, თუ სხვეთის მოქალაქე ჩამოდის, უბრალოდ PCR ტესტი უნდა გაიკეთოს. ასევე ვნახე, რომ ბიზნეს მგზავრებმა 72 საათში ერთხელ უნდა გაიარო. ანუ ბიზნეს მგზავრი უფრო მაღალი რისკია ვიდრე ჩვეულებრივი ტურისტი ჩამომსვლელი. საქართველოს მოქალაქე თავის ქვეყანაში დაბრუნებული რატო ხდება ჭყალებში ვთქვა დისკრიმინაციაში. თუ სახელმწიფო ჩვენ არ მოგვაწოდებს რაიმე რეგულაციას რა ხდება, როდის რას აპირებენ, ხო, აბსოლუტურად ვაკუუმში ვარ რა. ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება დღეს პოლიტიკური ნება. ჩვენ გვჭირდება, რომ მთავრობა მიიღოს რაციონალური გადაწყვეტილება, თუ როგორ დაუდგებს ხარში ტურიზმის სექტორს. დღეს რეალურად ტურიზმის სექტორი არის ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. იმ საფრთხის ქვეშაც, რომ ძალიან ბევრი კომპანია უბრალოდ შეიძლება გაკოტრდეს. ერთ-ერთი მოთხოვნა, მთავარი მოთხოვნა არის, რომ მხოლოდ ჩარტერული არ იყოს და მეტი ინტენსივობა იყოს იმ ქვეყნებთან, სადაც არის ეგრეთ წოდებული მწვანე ქვეყნები, რომლებიც არის ევროპაში. ზარალი ძალიან მარტივია, ნულია, შემოსავალი არის აბსოლუტური ნული. ჩვენ დავკეტეთ ოფისი 16 მარტს, რომელიც იყო შაბათი, იმის შემდეგ, სავარაუდოდ დაახლოებით 1% იყო შემოსავლის, ისიც არის დარჩენილი მგზავრები, რომლებიც ყავდა მათი გადაჯავშნა, ასე ვთქვათ, და გადამისამართება სხვა ავიაკომპანიებზე, რაც უფრო მაღალი ღირებულების იყო, იმიტომ რომ მოგეხსენება დაწყდებოდა, თორე დანარჩენი აბსოლუტურად ხარჯის მეტი ჩვენთვის არაფერი არ არის ეს. სრულ განწყობა და სრულ მოლოდინი ბიზნესი ძალიან არ უხდება, ეს ყველა მიცის და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამე შეიძლებოდა უკეთესობს ყოფილიყო, რომ ეს სრულ ინფორმაცია არ გქონოდა, ანუ ყველა განვეწყეთ დადებითად და უეცრად ხდება ის, რომ მთავრობა კიდევ ერთვით ავადებს, ამას პლუს საკარანტინო ზონებს არ ხსნის, რაც ასევე აღარ მიმაჩნია მიზანშეწონილად, რა თქმა უნდა, მხოლოდ იმ ქვეყნებთან, სადაც არის დადებითი COVID სიტუაცია. ჩვენი პარტნიორები სულუქად მინდა გამომივიდეს, დაგვცინდიან, დამერწმუნეთ, ეს ბიზნესი არის არ იღებს თავის თავზე რაღაც წყვეტას. მისი წყვეტის შემთხვევაში გაისათ იმ პარტნიორების უკან დაბრუნება ჩვენთვის იქნება ძალიან რთული. ვინაიდან ისინი გადაეწყობიან სხვა ბაზრებზე. ხორვატია, მონტენეგრო, ბულგარეთი, საბერძნეთი, იტალია, ესენი გახსნილი, ესენი მუშაობენ და მათ აქვს დივიდენდები, რომელიც შეგვეძლო ჩვენ გამოგვეყენებინა.
პრემიერის კიდევ ერთი მოწოდება. გიორგი გახარიამ შიდა ტურიზმის ხელშეწყობის ახალი სახელმწიფო პროგრამა იმოგზაურე საქართველოში დაანონსა. პრემიერის საზოგადოებას პროგრამაში აქტიური ჩართვისკენ მოუწოდებს. გახარიას განცხადებით საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეყვანასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ქვეყანას აკისრებს პასუხისმგებლობას როგორც ქვეყნის მოქალაქეების, ასევე პარტნიორების წინაშე. მთავრობა პანდემიის გამო უმუშევრად დარჩენილი დასაქმებულების და თვით დასაქმებულებისათვის კომპენსაციის მისაღებად რეგისტრაციის ვადას 1 აგვისტომდე ახანგრძლივებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში სატრანსპორტო საშუალების ძველი ნიმუშის სანომრე ნომრის შეცვლის ვადა საკანონმდებლო ცვლილების საფუძველზე 31 მარტამდე 2021 წლის 31 მარტამდეა გახანგრძლივებული. TBC ბანკის ჯგუფი Foods for Goods-ის ინდექსის სერიებში გაწევრიანდა Foods for Goods-ი მდგრადი ინვესტიციების გლობალური ინდექსია, რომელიც იმ კომპანიების იდენტიფიცირებას ახდენს, რომლებიც საერთაშორისო სტანდარტებით ძლიერ გარემოს დაცვით სოციალურ და მმართველობის პრაქტიკას ავლენენ. ახლა როგორც დაგვიკვირდით, ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ ერთ ძალიან ბედიღბლიან გზავრზე. ოღონდ რა თქმა უნდა, ბრჭყალებში გამოდის ეს ყველაფერი. მოკლედ, კორონობისას დარწმუნებული ვარ, რომ ყველას თავისი ამბები დაუგროვდა, რომლებსაც იმედია სულ მალე უკვე პანდემიურ რეალობის გარეშე მხიარულად გავიხსენებთ. მაგრამ ეს ისტორია ახლაც სასაცილოდ მეჩვენება, მიუხედავად იმისა, რომ მის მთავარ გმილს ალბათ არც ერთი დღე აეროპორტში გატარებული 100 დღიდან დიდად არ გაეცინებოდა. მოკლედ, COVID-19 პანდემიის გამო 3 თვით ფილიპინების დედაქალაქის აეროპორტში გაჭედილმა ესტონელმა მამაკაცმა ნანატრ ავიარეისზე დააგვიანა. ეს ამბავი აქ მთავრდება და იწყება, მაგრამ პროცესიც ძალიან საინტერესოა. რომან ტრიფიმოვი სამშობლოში ნიდერლანდების გავლით უნდა დაბრუნებულიყო, მაგრამ ამსტერდამის აეროპორტში თვითმფრინავს ვერ მიუსწრო. მათთვის, ვისაც სურდა, რომ დამხოდროდა სამწუხაროდ ამსტერდამიდან ტალინის მიმართულებით თვითმფრინავს ვერ მიუსწარი, დაწერა მან საკუთარ Facebook გვერდზე და ამის მერე გაჩნდა ინტერესი ჩვენიც რომ მის Facebook გვერდს ჩავყოლოდით და კიდევ უფრო მეტი ამბავი მოგვეკითხა რა ხდებოდა. ტრიფიმოვი ფილიპინების აეროპორტში 20 მარტს ჩაფრინდა, ანუ მაშინ, როდესაც COVID-19-ის გამო ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და ის ქვეყანაში არ შეუშვეს. მგზავრს საიმიგრაციო სამსახურმა პასპორტი ჩამოართვა, ავიაკომპანია Air Asia-ს გადასცა და ის ქვეყანაში ჩაფრინდა. ავიაკადაზიდვის ტურისტი უკან უნდა დაებრუნებინათ, მაგრამ ჩაკეტვის გამო ფრენები ვეღარ განხორციელდა. მოკლედ, იძულებული იყო, რომ მანილას აეროპორტში ეცხოვრა, საიდანაც გამოსვლის უფლებაც არ ჰქონდა. მას ვერც ფილიპინებში ესტონეთის საელჩო ეხმარებოდა, რადგან ის არ იყო ესტონეთის მოქალაქე და მხოლოდ რეზიდენტი გახლავთ, სხვა დანარჩენი სერვისი კი მისთვის შესაბამისად ფასიანი იყო. მოკლედ, ასე იყო თუ ისე, თვალ ზღაპარი რომ არ გამოვიდეს, აღმოჩნდა, რომ აეროპორტში ცხოვრებიდან 100 დღის შემდეგ მან მოახერხა და დაუკავშირდა ჟურნალისტებს. საბოლოოდ მის შესახებ ინფორმაცია ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ სწორედ ამ გზით მიიღო. 7 ივლისს მამაკაცი მანილადან ამსტერდამის მიმართულებით გაფრინდა, საიდანაც უკვე ამსტერდამი ტალინის რეისზე უნდა გადამჯდარიყო, თუმცა ჰოის აოცრებავდა ამსტერდამის აეროპორტში მგზავრი დაიბნა და არასწორი მიმართულებით წავიდა. ამასობაში ამსტერდამი ტალინის რეისი ჩასხდომის პროცესიც დასრულდა და ჩარჩა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ტრიფიმოვის სოციალურ ქსელში იყო ძალიან აქტიური. აეროპორტში არსებულ ვითარებაზე და ცხოვრების პირობებზე ინფორმაციას სისტემატურად აზიარებდა და დღესაც ხელმისაწვდომია მის Facebook გვერდზე ყველა ის ინფორმაცია, როგორც ცხოვრობდა 100 დღის განმავლობაში და თითქოს შორიდან სახალისო ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ დიდად სახალისო მისთვის არ უნდა ყოფილიყო. აი ასე კორონას პერიოდში ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი დაგროვდება, რომელსაც მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე კორონას გარეშე გავიხსენებთ ჩვენც და მთელი მსოფლიოდან საინტერესო ამბების მოყოლასაც შევსწრებთ, თუმცა ბიზნეს ამბები ამასობაში, რა თქმა უნდა, არც ერთი წამით შეჩერებას არ აპირებს და როგორც აღმოჩნდა, ჯეფ ბეზოსის საქმეები საკმაოდ კარგად მიიწევს წინ. ამაზონის დამფუძნებლის ქონება ამ დროისთვის რეკორდულ ნიშნულზეც კი ავიდა. დაახლოებით 24 საათის წინანდელი მონაცემებით მისი კომპანიის საბაზრო ღირებულებამ $1,540 მილიარდი შეადგინა. ეს მას შემდეგ, რაც კომპანია 26 წლის წინ დაარსდა და უკვე უმაღლეს მაჩვენებლებზეც გადის. ამ დრომდე რაც უნახავს თორე წინ ალბათ კიდევ ბევრი რეკორდი აქვს მოსახსნელი. ბეზოსი კომპანიის 11.1% ფლობელია. ამაზონის აქციების ზრდის ფონზე მისმა ქონებამ $182 მილიარდ $600 მილიონი შეადგინა. ესეც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია თითქმის ბოლო 4 ათეული წლის განმავლობაში, რაც უშუალოდ ბიზნესმენს უფიქსირდება. ამაზონის აქციები მარტის პირველ კვირებში 15%-ით შემცირდა. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც შეერთებულ შტატებში
ფარგლებში კორონავირუსის შემთხვევების მკვეთრი მატება დაიწყო. თუმცა მას შემდეგ აქციების ფასი რეკორდულად იმატებდა და თუ მარტის მონაცემებს შევადარებთ, დღეს ამ კომპანიის აქციები 80%-ზე მეტით არის გაზრდილი. ბეზოსმა მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის ტიტული ჯერ კიდევ 2017 წლის ივლისში მოიპოვა. 2018 წლის ოქტომბერში ის გახდა პირველი ადამიანი, რომლის ქონებამაც 100 მილიარდს გადააჭარბა. მაშინ მან Microsoft-ის დამფუძნებელ Bill Gates გაუსწრო. თუმცა ახლა Gates-ი მეორე ადგილს იკავებს მილიარდერთა რეიტინგში, ბეზოსი კი Gates-ზე 70 მილიარდ 200 მილიონი დოლარით უფრო მდიდარია. ბეზოსმა Amazon-ის აქციების მეოთხედი გასულ წელს თავის ყოფილ მეუღლეს Mackenzie Bezos-ს გადასცა განქორწინების ფარგლებში. თავის მხრივ Mackenzie-ს ქონება ახლა 59 მილიარდ 800 მილიონი დოლარია და ის მსოფლიოში რიგით მეორე ყველაზე მდიდარი ქალია. ეს განქორწინება რომ არა, Bezos-ის ქონება დღეს დაახლოებით იქნებოდა 240 მილიარდი დოლარი. Bezos-ის ქონება მაინც მზარდია. მიუხედავად იმისა, რომ Amazon-ის თანამშრომლები აპრილის შემდეგ არაერთხელ გამოვიდნენ პროტესტით სოციალურ ქსელებშიც ბევრი დაიწერა ამაზე. ახალი ამბებიც არ მოკლებია საზოგადოებას და ჩვენც მოგეყავით რამდენჯერმე. ისინი კომპანიას უსაფრთხოების ზომების არასათანადოდ უზრუნველყოფაში ადანაშაულებდნენ და ბევრ პრეტენზიასაც აფიქსირებდნენ. მილიარდერების ამბებზე ცხადია, ბევრი გვექნება მომავალშიც მოსაყოლი, მაგრამ ყველა ჯერზე Warren Buffett-ის დავიწყება უბრალოდ არ გამოდის და როცა რომელიმე ასეთ ამბავს ყოფით ხოლმე, მე რატომღაც მახსენდება Buffett-ის ისტორია და სიახლეების გადამოწმების პარალელურად, რა თქმა უნდა, ამბებიც ხდება. სხვათა შორის მან ქველმოქმედებისათვის 2 მილიარდ 900 მილიონი დოლარი გაიღო, წლევანდელ წელზეა საუბარი და Buffett-ის კუთვნილი საინვესტიციო ფონდის Berkshire Hathaway-ის 2 მილიარდ 900 მილიონი დოლარის აქციებზე, რომელიც მან 5 საქველმოქმედო ორგანიზაციისათვის გაანაწილა, ასეთი ჯამი დგება. 2006 წლიდან დღემდე ეს Buffett-ის მხრიდან საქველმოქმედო მიზნებისათვის განხორციელებული მე-12 შემოწირულობა. ამ დროის განმავლობაში ქველმოქმედებისათვის მან 37 მილიარდი დოლარი გაიღო. რა თქმა უნდა, რამდენიმე წლის ჯამზე აქ საუბარი. კალკულაცია აქციების იმდროინდელ ღირებულებას ეფუძნება, როდესაც ოპერაცია განხორციელდა. ამ დროისათვის მისი პირადი ქონება ამ გაღებული საქველმოქმედო მიზნების პარალელურად 67 მილიარდ დოლარს უტოლდება. Buffett-ის შემოწირულობის ერთ-ერთი უმსხვილესი ბენეფიციარი ამჯერად Bill და Melinda Gates-ების საქველმოქმედო ფონდი იყო. Gates-ი და Buffett-ი დიდი ხნის მეგობრები არიან, ორივე საკუთარი ქონება თითქმის სრული მოცულობით საქველმოქმედო მიზნებისათვის აქვს დაგეგმილი რომ გადასცეს და ერთ-ერთი ვერსიით იმასაც ამბობენ რომ Buffett-ის საქველმოქმედო საქმიანობით საგადასახადო შეღავათების მიღების მიზნით არის დაკავებული, მაგრამ ამ ყველაფერს ძალიან მარტივად უპასუხა თავად Buffett-მა და მის ორგანიზაციამაც. წინა წელს ამ თემის კომენტირებისას თავად ბიზნესმენმა თქვა, რომ ქველმოქმედებისათვის გაღებული ყოველი 1000 დოლარიდან შეღავათი არის 53 ცენტი. 2016 წელს საპრეზიდენტო წინასაარჩევნო კამპანიის დროს იგივე შინაარსის განცხადება ისმოდა, როდესაც დონალდ ტრამპთან დაკავშირებითაც იყო საუბარი. თავად დღეს მოქმედმა პრეზიდენტმაც იგივე თქვა, მაგრამ მალევე გაასაჯაროვა Buffett-მა მისი საგადასახადო დეკლარაცია და ამ დოკუმენტებში ამოიკითხავთ, რომ 2016 წელს მან გადასახადის სახით გადაიხადა მილიარდ 800 მილიონი დოლარი. კომპანიის თანამშრომლებისადმი გაგზავნილ ბოლო წერილში Buffett-მა იქვე დაწერა, რომ 2019 წელს კომპანიამ გადასახადების სახით 3 მილიარდ 600 მილიონი დოლარი გადაიხადა, რაც ჯამურად კორპორაციული გადასახადების 1.9%-ს უტოლდება. ანუ ერთმა Buffett-მა გადაიხადა დაახლოებით 2/3 საქართველოს მთელი ბიუჯეტისა გადასახადებში. Warren Buffett-ი ამბობს, რომ პირადი ქონება მთლიანად ქველმოქმედებას მოხმარდება და პროცესი მისი გარდაცვალებიდან 12 წლის შუალედში დასრულდება. ღმერთმა კარგად ამყოფოს ისიც და დანარჩენი მსოფლიოდან ყველა მით უფრო რომ ამ პანდემიასთან ბრძოლაში ყველასათვის უმნიშვნელოვანესი საზრული სწორედ ჯანმრთელობაა, მაგრამ არაფერი არ შეიძლება არც იმის დავიწყება, რომ სოციალური კეთილდღეობა და უკიდურეს სიღარიბე ჯანმრთელობასთან კავშირში არანაკლები მნიშვნელობით არის. წელს კორონავირუსის ეპიდემია დედამიწაზე 71 მილიონი ადამიანის უკიდურეს სიღარიბეს გამოიწვევს. ეს გაეროს მოხსენებაში არის აღნიშნული, რომელიც კორონავირუსის გავლენას ეხება. COVID-19-ის პანდემია სწრაფად გადაიქცა მთელი ჩვენი ცხოვრების ყველაზე უარეს ჰუმანიტარულ და ეკონომიკურ კრიზისად. ინფიცირებულთა რაოდენობა 10 მილიონს გადააჭარბა, ხოლო დაღუპულთა რიცხვი 500,000-ს აჭარბებს. ნათქვამია ამ დოკუმენტში და ამ ანგარიშის თანახმად დაახლოებით მილიარდ 600 მილიონი დასაქმებული შემოსავალი კრიზისის პირველ თვეში უკვე 60%-ით იყო შემცირებული. გაერთიანების განცხადებით მოსალოდნელია, რომ სამხრეთ აზიისა და აფრიკის ქვეყნებში ექსტრემალური სიღარიბის ყველაზე დიდი ზრდა სწორედ კორონავირუსის პანდემიის პირობებში მოხდეს. სწორედ
ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეკონომიკებში ყველას ჩართვა, მათ შორის ქალებისაც და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეულის აქტიურობა, არა მხოლოდ ორგანიზაციის, არა მხოლოდ სახელმწიფოების, არამედ კომპანიებისაც და ინდივიდუალურად ადამიანების. გაეროს ქალთა გაძლიერების 5 და 6 პრინციპის თანახმად მნიშვნელოვანი არის საწარმოს განვითარება, მიწოდების ჯაჭვები და მარკეტინგის პრაქტიკა, რომლებიც ხელს ქალთა გაძლიერებას უწყობს. გასათვალისწინებელია თანასწორობის ხელშეწყობა სათემო ინიციატივებისა და ადვოკატირების მეშვეობითაც. ანუ კომპანიებმა თავიანთი გამოცდილება წარმატება და ცოდნა ფართო საზოგადოებას უნდა გაუზიარონ და გენდერული თანასწორობის მნიშვნელობაზე ყურადღებაც გამახვილდეს. ეს მეთოდები პრაქტიკაში განხორციელებული გაეროს ქალთა გაძლიერების პრინციპების ხელმომწერ კომპანიებს აქვთ და მათ შორის დღეს საქართველოს ბანკს და ტერაბანკს გამოვყოფ და გამოვარჩევთ, რომლებიც სხვადასხვა პროექტების თუ ინიციატივების დახმარებით ზრუნავენ ქალთა განვითარებაზე და გაძლიერებაზე. როგორ ეხმარება საბანკო სექტორი ქალმეწარმეებს? ამას მარიამ ადამია მოგვიყვება უფრო დეტალურად. ქალთა გაძლიერება ადამიანის პოტენციალის განვითარება და ბიზნესის წარმატება სწრაფი რეაგირების უნარის მქონე და მდგრადი ბიზნეს ქსევით მიიღწევა. ხოლო ქალების გაძლიერების პროფესიული მომზადებისა და განვითარების ხელშეწყობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და საქმისთვის. ამიტომაც სულ უფრო მეტი ბიზნესი უნდა იყოს ჩართული ქალთა წახალისებაში, ხოლო განათლებაზე, უნარების განვითარების პროგრამებსა და პროფესიული ქსელების შექმნის შესაძლებლობებზე წვდომა ქალებს თავიანთ პროფესიულ განვითარებაში დაეხმარება. ეს კი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ თანამშრომელთა პირადი განვითარებისთვის, არამედ კომპანიის გაძლიერებისთვისაც. ხოლო შესაძლებლობები, რომ სქესით არ განისაზღვრება, ამას ადასტურებს ის წარმატებული მაგალითები, რომლებიც ქვეყანაში იკვეთება, მათ შორის საქართველოს ბანკში, რომელიც მუდამ იკვლევს თუ რა სჭირდება ქალმეწარმეებს და შესაბამისად ეხმარება კიდეც. თუმცა გარდა ფინანსური ხელმისაწვდომობისა, ბანკი ასევე ჩართულია ცოდნის გავრცელების პროცესებშიც, რომელიც გამოადგება ქალმეწარმეებს მართვაში და განვითარებაში, რაც დღეს პოსტპანდემიურ მდგომარეობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. საქართველოს ბანკი იყო პირველი, ვინც ნდობა გამოუცხადა ქალ სტარტაპერებს და მას შემდეგ მუდმივად მხარს უჭერს ქალებს ბიზნესში. მარტის თვე საქართველოს ბანკში ცხადდება ქალების თვედ და ამ ხნის განმავლობაში ჩვენ გვაქვს სხვადასხვა აქციები, სხვადასხვა ღონისძიებები და ვცდილობთ წავახალისოთ ქალების მეწარმეობა. შედეგებიც გვაქვს, ჩვენს პორტფელში ქალი მეწარმეების წილი იზრდება და იმედი გვაქვს, რომ ეს არის ზოგადი ტენდენცია და არ ჩერდებით და ეხლაც მუშაობთ ქალი მეწარმეების ეკონომიკური გაძლიერების სტრატეგიაზე. ქალი მეწარმეების განვითარების დიდი აქტუალური საკითხია ტერაბანკშიც, სადაც თვლიან, რომ ეს სეგმენტი არის დიდი პოტენციალის მატარებელი, მზარდი და განვითარებადი. ამიტომ მუშაობენ პროგრამებზე, რაც მიზნად ისახავს ქალებისთვის რეალური დახმარების გაწევას, რაც ხელს შეუწყობს ცნობიერების ამაღლებას ამ კუთხით, რადგან ამ უკანასკნელის გარეშე ცვლილებები უბრალოდ შეუძლებელია. გარდა ამისა, გასული წლის ზაფხულში ტერაბანკმა ადგილობრივი ტურიზმის მხარდასაჭერად კამპანია წამოიწყო, რომელიც ფარგლებშიც აღმოაჩინეს, რომ საქართველოში საოჯახო სასტუმროებს ძირითადად ქალები მართავენ. მაღალმთიან რეგიონში ტურისტული ობიექტების გაწყობა და ხარისხიანი სერვისის შეთავაზება მარტივი არ არის. ეს ქალები კი თავიდან ბოლომდე არიან ჩართულები სასტუმროების მართვაში და ხშირად ბრენდინგზე რესურსები უბრალოდ აღარ ყოფნით. ამიტომაც მათ მხარდაჭერა ტერაბანკმა გამოუცხადა. უკვე 5 წელზე მეტია გარკვეული პროგრამები მიმდინარეობს ამ მიმართულებით. ერთ-ერთი იყო ძალიან წარმატებული პროგრამა, რომელიც ჩვენს საერთაშორისო ფინანსურ პარტნიორებთან, FMO-სთან ერთად გავაკეთეთ. ამ პროგრამის მიხედვით ჩვენ ვაძლევდით შეღავათიან განსაკუთრებულ პირობებს დაკრედიტებაზე ქალმეწარმეებს და ისეთ კომპანიებს ასევე, რომელთა მენეჯმენტშიც გარკვეულ პროცენტზე მეტი იყო ქალი ხელმძღვანელ პოზიციებზე იყვნენ ქალები. შეღავათი ეხებოდა ყველა მიმართულებით ვადიანობას, სისხლის ვადიანობა, გირაო და ასე შემდეგ. ამის საშუალებით გაიზარდა ჩვენი დაკრედიტება აღნიშნულ სეგმენტზე და სადღაც 70 მილიონი ლარის პორტფელი შეიქმნა აღნიშნული მიმართულებით. ზოგადად მნიშვნელოვანია, რომ კომპანიებმა თავიანთი გამოცდილება, წარმატება და ცოდნა ფართო საზოგადოებას გაუზიარონ და გენდერული თანასწორობის მნიშვნელობაზე ყურადღების გამახვილება ითავონ, რადგან თითოეულ კომპანიას არსებითი როლის შესრულება შეუძლია გენდერული თანასწორობის მიღწევასა და ქალთა გაძლიერებაში სათემო პროექტებისა და საგრანტო პროგრამების მსგავსი ინიციატივების განხორციელებით.
ახალისება ყველა ბიზნესს ჭირდება და როცა ამას მსხვილი ბიზნესები შედარებით მცირე მასშტაბის კომპანიებისათვის აკეთებენ, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და დასაფასებელია. დღეს მოგიყვებით ტერაბანკის ინიციატივაზე უფრო მეც და უკვე განხორციელებულ პროგრამაზე, რომელთაც ბანკი ბიზნეს კლიენტებს საქმიანობის პოპულარიზაციაში ეხმარება. რაში მდგომარეობს ეს დახმარება? ბანკი მომხმარებლებისათვის, რომლებიც საკუთარ ბიზნესებს მართავენ, ახალი მხარდამჭერი ინიციატივით კონკრეტული საქმიანობის შესაბამისი სხვადასხვა მომსახურებით დაასაჩუქრებს. ასაჩუქრე პაკეტები ისეთ სერვისებს აერთიანებს, როგორებიც არის ლოგოს და კორპორატიული სტილის, სოციალური მედიის არხების და ვებგვერდის შექმნა, რეკლამისა თუ ბიუჯეტის დაგეგმარება, ტურისტულ პლატფორმებზე პოპულარიზაცია, ფოტოგადაღება და სხვა. ამას გარდა ტერაბანკი ბიზნეს კლიენტებს საკუთარ საკომუნიკაციო არხებსაც დაუთმობს. ისიც აღსანიშნავია, რომ მომხმარებლების სერვისებს თავადვე საჭიროებების მიხედვით შეარჩევენ. ინიციატივის ჩართვა კი განცხადების შევსების საფუძველზე ხდება. განცხადი ტერაბანკის ოფიციალურ ვებგვერდსა და საიტზე არის ხელმისაწვდომი და დაინტერესებულ ადამიანებს ცხადია შეუძლიათ ნებისმიერ დროს გაეცნონ. თავად ამ ინიციატივაში ტერაბანკის პირველი 50 მომხმარებელი ჩაერთვება. ერთ-ერთი ასეთი და პირველი, რომელზეც საქმიანი დილას ეთერში მოგიყვებით, ძველ თბილისში, ვერცხლის ქუჩაზე 34 ნომერში მდებარე სასტუმროა, რომელიც განსხვავებული ინტერიერ-ექსტერიერით და სტუმარ მასპინძლობით ტურისტებისათვის ერთ-ერთ მოთხოვნად ადგილად გადაიქცა. ეს არის ოჯახური ბიზნესი, სადაც ყველა დეტალი თავის ისტორიას ყვება და წარსულის მოგონებებს აერთიანებს. პანდემიის შედეგად, როცა ბიზნესები გაჩერდა, მსოფლიოში სილვერ 34 პირიქით უფრო ზრდაზე და განვითარებაზე ორიენტირებული გახდა. როგორ გამოიყურება კალაუბანში მდებარე ისტორიული სასტუმრო და სად აპირებენ მომდევნო ობიექტების გახსნას? მისი დამფუძნებლები მარიამ ადამია სტუმრობდა მის მასპინძლებს და მოდით ერთად ნახოთ, რას გვიყვებიან ისინი. 1979 წელს ვერცხლის ქუჩის 34 ნომერში იქცედეს დღეს ამავე სახელწოდების სასტუმრო არის განთავსებული ერთი მექუდე ცხოვრობდა, რომლის წარმოებული ქუდებით საქართველოში ვიზიტის დროს ბლუზის მეფე წოდებული ბიბი კინგი დაინტერესდა, შეიძინა და ეს იყო პირველი ნივთი, რომელიც საბჭოთა კავშირიდან ამერიკაში გავიდა. დღეს აქ სასტუმრო ოპერირებს, რომლის ინტერიერი ისეთივე ისტორიული არის, როგორც მისივე წარსული. სიყვარული თუ გაქრება ზე იტირებს და ჩაქრება ჩვენ ვერ გავიგებთ რა ხდება გაჩერდება დრო თბილისის ძველ უბნებში ჯერ კიდევ აღმოაჩენთ ისეთ ადგილებსა და ადამიანებს წარსულის ამბებს რომ ყვებიან და ინახავენ. სადაც თითო აგურს, მინას, კედელს თავისი ისტორია აქვს და მთლიანობაში თბილისის კულტურულ მემკვიდრეობას ქმნის. აი ამ მემკვიდრეობის ნაწილია ვერცხლის ქუჩაზე, 34 ნომერში მდებარე სასტუმრო სილვერ 34. სიყვარულს რომ რამგან იტალიური ეზოსიერი, ვინტაჟური ავეჯი, ხელის ნაკეთი ნივთები და ავთენტური ინტერიერი მთლიანობაში ხაზს უსვამს სიძველეს, რომელიც პარალელურად აერთიანებს თანამედროვე ელემენტებს, ხარისხს, ხასიათსა და ამიტომაც უკვე წლებია განთავსების ობიექტს სტუმარი არაკლია. და თუ კი ტურისტი ვერცხლის ქუჩაზე ჩამოილვის, ყველა მიცის, რომ ისტორიულ 34 ნომერს ეძებს. წარმატებას, რომელიც მე მეგონა რომ ამერიკაში მივახცევდი, აქ უფრო წარმატებული ხდებოდი. ეს იყო ჩემი ოცნება, რომ ვერცხლის ქუჩაზე მქონოდა ესეთი სასტუმრო და ფასადის ღებვიდან დაწყებული ყველაფერში მონაწილეობა მაქვს მიღებული, ხარაჩებზე დავდიოდი და ჩემი ხელით ვაკეთებდი ყველაფერს და ალბათ ეს არის წარმატების ფორმულა. სასტუმროში ყველაფერს დეტალები ყვებიან, თუმცა ადგილობრივებისგანაც ბევრს მოისმენთ, რადგან ამ კედლების უკან ნამდვილი თბილისური ცხოვრება, სტუმართ მასპინძლობა და მოგონებები იმალება, რომლებსაც ყოველდღე ახალი ემატება და ასე იწერება ისტორიაც. ამბობენ წარმატება სიყვარულმა და ადამიანებთან ურთიერთობა მოიტანა. ცოტა იღბალიც იყო და დიდი მიზნები, რომ საქართველოში ნოსტალგიურ ქუჩაზე შეექმნათ ადგილი ადამიანებისთვის, მოგზაურებისთვის და ყველასთვის, ვისაც საქართველო აინტერესებს. აი ასე გარისკეს დაბრუნდნენ სამშობლოში და ამერიკულის ნაცვლად ქართული ოცნება აიხდინეს. ეს არის ნამდვილი true ბუტიკი, იმიტომ რომ ყველა სივრცე აბსოლუტურად, ყველა ოთახი, კაფე, რეცეპშენი, ფოიე არის განსხვავებული დიზაინით, დეკორით, ყველაფერში დევს სული და გული. ყველა დეტალზე არის ნაფიქრი აბსოლუტურად.
წლების წინ წასულ რისკზე გამართლებულ შედეგებს დღემდე იმკიან და არც არაფერს ნანობენ, რადგან პანდემიის დროსაც როცა დრო გაიყინა და ბიზნესები გაჩერდა მსოფლიოში, აქ არც სატელეფონო ზარები და არც მეილები შეწყვეტილა. ინატრებად განსაკუთრებით ისრაელიდან ჩამოსულ ტურისტებს კალაუბნის ხიბლი რენესანსი 21 საუკუნეში და ის რაც ვერც ერთ ქვეყანაში ვერ იპოვეს ადგილობრივი მასპინძლობა. ამიტომაც სასტუმროს მფლობელებს არ აშინებთ მომავალი და იციან, მათ კარს სტუმარი ყოველთვის შემოაღებს. ჩვენი ტურისტები არიან ფაქტიურად ყოველდღე გვაგზარები, როდის და ბოლო დღემდე ელოდებიან ამ ბრონებს არ აუქმებენ, ან ცვლიან შემდეგ აგვისტოზე, სექტემბერზე და ასე შემდეგ. და იძახიან რომ აუცილებლად ჩამოვალთ, ჩვენ სხვაგან არ სადარწავალთ. საოჯახო ბიზნესი ახალი გამოწვევებით უფრო დიდ გეგმებზე დებს ფსონებს და არ გამორიცხავენ სახელი Silver 34 გაჩნდეს რაჭაში, ბორჯომში, კახეთში, თუმცა იდეა და კონცეფცია უცვლელი დარჩება. შენობა აუცილებლად ძველი უნდა იყოს, დანარჩენს კი თავად მიხედავენ. ნანგრევებიდან სასტუმროს ააშენებენ, ძველი ავეჯიდან ვინტაჟურ დეკორს შექმნიან, რესტავრაციას გაუკეთებენ, გაალამაზებენ და თბილისის შემდეგ ტურისტებს უკვე რეგიონებშიც უმასპინძლებენ. როცა უნდა თო თბილისის მერიის გადაწყვეტილებით რიგ ტერიტორიებზე დედაქალაქის მიწათსარგებლობის ახალი გენერალური გეგმის თანახმად განსაზღვრული შეზღუდვები მოიხსნა. ფერმერები, რომლებსაც სახელმწიფო ქონების იჯარის წესით დამუშავების უფლება აუქციონის წესით ჰქონდათ მოპოვებული, ნაკვეთების პირდაპირ მიყიდვის წესით გამოსყიდვას შეძლებენ. მთავრობამ მევენახეების მხარდასაჭერად რთველი სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო და რქაწითელის და კახური მწვანის ფასი მინიმუმ 80 თეთრით განისაზღვრა. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით ზოგიერთ ტერიტორიაზე დედაქალაქის მიწათსარგებლობის ახალი გენერალური გეგმის თანახმად განსაზღვრული შეზღუდვები იხსნება. გარკვეულ ტერიტორიებში შეზღუდვის ზონები ახალი გენერალური გეგმის მიხედვით ედოდა, როგორც დედაქალაქის ურბანული განვითარების სამსახურის უფროსი ამბობს, ადამიანებს თავიანთ მიწაზე ნაკვეთებზე არ ჰქონდათ განთავსების საშუალება. შეზღუდულ არეალებში ძველი გენერალური გეგმით არსებული ფუნქციური ზონების დაბრუნებასთან დაკავშირებით თავად მერიის სახელითაც არის დეტალური განცხადება, სადაც საუბარია, რომ დადგენილი შეზღუდვები მოიხსნება ზოგიერთ ტერიტორიაზე, როგორც არის მაგალითად დიდი დიღომის მესამე და მეოთხე მიკრორაიონების სამხრეთი ტერიტორია, თბილისის ზღვის და გლდანის ტბის მიმდებარე ტერიტორიები. ასევე ლისის ტბის ორთაჭალის ბაღების აკადემქალაქის კოჯორის შინდისისა და ხილიანი დოლჯის მიმდებარე ტერიტორიები. თბილისის გეგმის ერთ-ერთი ავტორი მამუკა სალუქვაძე ამბობს BMG-სთან, რომ დაბნეულობა თავად მერიის მხრიდან გაკეთებულმა კომენტარმა გამოიწვია და ის განმარტავს, რომ საუბარია ამ შემთხვევაში იმ ტერიტორიაზე ზონების ცვლილებაზე, რომელიც ახალ გეგმაში იყო მონიშნული როგორც ცალკე ქალაქგეგმარების დოკუმენტის მოსამზადებელი არეალები, რა პროცესიც თავად მერიამ დაასრულა. სალუქვაძის განმარტებით, ზემოთხსენებული ტერიტორიები არის ის არეალები, სადაც უნდა გაირკვეს, როგორი იქნება მისი შემდგომი განვითარება. ის არ გამორიცხავს რეკრეაციული ზონების ცვლილებაც მომხდარიყო და იქ ადამიანებს მშენებლობის ნებართვა მისცემუდათ, რადგან ზოგიერთ ტერიტორიაზე ახალი გეგმით დროებითი შეზღუდვები იყო დაწესებული. თავად ვიყავით გენგეგმის ჯგუფიც დაბნეული, იმიტომ რომ ვერ მივხვდით რას ნიშნავდა ძველი გენგეგმის დაბრუნება და ზონების ცვლილება, თუმცა დაახლოებით მივხვდი მე რაზე შეიძლება ყოფილიყო ლაბარაკი, ალბათ კომენტარი იყო ცოტა გაუგებრად გაკეთებული. საუბარი არის პირიქით გენგეგმიდან გამომდინარე, ანუ ლაბარაკი არის თუ გახსოვთ თქვენ 11 არეალზე, რომელიც ჩვენს მიერ იქნა მონიშნული როგორც შემდეგი ეტაპის ქალაქგეგმარებითი დოკუმენტების მოსამზადებელი არეალები, ჰქონდა საუბარი დღეს მერიასთან. ლაბარაკია სწორედ იმაზე, რომ პრაქტიკულად მერია მორჩა აი ამ ღონისძიებებს, რომლებიც გულისხმობდა ამგვარი ზონებისთვის ქალაქგეგმარებითი დოკუმენტების მომზადებას. შესაძლებელია რომელიღაცა ზონა შეიცვალა თქვა საცხოვრებელი 2 თუ ქონა მინიჭებული, ან 1 თუ ქონა მინიჭებული, ის გახდა საცხოვრებელი სიტყვაზე 3, ანუ ასეთი ტიპის გარკვეულწილად ცვლილებებზე არის საუბარი და არა ის რომ ეხლა სატყეო და რეკრეაციული ტერიტორიები სიტყვაზე შეიცვალა სხვა რაღაც საცხოვრებელი ზონები და რაღაცა. გარკვეულ არეალებზე შეიძლება ესეც იყო, იმიტომ რომ ჩვენ კაცრი შეზღუდვა გქონდა შესაბამისად იმისთვის, რომ იქამდე სანამ ეს არ გაირკვეოდა, იქამდე სანამ კვლევები არ ჩატარდებოდა და არ დადგინდებოდა, საკმაოდ კაცრი შეზღუდვა ყოფილიყო, თორე ეხლა იქ რომ საცხოვრებელი ზონა დაგვედო, მივიდოდნენ მერიაში და მოითხოვდნენ მოგვეცით ეხლა ნებართვა კიდევ საცხოვრებელი.
გუშინ შუა დღისკენ თბილისის მერის მოადგილემ დეტალურად განმარტა, რას გულისხმობს სიახლე, რომელმაც არაერთგვაროვანი შეფასებები და კომენტარები დაიმსახურა. მაია ბითაძის თქმით, თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმით გათვალისწინებული კვლევების დასრულების შედეგად იმ ადამიანებს, რომელთაც საკუთარი ტერიტორიებით სარგებლობის უფლება ჰქონდათ შეზღუდული, წელიწად ნახევრის შემდეგ ეს შეზღუდვები მოეხსნებათ. მისივე განმარტებით, არსებული შეზღუდვები გამოწვეული იყო ახალი გეგმით განსაზღვრული ვალდებულებების შესრულებით, რომელიც დედაქალაქში 11 არეალზე დამატებითი კვლევების ჩატარებას ითვალისწინებდა. დასრულებული კვლევების შესაბამისად გამოვლინდა ზუსტი სატრანსპორტო სქემები, გამოვლინდა სანიტარული დაცვის არეალები და მოიხსნა ის შეზღუდვები, რაც წელიწადნახევრის განმავლობაში მოქმედებდა კვლევების დასრულებამდე. შესწავლილი ასე ვთქვათ, საკვლევი არეალებზე ცვლილებების დამტკიცების შემდგომ, რასაც საკრებულო უახლოს მომავალში გააკეთებს, იმ ადამიანებს, რომელთა კერძო საკუთრებას ედო შეზღუდვა და მათ არ ქონდათ უფლება, რომ საკუთარი ტერიტორია გამოეყენებინათ, ეს შეზღუდვა იხსნება. აქ არ არის საუბარი მთლიანი გეგმის ძველი ვერსიის დაბრუნებაზე, უბრალოდ საუბარია მარტივად იმაზე, რომ გენერალური გეგმის დავალება 11 არეალზე კვლევის ჩატარების თაობაზე შესრულდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი კურორტების წყალტუბოსა და ლებარდეს სანიტარული დაცვის ზონების პროექტების შემუშავებაზე. მიმწოდebli შერჩევის მიზნით საკონკურსო წინადადებების მიღება 18 ივლისიდან 23 ივლისამდე გაგრძელდება. სამინისტროს ინფორმაციით, საჭირო მომსახურების შესყიდვის მიზნით საორიენტაციო ფასების და ვადების განსაზღვრისათვის გაკეთდება ბაზრის კვლევა და ჩამოყალიბდა ტექნიკური დავალებების შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 100,000 ლარია. გამარჯვებული ვალდებულია პროექტები 150 კალენდარული დღეს ვადაში შეიმუშაოს. შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მთავრობის განკარგულებით არის დავალებული. მთავრობამ მევენახეების მხარდასაჭერად და რთველი სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო და ქაწითელისა და კახური მწვანეს ფასი მინიმუმ 80 თეთრით განისაზღვრა პროგრამაზე და როგორც ცნობილი არის, დაახლოებით 60 მილიონი ლარი დაიხარჯება ამისთვის. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება მოახდენს სუბსიდირებას რთველის განსაკუთრებით ისეთი ჯიშების როგორიც არის კაცითელი და კახური მწვანე, რომლის ფასიც არ იქნება 80 თეთრზე ნაკლები. ამისთვის ბიუჯეტი უკვე გამოყოფილია, შესაბამისი დავალება საფრთხის მეურნეობის სამინისტროს აქვს მიღებული. თუ საჭირო იქნა სახელმწიფოც ჩაერთვება შესყიდვებში, იმ შემთხვევაში თუ ასეთი უკიდურესი აუცილებლობა გახდა, მაგრამ ყველა შემთხვევაში მევენახეებმა, ქართველმა მევენახეებმა უნდა იცოდნენ, რომ მინიმალური ფასი ქართულ ღურძენზე კაცითელზე და კახური მწვანეზე იქნება 80 თეთრი. კაცითელის ან კახური მწვანეს ყურძნის გადამუშავებას ეს არის ძირითადად ის მასა, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქნება ჭარბი და კერძო სექტორის სტიმულირების გარეშე ვერ დააბინავებდა, მიიღებენ 30 თეთრიან სუბსიდიას იმ შემთხვევაში, თუ მათი ფასი იქნება მინიმუმ 80 თეთრი. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნყოფის სააგენტომ ეკონომიკური აგენტის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განცხადების მიღება დაიწყო. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, პროგრამის მიზანს დევნილთა და ეკომიგრანტთა სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობა და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა წარმოადგენს. მეწარმე დევნილები და ეკომიგრანტები მათი საქმიანობის გაფართოებისათვის საჭირო ძირითადი საშუალებების შესაძენად 4,000-7,500 ლარის ფარგლებში დაფინანსდებიან. ჯამში გრანტს 20 მეწარმე მიიღებს, რომლებიც საკუთარ საწარმოებში მინიმუმ 1 დევნილი ან ეკომიგრანტის დასაქმების ვალდებულებას აიღებენ. ეს ბიზნეს სიახლეების მხოლოდ ნაწილი იყო, დანარჩენზე ცოტა მოგვიანებით, ვემზადებით უკვე სტუმრების მისაღებად აქ ახლა საქმიანი დილას პარასკევის საქმიანი შეჯამებისათვის და ბიზნესებისთვის საჭირო ინფორმაციისთვის TBC კაპიტალის ყოველკვირეული მიმოხილვით თორნიკე გორძაია, TBC კაპიტალის კვლევების უფროსი და ალექსანდრე ბლუაშვილი, TBC-ის მაკროფინანსური ანალიზის განყოფილების უფროსი შემოგვიერთებიან. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გარანტირებული პრიზები ყოველდღე. ითამაშე EGT-ის ლოტები, დაატრიალე საჩუქრების ბორბალი ყოველ შესრულებულ პროგრესზე და მიიღე საჩუქრები მომენტალურად. BetLive გაერთე შენს გემოზე.
მე ვურჩევ ყველას, ვისაც უნდა რომ გარანტირებულად ჰქონდეს კარგი ვენახი და კარგი ღვინო დააყენოს, რომ გამოიყენოს აი ეს პრეპარატი, რომელსაც ქვია ნორბეკვინალი. აი კატრისის, რომელიც არის ერთადერთი შემომტანი და უკეთესი პრეპარატი არ არის დღეს საქართველოში. ძალიან ვენდობი და ძალიან მიხარია, რომ ესეთი კომპანია არსებობს, როგორც კატრისია. ჭრაკი, აქტიურად ჩვენ ჭრაკი დავამარცხეთ. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. თუ ჯერ კიდევ ფიქრობ, სად გაატარო ზაფხულის ცხელი დღეები, ესტუმრეთ ციბენას რაჭაში და დაისვენე კომფორტულად მწვანე ზონაში. გამოგვყევი Instagram-ზე და Facebook-ზე და გაიფერადე ზაფხული ჩვენთან ერთად. სასტუმრო ციბენა, თქვენი ბედნიერი დღეებისთვის. Garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkhvili zabari, upros gaproli nam skhari, akhareb dits da padares, verapes ver sheadare, subta da gemrielia, gemoro melitshenia. Trans garda sadaris, aseti super ambavi, sandomis tkhvili zabari da gemrieli nam skhari zalian, uqort padares, verapes ver sheadare, subta da gemrielia, gemoro melitshenia. Satnakhav am dros ase sandos, vinari samdonis ეს არის სანდომი, სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი თამდროს ყველაზე სანდომს. ლუდი რავი. ახალი სიტყვა ლუდის ბაზარზე. რადგან ის არის ყველაზე ლუდის გემოიანი ლუდი. ყველაზე ოქროსფერი მადის აღმძვრელი სითხე, რომელიც ისმება ყველაზე გამჭვირვალე ოქროში. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. დამატებით გამოიკითხოს გურამ ამირხანაშვილი, რა თანმიმდევრობით გადაადგილდებოდნენ გაქცეულები, რა ტრაექტორიით მოძრაობდნენ, ვინსად დაიმალა, თავდამსხმელები რა თანმიმდევრობით გამოეკიდნენ და რა ქმედებები განახორციელეს. უნდა დადგინდეს, ვინ გამოეკიდა გიორგი შაქარაშვილს. ამირხანაშვილმა სად დაინახა გიორგი შაქარაშვილი და მისი მდევრები. ამის შემდეგ რას ხედავდა, რა ხმები ესმოდა, ხომ არ გაიგო მათ შორის ავტომანქანის ხმა, წყალზე რაიმეს დაცემის, ჩავარდნა ან და ბუჩქებში ადამიანის გაქცევის, დაცემის, ასევე დახმარების სათხოვნელად ყვირილის ან ტკივილსა თუ შიშისაგან გამოწვეული კნესისა და ნებისმიერი სხვა ხმა. გურამ ამირხანაშვილთან ჩატარდეს ვასილ მახარაძის, ვახტანგ ჩიქოვანის, აკაკი ქრივიშვილის, ნიკოლოზ რევაზიშვილის, ზეზვა ხომასურიძის, გიორგი მერაბიშვილის და ლაშა შერმადინის ამოცნობები. გასაოცარია, მაგრამ ეს არის 2 ივლის, ანუ გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალებიდან 14 დღის თავზე პროკურატურის მიერ შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის გაგზავნილი მითითება აუცილებელი საგამოძიებო მოქმედებების დაწყების შესახებ, მაშინ როდესაც გამოძიებას უკვე ყველა კითხვა დასმული უნდა ჰქონდეს. თუ ეს კითხვები არ დაუსვამს გამოძიებას, რასაც პროკურატურა მოითხოვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, თუ არ ჩაუტარებიათ ამოცნობის პროცედურები, თუ მთელი რიგი დეტალები არ გაურკვევიათ, მაშინ რას აკეთებდა სამინისტრო, რას არკვევდა, რას იძიებდა, ვადა რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს მისცა პროკურატურამ იწურება. ისევ უამრავი კითხვა, ისევ უამრავი ეჭვი, რომ გამოძიება სათანადოდ არ მიმდინარეობს. აი ეს ფურცლები არის იმის დადასტურება, რომ გამოძიებაში უამრავი ეჭვი ჩნდება, რომ გამოძიებას ელემენტარული კითხვებიც კი არ დაუსვამს ამ საქმესთან დაკავშირებით. ისეთი კითხვები, რომელსაც პირველ კურსელი სტუდენტიც კი დასვამდა. პოლიტიკურ პარასკევს საღამოს 8-ზე ეკა მიშველაძე და მე კვლავ საუბრობთ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე. აფარებენ თუ არა ვინმეს ხელს და თუ აფარებენ ვის და რა მიზნით. დაკითხვები, ჩვენებები შაქარაშვილის საქმეზე გრძელდება. ყველა დეტალი ჩვენთან პოლიტიკურ პარასკევს. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5 მე-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება, როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. ქუჩაში დამაჩერა ერთმა ქალბატონმა. მომატებული მქონა 30-მდე კილო. ჩვენ რაც ვართ იმის ნახევრად. სულ ქალბატონები ძალიან დიდი ბულინგის მსხვერპლი მხდები. მონკარმა 80% მამაკაცებს მოწონთ ფუმფულაკალი კი არა, მსუქანაკალი. აი დაიკლებთ 20 კილოს, მე მოგდამდი გამღერებას და ფაშიზმს აქვს საქმე. მე ვარ სუბუქი ყოფაქცევის ქალების მოლა. არაფერს აქ პატიობენ, არცეთ პატარა მინუსი. ვისაც არ მოწონარ, მომიყურებს. ის არა, ეს არა. ჩვენ მე მithახდებოდი რომ ელოდდებოდი, ჭაღარავდებოდი, დიპიგედებოდა. დედაკაცები ვართ. თავარია, იცოდე რაშია შენი ხიბლი? ჩვენ ცხოვრობა არსებობის უფლება. ისთვის იბრძვი რომ ეტყვე და ეკრანზე რომ გამოჩნდე გამხდარი ეგ მინდა თქო. მოდი ახლა ვნახოთ, ვის როგორი ენერგია გვაქვს. მასზე რო წაფიყვან სილოი მასკი და გადაგვასახლებს, აი იქაც ხალება დავჭერთ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. დაკორონებული ეკონომიკა და თამდობი პროცესები, რაც ნელ-ნელა ამუშავებული ბიზნესების პირობებში მოითხოვენ მიწოდების ჯაჭვში ჩნდება საინტერესო ანალიტიკა, ბაზრების დინამიკა და კონკრეტული მონაცემები. აქ ახლა TBC კაპიტალისგან ყოველკვირეული განახლების რეჟიმში ბიზნესისთვის თონიკე გორზაიამ TBC კაპიტალის კლუბის უფროს მომდა გაკვესნოს მონაცემები და სტუდიაში გვერდება ასევე ალექსანდრე ბლუაშვილი TBC-ის მაკროფინანსური ანალიზის განყოფილების უფროსი. ძალიან საინტერესო მონაცემებით მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ანაშიც რომ დავფიქრე კიდე ხორმეშლება. დილონშვიდობის უმადლოდ მობრძანებისთვის. თუ შეიძლება ლექსუთი დავიწყებ, იმიტომ რომ გვაინტერესებს მაინც რამდენიმე ყველა თემა ფუძემდებლურია, რასაც თქვენს და თორნიკეტს წარმოადგენთ, მაგრამ მოდი ინფლაციის თემით დავიწყოთ და ამ შემთხვევაში რა ძირითადი ფაქტორები და მოლოდინები ვლინდება ინფლაციასთან მიმართებაში და რამდენად თანხვედრაშია ეს იმ პროგნოზებთან, ლექსო, რომელიც ეროვნულ ბანკმა ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ გააკეთა და ეს რამდენიმე საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციამაც დაადასტურა. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო მონაცემი ინფლაციის ივნისის მაჩვენებელი 6.1% გამოვიდა, რაც წინასწორთან შედარებით შემცირებულია 6.9%-დან 6.1%-მდე. ძირითადად ამ შემცირებას განაპირობებდა საკვებ პროდუქტებზე შემცირებული ფასები, რასაც ასევე სეზონურობა ეხმარება, თუმცა სეზონურობის ეფექტის გამორიცხვითაც თუ თვე-თვეზე ინფლაციაზე ვისაუბრებთ, ამ შემთხვევაში შემცირებული არის ფასების დინამიკა. საინტერესო, ასე ვთქვათ, რაღაც საინტერესო განვითარება იყო საბაზო ინფლაციაში, რომელიც გამორიცხავს ენერგომატარებლების და საკვების ფასებს, რომელიც პირიქით 5.9%-დან მაისში ივნისში 6.6%-მდე გაიზარდა. და როგორც ეროვნული ბანკის წინა კომუნიკაციაშიც იყო ნახსენები მონეტარული პოლიტიკის შეხვედრის შემდგომ, მოსალოდნელია, რომ ეს ერთჯერადი ეფექტები COVID-19-თან დაკავშირებული შეზღუდვების გამო ეს გარკვეულწილად მატებს ძირითადად სერვისების ინფლაციას და ისეთ კატეგორიებში შეინიშნავდა ზრდა თვე-თვეზე ფასების, როგორც არის მაგალითად სტომატოლოგების მომსახურება, მაგალითად სხვა ტიპის საალმების მომსახურება, რომელთაც ხარჯები გაიზარდა შედარებით რეგულაციებიდან გამომდინარე. ასევე თუ ასე ვთქვათ, მოლოდინის თემაზე რო დავჭი, რეფინანსირების განაკვეთთან დაკავშირებით, სხვადასხვა მოსაზრებები იყო, გამოითქვა მოსაზრებები უფრო თამამათად შეიძლება და ფაქტია, რომ შერბილების ტენდენციას და ტრენდს ეროვნული ბანკიც მიყვება ოღონდ უფრო თანმიმდევრულად და სიფრთხილით ხსნის იმ საერთო ვითარებიდან გამომდინარე,
რაც არის. აქ შეიძლება თუ არა რაიმე კიდევ დამატებით პროგნოზების გაკეთება, რადგან ეროვნული ბანკის დათქმა არის, რომ ყველა ნებისმიერ საჭირო იქნება ეს გეგმიური თუ არა გეგმიური მონეტარული კომიტეტის ხდომაზე, მზად არის კიდევ დამატებით გადახედოს განაკვეთზე. კი ბატონო, იყო გარკვეული მოლოდინები, შეიძლება მკვეთრად შემცირებისკენ დასულიყო ეროვნული ბანკი, თუმცა როგორც ჩვენ წინა პუბლიკაციაში აღნიშნეთ, იმის გამო რომ ესე ცალსახად გამოკვეთილად შემცირებისკენ არ არის ინფლაციის ტენდენცია და არის გარკვეული რისკები, რომ იგივე თუნდაც მოკლევადიანი ეფექტების გამო და ასევე კურსის დარჩენილი, წინა პერიოდებში გაუფასურების დარჩენილი ეფექტის გამო მოლოდინების ზრდა იყოს, შედარებით ფრთხილი იქნება სავარაუდოდ ეროვნული ბანკი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე დაახლოებით 9% დამატებით, სადაც 7.75%-მდე ველით საბაზო სცენარით რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას. რასაც ასევე კიდევ ერთი ფაქტორი, რაც ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკის სიფრთხილეს განაპირობა შესაძლოა იყოს წინა წელსაც დაფიქსირებული მაღალი ინფლაცია და ბუნებრივია ორი წელი ზედიზედ, ასე ვთქვათ, სამი ზნეზე მნიშვნელოვნად მაღალი ინფლაცია, უფრო მეტი რისკი არის ეროვნული ბანკისთვის, ვიდრე შედარებით დაბალი ინფლაცია სამი ზნეზე. ორივე შემთხვევაში პრინციპში არსებობს ის მიზეზები, რის გამოც ამ ორმა წელმა აჩვენა ის, რაც დაგვიდგა ამ დროს რა ხდება რეგიონის ქვეყნებში, რომ ჩვენ მნიშვნელოვნად ვართ ჩვენივე სამეზობლოზე, იგივე სავაჭრო ურთიერთობებთან გამომდინარე დამოკიდებული და რა მონაცემებს გვაძლევს დღეს არსებული სიტუაცია. თუ დავუკვირდებით ბოლო რამდენიმე კვირის, ასე ვთქვათ, სწრაფად განახლებად ინდიკატორებს რეგიონის ქვეყნებში, მაგალითად თურქეთით რო დავიწყოთ, შეგვიძლია დავინახოთ, რომ საკმაოდ დამაიმედებელი მონაცემები იყო თურქეთში ივნისში, ექსპორტი, საქონლის ექსპორტი დაახლოებით 16%-ით გაიზარდა, აპრილში შემცირებული 40%, მაისში შემცირებული 40%-ის შემდეგ, ასევე არის გაუმჯობესება იმპორტის ზრდაში დაახლოებით 8%-იანიც დაიყო ივნისში, მაშინ როცა წინა თვეში შემცირდა დაახლოებით 27%-ით, რაც მიუთითებს, რომ როგორც შიდა მოთხოვნა აქტიურდება თურქეთში, ასევე საგარეო მოთხოვნა აქტიურდება. ასევე საკმაოდ კარგი დინამიკა იყო მწარმოებელთა ინდექსში და საკმაოდ ძლიერი არის დაკრედიტება. თუმცა მეორე მხრივ, ბევრი ანალიტიკოსი აღნიშნავს, რომ ზედმეტად სწრაფად ზრდა დაკრედიტების შესაძლოა რისკებს ზრდიდეს ლირისთვის და ასე ვთქვათ, ხელოვნურად და ინფლაციური წნეხი საკმაოდ მაღალი აქვს. 12% იყო და ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკა გრძელდება, ცენტრალური ბანკი საკმაოდ ისე ვთქვათ, დომინირებული არის თურქეთში. მთავრობის მხრიდან დაახლოებით 12%-ზე მაღალი იყო ინფლაცია, მაშინ როცა ეროვნული ბანკის განაკვეთი არის 8.25%, ბუნებრივია ეს დაკრედიტებას ახალისებს, თუმცა რისკებს ზრდის. რუსეთზე რო ვთქვათ, დაახლოებით 12% შემცირების შემდეგ აპრილსა და მაისში საკმაოდ გაუმჯობესდა, ასე ვთქვათ, წინსწრები ინდიკატორი და 17 ივნისის მდგომარეობი დაახლოებით 94% საწარმოების უკვე ასე ვთქვათ გააქტიურდა შეზღუდვები მოიხსნა, რაც ნიშნავს, რომ შემდეგ თვეებში აქაც გარკვეული აღდგენა უნდა ვიხილოთ. ევროკავშირი იყო საინტერესო, საკმაოდ იმ ქვეყნებში, რომელთაც ადრე მოახერხეს შედარებით გახსნა, ერთად დანიაში შედარებით უკეთესი სიტუაცია გერმანიაში, საცალო მოთხოვნის დინამიკა უმჯობესდება და ასე ვთქვათ, კრიზისამდელ თებერვლის დონესთან ახლოს დაბრუნდა უკვე. თუმცა შედარებით ცუდი სიტუაცია არის ესპანეთში, იტალიაში და ესეთ ქვეყნებში, სადაც მეტი იყო რუსეთის გავრცელების დინამიკა. რაც ყველა საინტერესო ხა ბოლო კვირაში მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირში პროგნოზები საკმაოდ პესიმისტური არის ეკონომიკის, ბოლო რამდენიმე კვირაში ცოტა შეიცვალა ეს ვითარება, იქიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად გახსნისა ვირუსის გავრცელება, ეს დინამიკა მაინც მართვადი დარჩა. რაც ოპტიმიზმს მატებს, ესე რომ ვთქვათ, როგორც ბაზრებს ის ევროს კურსიც გარკვეული. როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ რეალურად პროგნოზები გადახედილი არის უარყოფითი ნიშნულებისაკენ თითქმის ყველა მიმართულებით. კი ბატონო, თუმცა ბაზრების ბოლო დინამიკას დავაკვირდებით ბოლო 1 კვირის განმავლობაში, განსაკუთრებით ამერიკაში, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მეორე ტალღის შემდეგ გარკვეულად სენტიმენტი გადმოიხარა უფრო ევროკავშირისკენ და მოლოდინება შესაძლოა ბოლო დინამიკით ეს პროგნოზები ცოტა პესიმისტური იყოს. გასაგებია, მადლობა ლექსო. კიდევ უფრო მეტად დასიღრმისეულად სამამულო ამბებისკენ გადავინაცვლოთ თორნიკე. ერთ-ერთი განსაზღვრელი ყოველთვის იყო იგივე საჯარო რეესტრში დაფიქსირებული ბინების გაყიდვების ტრანზაქციები, ამას ხშირად იყენებს ბიზნეს მედია, თქვენი სხვა ანალიტიკოსების კვლევიდან გამომდინარე, ბოლო ერთმა კვირამ რა აჩვენა, რა ტენდენციები, რისი დასკვნის საშუალება აქვს TBC კაპიტალს განახლებული მიმოხილვით.
ბატონო, ბოლო ერთი კვირა შედარებით სტაბილური იყო, შეგვიძლია ვთქვა, მცირედი კლება არის წინა კვირასთან შედარებით, წელი-წელზე გაყიდვები არის დაახლოებით 29%-ით შემცირებული კვირა-კვირაზე რომ შევადაროთ იგივე პერიოდის კვირას, იანვარი-თებერვალთან შედარებით გაყიდვები დაახლოებით -10%-ზე დგას ახლა. მნიშვნელოვანი არის ერთი რაღაცა, რომ სანამ დაუშვათ მოხდება ასახვა ამ სუბსიდირების პროგრამის, მანამდე პირველი ასე ვთქვათ, ეფექტი დაეტყო უკვე შემოსულ განაცხადებს უძრავ ქონებაზე. ეხლა ამჟამად მიმდინარე მდგომარეობით ივლისის წინა თვესთან შედარებით ვართ დაახლოებით 53%-იანი ზრდა გვაქვს განაცხადებში, ხოლო წელი-წელზე დაახლოებით 40%-ით არის განაცხადები გაზრდილი. და ძირითადად ეს ყველაფერი ხდება მიმდინარე კვირის ორშაბათიდან დღემდე შემოსული განაცხადებით. ანუ რა თქმა უნდა რაღაც პერიოდის გასვლა არის საჭირო, მაგრამ ეს თავის ასახვას გაყიდვებზე წესით ჰპოვებს. ორ კვირაში ნებისმიერ შემთხვევაში დაახლოებით. დაახლოებით ესეთ პერიოდს ვარაუდობ ჩვენც რომ დაიწყებს ასახვას ეს ყველაფერი ბაზარზე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი, რაც უძრავი იქონების რეესტრიდან გამოჩნდა არის ფასები, ივნისის ფასები, ასე ვთქვათ, ბოლო ფასები სუბსიდირების პროგრამის დაწყებამდე შევძელით და შევაფასეთ. დინამიკა არის ესეთი, რომ წლის მანძილზე გაყიდვების შეწონილი ფასი შემცირებული არის დაახლოებით 8%-ით. ახალ და ძველ ბინებს შორის დაყოფა არის საინტერესო. ძველ ბინებში ფასები შემცირებულია დაახლოებით 9%-ით, ხოლო ახალ ბინებში დაახლოებით 5%-ით. ანუ აქ სუბსიდირების პროგრამის დაწყებამდე არის ასახული, ასე ვთქვათ, ის დისკაუნტები და ფასდაკლებები, რომლებსაც დეველოპერები ახორციელებდნენ იმისათვის, რომ გაეყიდათ ბინები. ერთი საინტერესო მნიშვნელოვანი არის კიდევ, ალბათ ყველაზე ხშირად გაყიდული ბინის ფასი როგორ არის შეცვლილი. აქ დინამიკა ცოტა უკეთესი გვაქვს, ვიდრე საერთო ჯამში ფასების კლება. ანუ ესე დაახლოებით საშუალო ფართის ბინებზე საუბართ, თუ ყველაზე ხშირად გაყიდულში რა იგულისხმება? ანუ აი ყველაზე ხშირად რა ბინაც გაიყიდა იმის 1 კვადრატული მეტრი, ანუ ყველაზე ხშირი გასაყიდი ფასი, რომელიც მოხდა ბაზარზე. თუმცა აღსანიშნავია, რომ აქ ის ბინებიც მოხდა, რომელთა ფასიც მეტი იყო და უბრალოდ ფასდაკლების შედეგად მოხდნენ ამ კატეგორიაში. თუმცა საერთო ჯამში წელი-წელზე აქ კლება დაახლოებით 3% არის. ანუ შედარებით მეტი სეგმენტი არის მოკლებული რაღაც ძვირიანი ბინებიდან ივნისში და ამას ჩამოყავს ფასი დაახლოებით დაბლა. ანუ შედარებით მსგავს ბინებში ფასი დაახლოებით 3%-ითაა შემცირებული. კიდევ ერთი ინდიკატორი, რაც გვაქვს ხელთ ივნისისთვის არის ქირის მონაცემები ეროვნული ბანკისაგან. აქ ქირა დოლარში რჩება თებერვლის ყველაზე მაღალ მონაცემთან შედარებით დაახლოებით 10%-ით შემცირებული. ანუ წინა თვის მათავე მონაცემთან შედარებით რაღაც მცირე გაუმჯობესება არის. იქ ქირა დაახლოებით 12.5%-ით იყო შემცირებული. ეს საინტერესო არის და ალბათ დასაკვირვებელი არის კიდე მომავალში როგორ გავითარდება. არის თუ არა სტაბილურობის თქვა სიგნალის პასუხი ბაზარზე რეალურად ამ მიმართულებით? აი შესაძლო არის, თუმცა ნუ ერთი თვე უბრალოდ ისეთი არის, შეიძლება დაკვირვება უნდა ამას რომ იმ დინამიკაში გადაიზარდოს სტაბილურ დინამიკაში, თუ ეს ასე არის, რასაც ესე იგი მივყვება. ხო, ამ შემთხვევაში კი რა გამოდის, რომ არის ადგილობრივი მეიჯერი და მოიჯარის ურთიერთობაზე, ვთქვათ, რა ხდება ტურიზმის მიმართულებით, მithumetes იმ ანონსის მერე, რაც გაკეთდა იმ 5 ქვეყანასთან დაკავშირებით, როცა საზღვრები რაღაც წილად პრინციპში ტურისტული მიმართულებით გახსნადი არის. იყო თუ არა ამის შემდეგ რამე რეაგირება ბაზარზე? ამის შემდეგ ჯერ არ ყოფილა უბრალოდ კვანტიფიკაციისთვის, ანუ რო შევაფასოთ ეს რამხელა ეფექტი არის. საერთო ჯამში 5 ქვეყანასთან ითქვა საზღვრების გახსნის შესახებ: გერმანია, საფრანგეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი. დამატებით მინისტრის განცხადებაში იყო რომ მოლაპარაკებები მიდის უნგრეთთან და გუშინ გავრცელდა კიდე ერთი ნიუსი საღამოსკენ, რომ საბერძნეთი გვიხსნის ჩვენ საზღვრებს. საბერძნეთიც რომ მივამატოთ და უშოთ თუ ჩვენ ორმხრივად გავხსენით საზღვრები და ეს ქვეყნები რომ დავაჯამოთ. წინა წლის მონაცემებით მაგალითად დაახლოებით ვლაპარაკობთ 172,000 ვიზიტორზე. რაც წინა წლის 7 მილიონ ვიზიტორთან შედარებით არის საკმაოდ მცირე პროცენტი. ანუ მთლიანი წლის მანძილზე ვიზიტორების დაახლოებით 2.6% იყო. თუ ზაფხულიდან შემდეგ პერიოდში შევხედავთ, აი როგორც ეხლა ჩაждდება დინამიკაში, თუ აგვისტოდან გაიხსნა დაახლოებით 2.8, ხარჯვაში იყო შედარებით მაღალი, იმიტომ რომ გერმანელები, ფრანგები, როგორც წესი, მაღალმხარჯვულ კატეგორიაში გადიან ვიზიტორების. თუმცა ისევ და ისევ ეს თავისი, ასე ვთქვათ, არსით არ არის ისეთი ციფრები, რომელსაც დიდი გარდატეხის შეტანა შეუძლია. ეს არის მნიშვნელოვანი, ალბათ. უნდა დაველოდოთ ალბათ კიდევ რა მოხდება რა, აი მაგ კუთხით. აქ პერსპექტივაში სამეზობლოდან იყვნენ ზედმეტად ჩვენი სტუმრები და ძალიან რთული არის რომ სამეზობლოზე კონტეს გათვლა ამ პერიოდში რაიმე საზღვრის გახსნის ან მათთან კოვიდ სიტუაციის დარეგულირების ისე რომ ჩვენთვის მისაღები გახდეს ამ ქვეყნებთან ტურისტული მიმოსვლა, რაც თავის მხრივ შეიძლება რაღაცა მოხმარების პარამეტრები ძირითადად თორნიკე რომ გადავიაროთ რამდენად გააქტიურებულია როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი ამ შემთხვევაში ეკონომიკის გამოცოცხლების. დაახლოებით ვინარჩუნებთ ალბათ იგივე დინამიკას, რაც წინა კვირების მანძილზე იყო. ერთ-ერთი ოდნავ გაზრდილი არის ტანსაცმელზე ხარჯვა, გაზრდილი
არის გრძელვადიანი საქონელის შესაძენად ხარჯვა, სამშობლო მასალებზე ოდნავ მომატებული იყო ამ კვირაში ხარჯვა. მნიშვნელოვანი ალბათ არის ისევე რომ დაუბრუნდეთ გართობის კატეგორიაში ხარჯვა არის საკმაოდ მომატებული. სმაჭამის კატეგორიაში ხარჯვა უკვე დაახლოებით მე-4-დი შემცირება დაგვრჩა მარტო წინა წელთან შედარებით, ისევ ამ ჩვენი ბარათების გადახდის ინფორმაციას თუ მივყევით. სასტუმროების აქტივაცია ისევე თანაბარი ნელი ტემპით გრძელდება, დაახლოებით -76%-ზე ვართ, როცა წინა კვირაში -79 თუ -80%-ზე ვიყავით. ეს ისევ და ისევ ჯერჯერობით ხოლმე ქართულ ადგილობრივი მომხმარებლის გამოისობით ხდება. საინტერესო არის ალბათ ამ ხრივ შევეხებით სასტუმროების გამოკითხვასაც და ამ კვირის შედეგებს. ამ კვირის შედეგებით სასტუმროების გამოკითხვაში მომატებული არის დატვირთულობა ივლისის, წიმსწრები ინდიკატორი, ასე ვთქვათ, ჯავშნებით, რასაც ვხედავთ, დატვირთულობა იქნება რეგიონებშიც და ბათუმშიც 3 და 4%-ული პუნქტით. თბილისში არის მოკლებული დაახლოებით 1%-ული პუნქტით. ვიკენდის მანძილზე ისევე ზოგ რეგიონალურ სასტუმროში დატვირთულობა მერყეობდა 65-დან 85%-მდე დაახლოებით და ჩვენ 25 ძირითადი ბრენდირებული სასტუმროს გამოკითხვა გვაქვს, ანუ აქ ერთადერთი ესეთი მაღალი კლასის სასტუმროები ხდება. ერთი ხარისხობრივი მონაცემი არის ასევე მნიშვნელოვანი რეგიონალური სასტუმროებისთვის. ეს არის რამდენი ჯავშანი იყო კოვიდამდე გაკეთებული და უცხოელების მიერ. ეს ივლისისთვის დასული არის მხოლოდ 8%-ზე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის 14%-იანი დატვირთულობა, რომელიც ივლისისთვის ჩანს, უკვე არის სავსებით რეალური ამ სასტუმროებისთვის. და ანუ ეს მართლა შევისება ახალი ჯავშნებია, ძირითადად ქართველი მომხმარებლის. აქ ჩვენ გქონდა ესეთი ინდიკატორი წინაზე, რომ ჯავშნები რეალურად ქართულ რეალობაში არ არის თავარი განსაზღვრელი და რეალურად დატვირთულობა უკვე მე სტუმრების მიღების შემდეგ ხდება ხოლმე. ამ ნაწილში სხვაობა რამდენად გამოჩნდა ამ პერიოდში და ეს 14% რამდენი შეიძლება იყოს რეალურად იმ თქვათ პრაქტიკის გათვალისწინებით, რაც ჰქონდა წინა მონაცემების გაანალიზებისას. კი ბატონო, წინაზე ამისი დასკვის საშუალება იმან მოგწერ, რომ ივნისის ჯერ ჯავშნები ვიცოდით და მე ივნისის ფაქტები გავიგეთ და დაახლოებით 3-4%-ული პუნქტით ყველგან უფრო მაღალი დატვირთულობა გამოვიდა ვიდრე ჯავშნებიდან ჩანდა, იმიტომ რომ პირდაპირ მისვლა და დარჩენის პრაქტიკაც გვაქვს, ან იმავე დღეს დაჯავშნის და ასე შემდეგ. ერთი რაც ღირს ჩვენი შეჯამებისთვის სათქმელად, რომ რემიტენსების თემაც ანუ კურსის ეფექტურობის გამოკლებით აშკარად პოზიტიურად გამოიყურება. თორნიკე ლექსო, რომელიც ბრძანებს, ლექსო გისმენთ. კი ბატონო, გაუმჯობესების ტენდენცია გრძელდება გზავნილებშიც. ბოლო კვირაში დაახლოებით 10%-ზე უფრო მაღალი ზრდა დაფიქსირა, ეს იყო 30 ივნისიდან 6 ივლისის კვირაში. და რეგიონის ქვეყნებიდან შეიმჩნევა, რომ პოზიტიური ტენდენცია ევროკავშირიდან გრძელდება საკმაოდ ძლიერი ზრდა და უკვე წილით შედარებით მაღალია ევროკავშირის ქვეყნების, ასევე აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა, რუსეთი კვლავ მინუსში რჩება და სავარაუდოდ გარკვეული დრო დაჭირდება, სანამ ეკონომიკა აღდგება და შესაბამისად გზავნებებზეც აისახება. ბატონო მეგობრებო, დიდი მობრძანებისთვის უკვე დეტალურად სულ რამდენიმე წუთში ნახავთ TBC კაპიტალის ამ დეტალურ კვლევას TBC Research-ის TBC კაპიტალის ვებზე. ძალიან საინტერესო ყოველკვირეულ მიმოხილვასაც და მადლობა მობრძანებისთვის თორნიკე კორძაიას, იგი TBC კაპიტალის კვლევების უფროსია და ალექსანდრე ბლუაშვილი TBC-ის მაკროფინანსური ანალიზის განყოფილების უფროსი. საქართველოს საინვესტიციო და სამართლებრივი გარემოს საგანგებო მდგომარეობის დარღვევისათვის დაკისრებული ჯარიმები და ბარსელონა. ამ თემებს BMG Drive-ის მორიგი რუბრიკა აერთიანებს, რა თქმა უნდა, ბექა ბაციკაძესთან ერთად და ყველა ამ საკითხზე კომპეტენტურ და საინტერესო პასუხებს უკვე ადვოკატი ზვიად კორძაძე გვცემს, რომელიც ბექამ ბოლო X60-ით დაიმგზავრა. მოკეთ ნახოთ რა შუაშია ბარსელონა და საინვესტიციო გარემო ერთმანეთთან. BMG Drive კვლავ ეთერშია, კვლავ ჩვენი პარტნიორი ტრადიციულად არის Volvo. დღეს საინტერესო სტუმარი გვეყოლება იურისტი, ადვოკატი ზვიად კორდაძე, რომელიც გველოდება და დროა დავიძრათ მისკენ. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ განდებით?
კარგად, დაბადიათ მოვირგოთ სავარძელი. მოვირგეთ. როგორ მეც ბატონზეა საქმეები. პოსტპანდემიურ. ნორმალურად. ეს უმაინტერესებდა ხა ეს ბოლო პერიოდში ამ პანდემიამ სამართლებრივად რაღაც დავები ხო არ გაზარდა თქო და ხო არ მოგიმატათ საქმე. დავები იმდენად არა, შეიძლება 10 და უფრო მეტად წამოვიდეს, იმიტომ რომ ეს ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც შექმნის პრობლემებს ხა ფაქტია, იმიტომ რომ ტურიზმი თუ არ გაიხსნა, ფენა არ გაიხსნა, ეს რაღაც დაგროვდება და მე იძულებული იქნებიან ალბათ სუბიექტები, ბიზნეს სუბიექტები, რომ რაღაც ზომები მიიღონ და ეს ზომები იქნება ალბათ შემცირებები განხელფასის ან თანამშრომლობის და ბევრი პრობლემა პრინციპში გამოჩნდება ნელ-ნელა. ეხლა ეკონომიკაზეც რომ საუბრობთ, დღეს შედარებით შეიძლება უფრო სუბუქი მდგომარეობა და ეს მდგომარეობა დამძიმდეს და ასე არის ალბათ სამართლებრივადაც რაღაცა პრობლემები ნელ-ნელა უკვე. არა, მომართვიანობა იყო, მათ შორის იყო ხა ჩვენმა ბიურომ გამოაცხადა, მე მიმაჩნია, რომ აი 3000 ლარიანი ჯარიმები რაც იყო ეს იყო კომენდანტის არასწორი და თან შერჩევით, იმიტომ რომ ყველას არ აჯარიმებდნენ. შესაბამისად ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ თუ ვინმეს დახმარება ჭირდებოდა ამ კუთხით, უფასოდ მოვეხმარებოდით და იყო მომართვიანობა და მათ შორის საჩივრის მომზადებაშიც მოვეხმარეთ, კონსულტაციებიც გაუწიეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება კანონი თუ არის კანონი, მაშინ ამ კანონიდან გადახვევა არ უნდა ხდებოდეს, რომ დაუშვათ აჯარიმებდე ჩვეულებრივ მოქალაქეს და არ აჯარიმებდე თუნდაც მრევლს, რომელიც ერთად შეიკრიბა და თუ რაღაცა ინსტიტუციის გეშინია, მაშინ და არ ავრცელებ მასინ, ამას ჩაგრავთ. ხო, მაშინ არა კანონს აზრი. მაშინ ამინისტია მაინც გამოაცხადა და ყველა საპატიე ხო. და მაგაზე არ არის მსჯელობა და იდეაში არის შანსი, რომ თქო სამართლებრივი დავის წამოწყების შემთხვევაში მოქალაქეებმა შეძლონ ამ ჯარიმების ჩამოწერა? ანუ რაღაც პროცესის მოგება? რა არის, იცით, სასამართლოს დამოუკიდებლობაზე როდესაც ზოგადად ვსაუბრობ, ეგ არ არის რაღაც ქიმერული რაღაცა, ეს უნდა იყოს ხელშესახების სიტუაცია. და შესაბამისად სასამართლო ამ დროს თამაშობს გადამწყვეტ როლს. მოსამართლე როგორც მოქალაქე, მოსამართლე რომელსაც ესმის, რომ ეს არის უსამართლო. მოსამართლე თუ ბეჭდ დავს ასე ვთქვათ საჩივრებზე უარებს, ხო, არაფერი მოლოდინი არ უნდა გქონდეს და თუ მისთვის პირველი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ინტერესია. ეხლა გვაქვს როგორი სიტუაცია? დაჯარიმებულია ხალხის 3000 ლარიანი ჯარიმებით, რომელიც შემაკავებელი ეფექტი უნდა ქონოდა. ეხლა რომ გამოაცხადოს ამინისტია, სისუსტეთ აიქო. სად არის გამოსავალი ისევ სასამართლოში. თუ სასამართლო გააკეთებს ამას ინდივიდუალურ საქმეებზე, ხო? მთავრობასაც შეუნარჩუნდება ის სახე და სისუსტეს არ გამოაჩენს, ადამიანებსაც მიეცემათ იმის საშუალება, რომ არ გადაიხადონ ეს ჯარიმა, მაგრამ ისევ კითხვა. ანუ ეს ვინმეს მხარეს ყოფნა კი არის კარგი გადაწყვეტილება, თუ შეიქმნება 1-2 ის, რომ ეს შერჩევითი იყო და ამიტომ არ ვაკმაყოფილებთ, მიმართავს ყველა, გაასაჩივრებენ, არც ისინი დაჯარიმდებიან და არც და მთავრობასაც მიეცემა. მენიშნება, რომ მომავალში როცა დაგჭირდება, შერჩევითად ნუ გაავრცელე ყველას. ხო. და ვიქნებით ყველა ბედნიერი. ბატონზეა, აი საინვესტიციო გარემოზე რო ლაპარაკობთ ხოლმე, მე მინდა დაგისვათ კითხვა, თქვენ რომ ინვესტორი იყოთ ეხლა ქვეყანაში. არ ადგილობრივი? არა, უცხოელი. სად ჩადებდით ინვესტიციას? ჯიბეში. თქვენსავე ჯიბეში. საქართველოსთან მიმართებაში. საქართველოსთან მიმართებაში. რომელ სექტორში? მაგას გეუბნები. აი, სულ მიკვირს, როცა საუბრობენ რაღაც ესეთი ფორმით, რომ არის ინვესტიციები და რაღაც. აი, პირიქით დაგისვამ კითხვას, ხალ უცხოელი ინვესტორი. გააქვს ჯიბეში ფული. რატო უნდა ჩადო საქართველოში? ხო, კითხვები ჩდება, რატო უნდა ჩადო საქართველოში, ხო? ეხლა საქართველოში ჩადებ იმ შემთხვევაში, თუ საგადასახადო, ასე ვთქვათ, წნეხი არის შედარებით დაბალი. უნდა ითქვას, რომ ხო, მაგრამ ჩვენთანაც ნორმალური საგადასახადო წნეხია, ასე რომ ეს, ასე ვთქვათ, მომხიბვლელობა შეიძლება აქვს. მაგრამ საგადასახადო წნეხთან ერთად უნდა იყოს გამართული საგადასახადო სისტემაც და უნდა იყოს საგადასახადო გარემოც პროგნოზირებადი. ანუ არ უნდა მიცვლიდე 2 და 3 თვეში ერთხელ, ასე ვთქვათ, გადასახადების სიტუაციას და ადმინისტრირებას პროგნოზირება. ამ მხრივ მოვიკოჩნით. შემდეგ უნდა იყოს პროგნოზირებადი
რა სითხოვენ ასე ჩვენგან როცა ინვესტორი აპირებს შემოსვლას იურისტებისგან ყოველთვის სითხოვენ მიმოხილვას და საკანონმდებლო ანუ სწავლობს ის გარემოს ხო მომდევნო ნახულობს გადაწყვეტილებებს და დავებს რომელიც უცხოელებთან მიმართებაში არის ხო ეხლა მაგას თუ გადავხედავთ არც ფლად სახარბელო მდგომარეობა გვაქვს ხო ნახავ რომ ეხლა სასამართლოში მე ნახულობს რომ აი მე რო ამათთან დავა მომიწიო სახელმწიფოსთან რამდენ დროს დავხარჯავ როგორი სასამართლო სისტემა აქვს ნახავ შიგნით რომ შეიძლება 3-4 წელი ვერ მორჩეს ეტაპას ამიტომ წამოგიყენეს პრეტენზიას რომ მოდი საერთაშორისო არბიტრაჟი ჩავდოთ რომელიც თავისთავად უფრო ძვირია მისთვისაც და შენთვისაც ხო აი ამ ყველაფერთან ერთად ხო აი ამის მერე შეიძლება დაფიქრდეს ის სად ჩავდო უკვე ფიქრობს რომ ჩავდო თუ არა ხო და სექტორი რომელი ავარჩიო მე სექტორი რომელი ავარჩიო რო გადახედო რამდენი ადამიანი არჩენს ამ ქვეყანას ამაზე არის მარტივი პასუხი რამდენი ადამიანი იხდის ცხოვრების გადასახადს ანუ 40000 ლარს ზევით შემოსავალი რამდენ ადამიანს აქვს მე რამდენადაც ნახე მაგ სტატისტიკით რამდენიმე 10000 შესაბამისად ახლა ოჯახის სიტუაციაზე რო წარმოვიდგინოთ რომ მარჩენალი ვინც არის ოჯახში დანარჩენი არის იმ საბიუჯეტო ასე ვთქვათ დასაქმებულ არმიას ამ 40000 კაცთან დასაქმებულ ადამიანებს რომლებიც ამდენ ეს ხალხი ინახავს შესაბამისად ჩვენ ქვეყანასაც ადამიანებსაც ხელისუფლებას უნდა გაუჩნდეს განცდა რომ ამ ხალხს მოუფრთხილდეთ ხელი შეუწყოთ კითხოთ რა უნდა იმიტომ რომ მათ იციან ასე ვთქვათ დოლათის შექმნა გაჩერების მერე რო გამოვედით ყველას შეხედა სახელმწიფო განთავისუფლებულებს პოტენციურ გასანთავისუფლებლებს ამ ხალხს გამარჯობა მაინც არ უთხრა თან ამ ხალხის ფულს ხარჯავს ანუ რა ფულსაც არიგებს სახელმწიფო არის მათი შექმნილი დოლარი და ის იმედი აქვს რომ ისევ ესენი შეუსებენ სიტუაციას მაგრამ არა კარგად მაინც ლოცვებში მაინც მოიხსენებენ ჩაწერო რა ვიცი ისე სიტყვერად ვარ ჩაწერო ხო რაღაც ბატონო ზიად აი ჩვენი სიმდიდრე რა არის თქვენ რა მიგაჩნიათ საქართველოს სიმდიდრეთ მატერიალურ სიმდიდრეს თუ გულისხმობთ რესურსის კუთხით არა ისეთი არამატერიალური სიმდიდრე აღმოგვაჩნდა რომელიც სხვა რამედ მოგწონდა თავი და სხვა რამეში ტრანსფორმირდა მე მეჩნია რომ ყველაზე დიდი სიმდიდრე ასე ვთქვათ რაც აქვს ჩვენ წყალია რომელიც უფრო მეტად დაფასდება პერიოდთან და სხვა ახლა ისეთი არაფერი არ აქვს დიდი ოდენობით და ბუნებრივი რესურსი სხვა ესეთი გლობალურად რო კონდეს რა დააკვირდე ხა ჩვენ წყალი გვაძლევს ელექტროენერგიას საკმაოდ დიდი ოდენობით ეს დიდი ურხესი რაც აქვს და რაც შენდება კიდე ანუ წყალი ერთს გვაძლევს მე ვარ იმდენად განებივრებული ვართ რომ ვერ ხვდებით რამდენად ისე გვაქვს სასმელი წყალი ხო რომ მოუშვებ და რაც ძალიან ბევრ ქვეყანაში პრობლემაა და კიდე მეტი პრობლემა გახდება ასე რომ ეს ერთ-ერთი ისეთი თან ისე რომ ხარჯავთ უყაირადოთ ისეთ სიმდიდრეა რაც შეეხება ის არამატერიალურს ეგ სტუმართ მასპინძლობა გამოდგა რომელიც ჩვენთვის იყო რაღაცა ჩვევა და რომელიც ისე კარგად ტრანსფორმირდა ტურიზმის მომსახურებაში რომ აღმოჩნდა რომ თავარი შემოსავლის წყარო ყოფილა და ის თუ გაჩერდა რაღაცა დიდი პრობლემები შეგვექმნა თან რატო იცი რატო მგონია რომ ეგ ესეთი რესურსი საზღვარგარეთ დავუშვათ ზოგიერთ ქვეყანაში ზოგიერთ ატყობროს ნასწავლი აქვს ხო ძალით გიხინია აქ ტურისტი იმიტომ მოწონს იმდენად რომ ატყობს რომ მართლა მოწონვა რომ გონი ესე რომ გონი შეუყვარდის სიტუაცია აქვს და იმიტომ ამბობ მე რომ ეს ქვეყანა მიყვარს იმიტომ არ იზნობენ ამ სიყალბეს მე ხა მასთან ერთად ჯიქად უდალია იმათ მართლა უსნის სიყვარულს და მიდის ეს ადამიანი იმის განცდით რომ დაბრუნდება ტურიზმში ნიშნულოვანი არ არის მარტო ის რომ ერთხელ ჩამოვიდეს შენთან ტურიზმში ნიშნულოვანია რომ დაბრუნება მომდის ეგ არის ყველაზე მთავარი ხო მე მაგალითად ახლა წელს რა იქნება არ ვიცი მაგრამ ბარსელონაში ვარ ჩავიდე წელიწადში ერთხელ და არ დავესრო ბარსელონას თამაშს ხო აღარ შემიძლია მაბრუნებს იქ თვითონ ქალაქის რას გვიშვება ეს კიკესეტიანი მითხარით რა ისეთი ფორმატის გადაცემა გაქვს ზუსტად ვერ გეტყვი რასაც გვიშვება მაგრამ არა მე კიკესეტიანი არაფერს არ გვიშვება ბართლომეო რატო იცი
მე ყველაზე მეტად რა მენანება, ეხლა გუნდებს კრიზისები ქონიათ, რაღაცა გადაივლით გადმოივლის, მაგრამ აი 3-4 წელი რო დარჩა მაღალ დონეზე სათამაშო მესის. და არ უწყობ, არ იყენებ, ხელს არ უწყობ და აი ასე აწვალებ, უბრალოდ აწვალებ რა და თან ამით კმაყოფილებას იღებ. თან მე ვიღაცა ტროლებს ქირაობ იმისთვის რომ რაც აღწეული იყო, ანუ იმისთვის რომ მესის რაღაცა ხო ეხა ისეთ ეპოქაში ვართ ეს ტროლები, რაღაც თავრობები ან რა ყველა აკეთეს, მაგრამ ფეხბურთის გუნდის პრეზიდენტს რა თუნდოდა ეს? თან საკუთარი გუნდის წინააღმდეგ. თუ ეს მაგარია და ისინი უშნია ხერს, აი სუარესი აი არ პოსტებს. არა, არ ჯდება. ეხა ბოლოს რაც გააკეთა, ხო? აი არტური, ხო, რომელიც ახალგაზრდა 23 წლისა იძახიან და ვიძახოდით, რომ დნმ აქვს ბარსელონაში და მართლა აქვს. თაჩავი არ არის და ინიესტა, მაგრამ მაგარ სტილშია გაზდა უნდა რაღაცა. გაცვალა, იმის რა ქვია, სხვა რა დაჭირდება მალე. ეს იქ მიმული პიანის ფეხბურთია. კი, კარგი ფეხბურთელი, ამ მოცემულობით კარგი ფეხბურთელია ხა, მაგრამ 30 წლისა. ხო, 2 წელიწადში. რატო აკეთებ? მე თან ახლა უბრალოდ ბიზნესის კუთხითაც შეხედე, კაი, ფეხბურთით არ მოგწონს. ბიზნესის კუთხითაც შეხედე. დაახლოებით 400 მილიონი ყავს დაძინებული. ანუ კოუტინიო ყავს განათხოვებული, გრიზმანს არ ათამაშებს და დემბელე სულ დამტრეული. როშია ჯამო. არ უმტიტიშიც ბევრი გადაიხადეს. ხო, კი. რაღაც 70 მილიონამდე გადაიხადეს. ხო, აი უმტიტის და 100 მილიონს ქვევით რომ მოვთვალოთ ეს კიდე საწაგვიყვანს. აი უბრალოდ დაძინ არაეფექტური ხარჯვა რასაც ქვია ბიზნესში. ხა შენ წარმოიდგინე უბრალოდ კი ესეთია რომ მესის წulis. ხო წარმოუდგენელი მომენტია და ამთავრდა. მესის ვეუბნება რომ შენ დაჯექი და ვინც კიდე სერხი რობერტო ერთხელ ისეთი გოლი გაიტანა. სერხი რობერტოს ვაბატიებ ყველაფერს ცხოვრებაში საერთოდ რა ჩამოეციდოს მოედანზე სადმე იმის მერე. ნებისმიერი რავი ჩვეულებრივი საკ იმუნიტეტი აქვს. კი. ბარსელონაში და არ უნდა გაუშვანეს, სულ უნდა ყავდეს 50-ის რო იქნება. დაკონტრაქტებული უნდა იყოს ბარსაში. ძაღლს თქვენ მესი დაარქვით. კი. მეუბნებიან რომ დედალია და რა თქო მესი და მეუბნები რომ გვარია მესი ლიონელი ხوارდამირქვია ძაღლის. გვარია. ხო მესი რა ხალი არ იქნება როგორ არის? შვილი ხო ყავს ხო და ამიტომ მინიმუმ ამითი ვამართლებ. მაგრამ ყველაზე მაგარი გითხრა ეხლა ქვევით აქ ადგილი რაღაც მარანივით სადაც ეს ფეხბურთის საყურებელი ადგილიც ამაქვს და იქ უშვებ ძაღლს ახლა ერთად ავართ და რომ მიდის გადაცემა ეს ბარსელონას თამაში მესი წამოხდება ჩემიცა რო იძახის მეს და არა და სულ მესის აქ ბურთი ძაღლი მყავს ძალიან მოუსვენა მდგომარეობაში დაიტანჯა ბატონზე ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ასევე და წარმატებები. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ოლსტოუნი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობი ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. ოლსტოუნი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. სილკნეტის მობილური ქსელის აბონენტებისათვის. ლოკალურ ქსელზე სასაუბრო პაკეტების ყველაზე დიდი არჩევანი სილკნეტისგან. აირჩიე 4 შეთავაზებიდან ერთ-ერთი. 50 წუთი მხოლოდ 3 ლარად, 100 წუთი 5 ლარად, 300 წუთი 10 ლარად, ხოლო 500 წუთი 15 ლარად. აქტივაციისთვის აგრეთვე ფიფკი 205 დიეზი და დარჩი ყოველთვის ხაზზე.
ფორმულა კონსტრაქშენი. პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითსწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისაც გეძლევა ჩანსი 34 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გსურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთაგარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული გარი. მეგადორსი გთავაზობთ PVC-ით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის გარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო გარს, ცეცხლმეტეკ გარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ გარს. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ Golf Store-ში და სულ რაღაც 1 ლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. Golf-ი თქვენი პატარებისთვის. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სოფლის მეურნეობის მინისტრი ღვინის ექსპორტის შემცირებას ვარაუდობს. ლევან დავითაშვილის მოლოდინი პანდემიას უკავშირდება. მთავრობამ სამსახურის დაკარგვის გამო უშემოსავლო დარჩენილი პირების და თვითდასაქმებულთა რეგისტრაციის ვადა 1 აგვისტომდე გადაწია. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოაცხადა კონკურსი კურორტების წყალტუბოს და ლებარდეს სანიტარული დაცვის ზონების პროექტების შემუშავებაზე. მიმწოდebლის შერჩევის მიზნით საკონკურსო წინადადებების მიღება 18 ივლისიდან 23 ივლისამდე გაგრძელდება. სასტუმრო პარალიზებულია, შესაბამისად მთელი ინფრასტრუქტურა გაჩერებულია. ასე აღწერს ძველ თბილისში მდებარე სასტუმრო ვინოტელის მდგომარეობას მისი მფლობელი ბენო ქაშაკაშვილი. ლაშა პაპაშვილი ამბობს, რომ მისი რამდენიმე ბიზნესი ამ დროისთვის შეჩერებულია, მათ შორის შეჩერდა ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტი ჰილტონი.
ევროპის უდიდესი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Ryanair მზად არის საქართველოში საკუთარი ოპერაციები განაახლოს 1 აგვისტოდან, რაც დამოკიდებული იქნება საქართველოს მთავრობის მიერ შეზღუდვების მოხსნასთან და აეროპორტებში საზოგადოებრივი ჯანდაცვის მიმართულებით შესაბამისი ზომების გატარებასთან. Ასეთი არის მისი პასუხი BMG-ის კითხვაზე, თუ როდის განიხილება საქართველოში ფრენების განახლება. Ryanair მიუთითებს, რომ მათ ევროპაში რეისების უმეტესობა 1 ივლისიდან განაახლეს. ავიაკომპანია 1 ივლისიდან დღის განმავლობაში დაახლოებით 1000 რეისს ასრულებს. აქვე შეგახსენებთ, რომ ირლანდიული ავიაკომპანია საქართველოში ჯერ კიდევ გასულ წელს შემოვიდა. ავიაკომპანია თბილისისა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტებიდან მარსელის, ბოლონიის და მილანის მიმართულებით ასრულებდა რეისებს. ამ დროისთვის უცნობია, რა სახის მოხსნა რეგულარულ საავიაციო სამგზავრო გადაყვანაზე დაწესებული შეზღუდვები იქნება გათვალისწინებული აგვისტოს თვიდან და რომელ მიმართულებებზე შესრულდება რეისები. Lufthansa საქართველოს მთავრობისგან ფრენებზე დასტურს ელოდა. გერმანული ავიაკომპანია გუშინ აცხადებდა, რომ საქართველოს მთავრობისაგან რეგულარული ფრენების შესრულებაზე საბოლოო დასტური ჯერ არ ჰქონდათ. შესახებ ამასთან დაკავშირებით მათ BMG-ის წერილობით უპასუხეს ჩვენს მიერ დასმულ კითხვაზე. ავიაკომპანიის ინფორმაციით დასტურის მიღების შემდეგ ფრენების განხორციელებას ისინი 2 აგვისტოდან დასტარტავენ და თავდაპირველ ეტაპზე თბილისი მიუნხენის მიმართულებით კვირაში 2-ჯერ შესრულდება რეისი. 31 აგვისტოდან კი სიხშირეების 3-მდე გაიზარდა. ეკონომიკის სამინისტრომ ამ პასუხის შემდეგ მოგვიანებით BMG-ის საშუალებით კიდევ ერთხელ უპასუხა კომპანიას და თქვეს, რომ Lufthansa-ს ფრენების შესრულების უფლება უკვე მიენიჭა, რის შესახებაც ავიაკომპანია სპეციალური საინფორმაციო სისტემით ეცნობება. დღევანდელი გადაწყვეტილებით საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო შეძლებს უკვე ფორმალურადაც აცნობს ავიაკომპანია Lufthansa-ს ნოტამში ცვლილების შეტანის შესახებ, განაცხადა ლევან კარანაძემ. ავიაკომპანია Georgian Airways-მა კი მიმდინარე წლის 10 მარტიდან 22 მაისის ჩათვლით სულ 33 სპეციალური საევაკუაციო რეისი შეასრულა, რომლის ფრენებშიც საქართველოში დაახლოებით 3500 მგზავრია ჩამოყვანილი. BMG-სთან კომპანიაში თქვეს, რომ 33 რეისიდან მთავრობის მიერ ნაწილობრივ 19 რეისი დაფინანსდა, თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ 9 რეისის საფასურია გადახდილი. დავალიანების ოდენობა ყოველდღიურად იცვლება. მთავრობას ანგარიშს ვაბარებთ და შესაბამისად აფინანსებენ ნაწილობრივ, როგორც ეს შესაბამისი დადგენილებით არის განსაზღვრული. ამ მხრივ მთავრობასთან კარგი მუშაობა და ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა, ამბობენ Georgian Airways-ში. საქმე იმაშია, რომ საქართველოს მთავრობის 2020 წლის 30 აპრილის დადგენილებით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას დაევალა, რომ ევროპის სხვადასხვა ქალაქებში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნების მიზნით ნაწილობრივ ყოფილიყო უზრუნველყოფილი ჩარტერული ავიარეისების სუბსიდირება. დანიშნულების ადგილი თბილისის შემთხვევაში $20,000, ხოლო დანიშნულების ადგილი ბათუმის შემთხვევაში $25,000. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ფრენების დროული დაწყება საქართველოს ინტერესებშია, თუმცა მოლაპარაკების წარმატებული შედეგებით დასრულება სწრაფად ვერ ხერხდება. გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული რეგულარული ფრენების აღდგენა, იმის შესაძლებლობასთან, რომ ამ კომპანიასაც ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ფრენები, ჩვენ ძალიან გვინდა, რომ დღესვე იყოს ეს, მაგრამ იცით თქვენ, რომ სწრაფად ვერ ხერხდება მოლაპარაკების წარმოება და ამიტომ ეკონომიკის სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აგვისტოს 1 რიცხვიდან Lufthansa-მ დაიწყოს ფრენა, რომ ამ ადამიანებს, იმ კატეგორიის ადამიანებს ჰქონდეს შესაძლებლობა ფრენის. ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები საპროტესტო აქციას გეგმავენ. აქცია 15 ივლისს გაიმართება, როგორც კომპანიების წარმომადგენლები საქმის კურსთან ამბობენ, პროტესტი მშვიდობიანი იქნება და პოლიტიკური პარტიების გარეშე ჩაივლის. მოთხოვნები კონკრეტულია და ის რეგულარული და არა ჩარტერული ფრენების აღდგენას გულისხმობს. მათი მოთხოვნაა მთავრობამ უზრუნველყოს საჰაერო სივრცეში ავიაკომპანიების დაბრუნება, რომლებიც მანამდე ახორციელებდნენ რეგულარულ რეისებს. საუბარია რეგულარულ რეისების აღდგენაზე. ბაზარზე უნდა დაბრუნდეს ის კომპანიები, რომლებიც მუშაობდნენ, Ryanair და Wizz Air. კარგია თუ MyWay დაემატება და რა თქმა უნდა იფრინოს აირზენამაც ამის აწინააღმდეგო არავის არაფერი არ აქვს და ფასების მიხედვით გადაწყვეტს მომხმარებელი ვისთან მივა და არა ესეთ კაბალურ პირობებში, როცა ტოტალური კონტროლი მიდის საჰაერო სივრცის და მხოლოდ ერთ კომპანიას აქვს საშუალება იმუშაოს და მოახდინოს ოპერირება. ჩვენ ხომ არ ვითხოვთ ფრენები აღვადგინოთ ყველასთან. ჩვენ მივყვებით იმ წესებს, რომელიც ეხლა არსებობს და ვამბობთ, რომ ის იგივე ფორმით, როგორც ბატონმა პრემიერმა თქვა, სარკისებური რეჟიმით, ვინც გაგვიხსნა, ესე იგი არის საშუალება, რომ ჩვენც გავუხსნათ, უნდა გავუხსნათ მათ. აი ესე მხოლოდ ლაპარაკით და კონკრეტული ნაბიჯების გარეშე არაფერი არ გამოვა. ზეგ არ უნდა გავაკეთოთ დღეს, საღამოს უნდა გავაკეთოთ.
სუბსიდირებული ქართული პირბადეების პროგრამა დასრულებულია. BMG-ს სააგენტო აწარმოებს საქართველოში უთხრას, რომ ეს პროგრამა ჯამურად 3.459.067 ლარი დაჯდა. სააგენტოში განმარტეს, რომ რადგან ბაზარი უკვე გაჯერდა პირბადეებით და გამოჩნდნენ სხვადასხვა კომპანიები, რომლებმაც სამედიცინო პირბადეების წარმოება დაიწყეს, პროგრამის გაგრძელების საჭიროება აღარ დგას. თუ საჭირო გახდა, შესაძლებელია მრავალჯერადი პირბადეების შეკერვა განახდეს. განმარტავენ სააგენტოში და მათივე ინფორმაციით ქართული პირბადეების პროგრამაში ჩართული სულ 16 საწარმო სამკერვალო იყო, რომელთა მომსახურების ღირებულებამაც ჯამურად დაახლოებით 1.955.961 ლარი შეადგინა. თბილისის მერია იმედოვნებს, რომ ცენტრალური მთავრობა წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებასთან დაკავშირებულ კანონქვემდებარე აქტებს უახლოეს მომავალში დაამტკიცებს იმ რედაქციით, რომელიც მოდიფიცირებულია თავად მუნიციპალიტეტის და ევროკავშირის ექსპერტების მიერ. თბილისის მერის მოადგილის განცხადებით, მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით დიდი ხანია მიმდინარეობს და ისინი გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად ჩართულები იყვნენ კანონქვემდებარე აქტების შემუშავებაში, რომლებმაც უნდა დაადგინოს რეალურად რა ვალდებულებები აქვთ ნარჩენების მართვის ახალი პოლიტიკით მუნიციპალიტეტებს და ბიზნესებს. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ბიზნესს ავალებს საკუთარ წარმოქმნილ სპეციფიკურ ნარჩენზე თავად იზრუნოს, შეაგროვოს ისინი და გადაამუშავოს, თუმცა რეფორმა რომ განხორციელდეს, კანონქვემდებარე აქტების მიღება საჭირო, რომელიც ამ დრომდე შესაფუთ მასალებთან და მეორად ავტომობილებთან დაკავშირებით მიღებული არ არის. სამინისტრო და ბიზნესი მიზეზად სწორედ თბილისის მერიასთან შეუთანხმებლობას ასახელებენ. დადგენილებაზე ჩვენ გარემოსა და სოფლის სამინისტროსთან ერთად ძალიან დიდ ხანს ვიმუშავეთ, მათ შორის მთავრობის ადმინისტრაციასთან და ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში დადგენილება იქნება დამტკიცებული ცენტრალური მთავრობის მიერ, რომლის მიხედვით მუნიციპალიტეტის ვალდებულება, რომ უზრუნველყოს სეპარირებული შეგროვების სისტემა, ანუ გულისხმობ მათ შორის ისეთი ნაგვისურნების განთავსებას, როგორც ჭავჭავაძეზე მოეწყო, ეს არის ცალ-ცალკე გამოყოფილი ნაგვისურნები, სადაც მოსახლეობას მოგვიწევს სეპარირებულად დახარისხებული ნარჩენის განთავსება. ეს იქნება შესრულებული, ხოლო მეორეს მხრივ ბიზნესს, როგორც წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ქვეშ გაერთიანებულ სუბიექტებს, ვალდებულება ექნებათ, რომ ასე ვთქვათ, გაიღონ გარკვეული ხარჯი იმისთვის, რომ მათ მიერ იმპორტირებული ან წარმოებული პროდუქტი, რომელიც ნარჩენად გადაიქნება, თავიდან ბოლომდე მოუარონ. ბიზნესთან ჩვენ ძალიან ბევრი შეხვედრა გქონდა, უშუალოდ მეც გქონდა ბიზნესის წარმომადგენელთა შეხვედრა, მაგრამ გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის წამყვანი რგოლი ამ მიმართულებით. ჩვენ არაერთხელ დავსწრები ვართ შეხვედრას, რომელიც გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გაუმართია ამ მიმართულებით და კვლავ მზად ვართ, რომ მონაწილეობა მივიღოთ ამ შეხვედრებში. აჭარის მაღალმთიანეთში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც გაიცნობით რა საქმიანობს ადგილობრივი მოსახლეობა, რა ბიზნეს თუ საგანმანათლებლო ინტერესები აქვთ. საქმე იმაშია, რომ სწორედ აჭარაში შუახევი ჰესის პროექტის განმახორციელებელი კომპანია აჭარისწყალი ჯორჯია სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში რამდენიმე პროექტი ხორციელდება. მათგან ჩვენი გადამღები ჯგუფი ზოგიერთს უკვე მოასწრო და გაიცნო და მოდით ნახოთ, როგორი არის შედეგები. აჭარის მთებში სოფელი პაქსაძეებია. ხოლოსთვის დამახასიათებელი ქედებზე შეფენილი სახლებით, მცირე საკარმი და მომიწებით, პატარ-პატარა მინდვრებით, სადაც თუ ჩაივლით, აქაურ პეიზაჟს გარესამყაროდან შემოჩეული და ჩასახლებული, მხოლოდ ეს დიდი სატვირთო ავტომობილი შემოგხვდებათ. მისი დანიშნულება ასეთია: ფუტკრები მათთვის ყველაზე სასარგებლო არემარის დააბინავოს, იქ სადაც მშრომელ ოჯახებს მეტი ნექტარი ეგულებათ. სანამ სკების ერთი ნაწილი ადგილის შენაცვლებისთვის საბარგულში იცდიან, დაახლოებით 2 ათეულისკა თემურ გელაძის ეზოკარში მუშაობს. ეს საოჯახო ბიზნესია. 4 სკა აჭარისწყალი ჯორჯიას დაფინანსებით შეიძინეს, რომელიც აჭარაში შუახევი ჰესის პროექტს მართავს და სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ადგილობრივებს მცირე ბიზნესის განვითარებაში ეხმარება. ასეთია ამ მეფუტკრის გზაც. 4 წელი გავიდა და მისი აკაციის წაბლის თუ მინდვრის ყვავილების ნექტარზე მიღებული თაფლი ამ რეგიონმა სრულად გაიცნო. აკაციაც არის, ტაბლის არის, მინდვრის თაფლიც არის. მე ქედიდან შემოყვებით ბაბალახებს მანქანაზე ყავს დალაგებული და ვაბალახეთ ამ ფუტკას და ავდივართ თაში, მინდვრის თაფლი, თაში ყვავილის თაფლი. სამომავლო გეგმები გვაქვს კიდე გაფართოებას ვაპირებთ, გვეხმარებიან აგერ ჩემი ძმისშვილის დაინტერესებულია მაგ თემით. რეგიონის განვითარებაზე ორიენტირებული შუახევი ჰესის პროგრამები განათლების სფეროსაც ფარავს.
მაღალმთიანი აჭარის სოფლებში ინგლისური ენის შესწავლის მსურველი იმდენი იყო, რომ საპილოტე პროგრამაში 79 მასწავლებელი ჩაერთო, რომელთაც 1199 მოსწავლე მოამზადეს. პედაგოგებს შორის არის ინგა კახაძეც, რომელმაც მასწავლებლების შესარჩევი კონკურსის გავლის შემდეგ ინგლისურის გაკვეთილები სოფელ დიოკნისის მოსწავლეებისთვის დაიწყო. რა თქმა უნდა, შედეგებზეც გავედით და მიზანჩვენი ეს იყო პირველ რიგში, რომ არც ერთი ბარიერი გადაოლახავი მოსწავლე აბიტურიენტი არ ყოლია ამ პროექტის განმავლობაში, ასევე მოხდენ ისეთ უნივერსიტეტებში, ნამდვილად არ ვტრაბახობ, თბილისის წამყვან უნივერსიტეტებშიც მოხდენ და ისეთ ქულებს იღებდნენ, რომ გრანტიც კი მოხსნეს ჩემო მოსწავლეებმა და ეს ამ პროექტის დამსახურება რა თქმა უნდა. მოსწავლეს, მასწავლებელს, ტურისტს თუ სხვა მიზნით აჭარის მთებში მოსიარულეს, ავტომობილების შეკეთების სერვისი თუ დასჭირდა, სოფელ დიდაჭარაში ჰამლეთ გობაძე უმასპინძლებს. ისიც აჭარის წყალი ჯორჯიას სოციალური პასუხისმგებლობის პროექტების ფარგლებში შეარჩიეს. შედეგად მან მცირე ჯიხურიდან უფრო დიდ სამუშაო სივრცეში გადაინაცვლა ძველი გამოცდილებით და ახალი გეგმებით. დამაფინანსეს თვითონ შევიძინე თანამედროვე ტექნიკა გერმანული და იტალიური. მაქვს ქვემოთ 1000 კვადრატი ჩემს ფლობელობაში. კაშხალის მიმდებარე ტერიტორიაზე რა. ხო და ვაპირებ ერთ სივრცეში გავაკეთო ყველაფერი. პატარებისაც, დიდებისაც. ნუ რაღაც ტურისტული ისიც იქნება კუთხეც. მცირე ბიზნესის გაფართოების შესაძლებლობა შუახევში ავეჯის ხელოსანსაც მისცეს. გურამ აბულაძე მრავალწლიანი მუშაობა ბიზნეს გეგმად აქცია. ჰესის ოპერატორ კომპანიას შესთავაზა და შედეგიც მიიღო. 100 კვადრატული მეტრი ფართი სახელოსნო 4 სართულიან შენობაზე გაცვალა. თანამშრომელთა რაოდენობა კი რამდენჯერმე გაზარდა. აჭარის წყალი ჯორჯიამ გადმოგვცა ეს ფართი პირობით, რომ ხალხს დავასაქმებით ადგილობრივ კადრებს. ამში ყავს დასაქმებული 35 ადამიანი. უკვე ჩვენ ვაწარმოებთ ნებისმიერი სახის ავეჯს, ხისას, ლამინატისას, რკინისას, რბილავეს კლიენტის მოთხოვნის შესაბამისად. საერთო ჯამში შუახევი ჰესის პროექტის მიმდინარეობის კვალდაკვალ აჭარის მთებში მცირე ბიზნესის განვითარების პროექტით 21 საწარმო დაფინანსდა. სოფლის მეურნეობის პროგრამით კი 90-მდე მეფუტკრემ, 40-ზე მეტმა ფერმერმა, ასევე ამდენივე თხილის წარმოებით დაინტერესებულმა ადგილობრივმა ისარგებლა. ყველა პროექტმა აჭარის წყალი ჯორჯიას სოციალურ საკითხთა ოფიცრის ჯამბულ წულუკიძის ხელში გაიარა. აჭარის წყალი ჯორჯიამ 2013 წლიდან დაიწყო სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში პროექტების განხორციელება. ეს იყო რამოდენიმე პრიორიტეტი, ეს იყო განათლება, ბიზნესი. შერჩევა მოხდა ბიზნეს იდეების მიხედვით რა. ჩვენ კომპანია პირდაპირ არ არჩევდა, იყო ცალკე კომპანია, რომელიც ატარებდა ტრენინგებს, ღებულობდა ბიზნეს იდეებს. გასული 7 წლის განმავლობაში აჭარის წყალი ჯორჯიამ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში 8 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. RMG 2018 წლის შემდეგ გარემოს დაცვითი მიმართულებით კაზრეთში რამდენიმე ათეული მილიონი ლარი დახარჯა. ადგილზე თითქმის სრულად არის აღმოფხვრული მდინარის დაბინძურების, მტვრის და ნიადაგის პრობლემა. ადგილზე მონიტორინგის მიზნით პარლამენტის კომიტეტთან ერთად გუშინ გადავწყვიტეთ, რომ კიდევ ერთხელ ჩავსულიყავით ჩვენს ლევან თაღიაშვილი იმყოფებოდა ადგილზე და მან პირადად მოინახულა შესრულებული სამუშაოები. ანგარიშიც ჩაიბარა და ჩვენს გაგვიზიარებს ახლა რაც გუშინ ადგილზე ნახა. კაზრეთის ტერიტორიაზე გარემოს დაცვითი სამუშაოები აქტიურად 2018 წლიდან დაიწყო. მას შემდეგ RMG-მ 30 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა, რის შედეგადაც წყლის, ნიადაგისა და ჰაერის დაცვის მიმართულებით არაერთი ღონისძიება ჩატარდა. პერიოდულ მონიტორინგს პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტთან და სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად ჩვენც დავესწარით. პირველი ცხადია მდინარეების ნაწილი მოვიკითხეთ, რომელიც კაზრეთის მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებდა. სამუშაოების შემდეგ საწარმოს ტერიტორიაზე დაბინძურებული წყლების გარემოში მოხვედრა თითქმის სრულად გამოირიცხა. ბოლო ეტაპი კი მოდგომაზე უნდა მორჩეს. კომპანიის მიერ გარემოს დაცვითი მიმართულებით ჩატარებული სამუშაოები ბოლო 2 წლის მანძილზე არის საკმაოდ მასშტაბური და უმნიშვნელოვანესი ადგილობრივი ეკოსისტემისთვის. ამასთანავე სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით მოხდა მიწარილობების გაკეთება, რა უნდა შეასრულოს კომპანიამ უახლოესი წლების მანძილზე და დღევანდელი ჩვენი აქ ვიზიტი მიზნად ისახავს სწორედ ამ მიწარილობების მიხედვით მონიტორინგის განხორციელებას კომპანიის მხრიდან ჩატარებული სამუშაოების კუთხით. თქვენ თავად ხედავთ, რამდენად მნიშვნელოვანი და მასშტაბური სამუშაოებია ჩატარებული, გულისხმობთ როგორც ჩამომდინარე წყლების კუთხით აუზების მოწყობას, გამწმენდი ნაგებობების და შემდეგ უკვე ამ წყლის მეორად გამოყენებას. ძალიან ბევრი გაკეთდა მდინარეების დაბინძურების აღმოსაფრთხებლად. ეს არის კონკრეტულად მდინარე კაზრეთულას დაცვა,
ეს არის მდინარე მაშავერას დაცვა. დასკვნითი ეტაპი არის ზუსტად აი წყლის ქიმიური გამწვენდი დანადგარები, რომლებიც როგორც თქვი წლის ბოლოს იქნება მზად და ამ დროს უკვე მდინარე ფოლადაურიც მთლიანად იქნება დაცული ნებისმიერი სახის დაბინძურებისგან. არანაკლები პრობლემა იყო მტვერი, რომელიც წყლის მაპყურებელი მოწყობილობებით მოგვარდა. ეს არის სამსხვრევი, სადაც ხდება მადნის დაფქვა. ადრე აქ ძალიან დიდი რაოდენობის მტვერი იყო, თუმცა მას შემდეგ რაც აი წყლის სასხური აპარატები დამონტაჟდა, როგორც ხედავთ, სიტუაცია სრულიად შეცვლილია. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, როგორ მიმდინარეობს უშუალო პროცესი. აქ თელ დღის განმავლობაში ხდება წყლის მოპყრობა. გარდა ამისა, უკვე დაწყებულია ნარჩენებისა და სანაყაროების მდგრადობისთვის საჭირო ინფრასტრუქტურული პროექტები. მათ შორის სარეკულტივაციო ნაწილი, რომელიც ნარჩენების გადამუშავებისთვის იქნება საჭირო. რამდენიმე ღონისძიება დასრულებულია, თუმცა არის ასევე კიდევ რამდენიმე, ასე ვთქვათ, დარჩენილი გადამწყვეტი რამდენიმე, ასე ვთქვათ, ღონისძიება, რომელიც თუ არ დასრულდება, აქამდე ჩატარებულ საქმიანობას არ ექნება ის ეფექტი და შეიძლება საერთოდ არ ქონდეს ეფექტი. ამიტომ ბოლომდე თუ მივა ეს პროცესი, ამ შემთხვევაში, მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში შემცირდება დაბინძურება. ადგილზე მყოფმა ყველა სპეციალისტმა აღნიშნა, რომ წინსვლა სახეზეა. მონიტორინგის მომდევნო ეტაპი კი უკვე შემოდგომაზე იქნება. ორწლიანი ინტენსიური მუშაობის შედეგებს უკვე სტუმრებთან ერთად შევაჯამებთ. კოტე ხაჯაბურიძე, არნიჭის გარემოს დაცვითი მმართველი, ნინო ბურჯულაძე, საფრთხის კომიტეტის წევრი და გურანდა აქუფაშვილი ექსპერტი საპარლამენტო ჯგუფიდან არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად, მაგრამ თქვენს ნებართვით ქავტონინოს გამდა დავიწყოთ, რომ ტრადიციად ჩამოყალიბდა, რომ ის არის მემატიანე, რომელიც პროგრესზე დარჩენილ მონაცემებსაც გვიზიარებს ხოლმე. ქავტონინო, მე ყოველთვის აღნიშნავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა ის შეხვედრა, რომელიც ამ სტუდიაში აჩვენებს პროგრესს და თუ დავხედავთ ყველა გადაცემას, რეალურად დაინტერესებული ადამიანი ნახავს ყველა ეტაპზე რა ხდებოდა. დღეს სადა ვართ? თქვენ გარმინდა რომ პირველ რიგში მოვისმინო ეს, გუშინ რა დაგხვდათ ადგილზე და რა არის დარჩენილი? მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ უკვე მესამე წელია აქტიურად საუბრობთ ხოლმე ეკოლოგიის პრობლემებზე ქვემო ქართლში. მინდა გითხრათ, რომ ეხლა არ ვისაუბროთ კომპანიის შედეგებზე, ნიშნავს, რომ არ ვისაუბროთ საკუთარ შრომაზე, რომელიც ჩვენ ამ 2 წლის განმავლობაში აი ამ საპარლამენტო სამუშაო ჯგუფის ფორმატში ჩავდეთ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს მონიტორინგი არ მიმდინარეობდა მხოლოდ შემთხვევიდან შემთხვევამდე. საწყისის კომიტეტი ფაქტობრივად 2 წელი არ გამოსულა ტერიტორიიდან ფაქტობრივად და ბრძოლისველი არ მიგვიტოვებია და ესე მუდმივად ბატონი კოტეც დაგვეთანხმება, მუდმივად ყოველკვირეულ რეჟიმში თითქმის ჩვენ ვცდილობთ მონიტორინგი გავუწიოთ კომპანიის მიერ გარემოს დაცვის ვალდებულებების შესრულებას. რა თქმა უნდა, პროცესი რთულია, პრობლემებიც ძალიან ბევრია და მოგეხსენება ჩვენ შორის დაპირისპირების ამპლიტუდა იმხელა იყო, რომ რა თქმა უნდა, ერთ დღეში და ორ დღეში ჩვენ კომპანიასთან საუბარიც კი ვერ მოვახერხე და ამას გარკვეული ხანი დაჭერდა კიდევაც. შედეგები თვალსაჩინოა და მე ესე თამამად შემიძლია ხა გითხრათ, იმიტომ რომ საკუთარ შრომაზე ვლაპარაკობთ რა, ანუ ჯგუფის ყველა წევრმა იშრომა მაქსიმალურად, რომ შედარება არ არის ის, რაც ჩვენ გვახსოვს, რაც იყო კომპანიაში 2 წლის წინ, ამ მდგომარეობაც იყო კომპანიის საწარმოო-საქმიანობიდან გამომდინარე ეკოლოგიის თვალსაზრისით, იმასთან დღევანდელ საერთოდ ვერ შეადარებ ესეთი მასშტაბური სამუშაოებია ჩატარებული, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის ბოლო და ეს არ არის დასრულებადი, წინ კიდევ ბევრი სამუშაო გველოდება, ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი პრობლემაც გველოდება წინ, მაგრამ ეს აი ნაბიჯ ესე მიუყვები და სწორედ ის თანამშრომლობა არის პირველ რიგში და შემდეგ უკვე პროგრესი, რომელიც მუდმივ რეჟიმში საჭიროებს ზრდას. საომალოდ. ტემპი არ უნდა შევარნელოთ, რაც მთავარია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ტემპი, რომელიც კომპანიას აქვს, ჩვენ გვაქვს და ზოგადად პარლამენტს აქვს ზედამხედველობით და ასე შემდეგ, არ უნდა შენელდეს. უმნიშვნელოვანეს როლია ნამდვილად პარლამენტზე იმ სამუშაო ჯგუფს, რომელიც შეიქმნა, თქვენც აღნიშნეთ, რომ ძალიან რთული იყო, რომ მოლაპარაკების მაგიდასთან მაინც ეს მხარეები დამხვდარყო, როდესაც სრულიად განსხვავებულ ენაზე საუბრობდნენ და გასაგები არის, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მათ შორის აი ასეთი თანამშრომლობა და პარლამენტის როლიც, რომელიც მოახერხა და ეს სამუშაო ჯგუფი გააერთიანა. თქვენი გადმოსახედიდან ეს პროგრესი, თქვენც იყავით შენიშვნების ავტორებიც, გარდა იმისა, რომ თქვათ მოდერაციას უწევდით ამ ურთიერთობას და თანამშრომლობას, დღეს სად არის უკვე ეს კოლაბორაცია, როცა საბოლოო ჯამში მივდივართ ყველასთვის სასურველ შედეგამდე გარემოს დაცვაზეც და კომპანიის მუშაობის შეუფერხებელ ფუნქციონირებაზე, რომელმაც უნდა შექმნას ქვეყნისთვისაც დოვლათი.
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, შედეგი ნამდვილად ხელშესახებია, ამას უკვე კვლევებიც ადასტურებს. დავიწყებ ცოტა თავიდან. როდესაც იქაური ვარ და ეს პრობლემები ჩემთვის ძალიან ახლობელი იყო და ყოველთვის მქონდა იმისი სურვილი, რომ რაღაც ხელშესახები გაკეთებული იყო ამასთან დაკავშირებით. 2010 წელს კვლევების განხორციელება დავიწყეთ ფიზიკის ინსტიტუტში, ხოლო 2014 წლიდან უკვე ეს კვლევები ხორციელდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. 2018 და 2019 წელსაც რა თქმა უნდა მოხდა სინჯების აღება ჩემს მიერ და განხორციელდა ეს კვლევები ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ მასაჩუსეტსის უნივერსიტეტში. უნდა აღვნიშნო, რომ კვლევა დაფინანსებული იყო ამერიკის მთავრობის მიერ და მთელი ეს ფინანსური უზრუნველყოფა მათ გაიღეს, რომ ჩატარებული იყო ეს კვლევა სრულფასოვნად. დაახლოებით ჯამში აღებული იყო 325 სინჯი და ეს 325 სინჯის გადატანა მოხდა და განსაზღვრა. უნდა აღვნიშნო, რომ ის კვლევა, რომელიც 2017 წელს და მანამდე ქვეყნდებოდა, იმ კვლევებთან შედარებით ეს კვლევები ნამდვილად აჩვენებს, რომ იქ მძიმე თონების კლების ტენდენცია არის და ეს სწორედ გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს ჯგუფი ჩაერთო აქტიურად და კომპანიას მონიტორინგს უტარებდა აქტიურად, რომ განხორციელებულიყო ის ეკოლოგიური სამუშაოები, რაც მიწერილობით იყო განსაზღვრული. რეალურად ეს მონაცემები შევადაროთ ამ 10 წლიან თქვათ შუალედში დაახლოებით გვაძლევს ძალიან კარგ შედეგს. მაგრამ რა დაგვრჩა? მე მინდა რომ აუცილებლად კოტესაც ვკითხო პირველ რიგში ვიდრე ამ ეტაპზე გადავალ დარჩენილ ნაწილზე 30 მილიონი 2 წელიწადნახევარზე მეტი მუშაობა, ძალიან დიდი შრომა კიდე ამ სამუშაოების დაწყებამდე და კომპანია მოჭიმულ რეჟიმში რომ არაფერი არ იყოს დაკარგული დროის თქვათ და გადაცდომის შემდეგ და ეს მზაობა არის უპირველესად ყველაზე მნიშვნელოვანი. თქვენი კმაყოფილება დღეს რას უკავშირდება და კომპანიის კმაყოფილება რას უკავშირდება? მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველ რიგში. დიახ, ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმ შედეგებზე, სამი შედეგი გვაქვს, თქვენ სწორად აღნიშნეთ. პირველი ეს არის ურთიერთთანამშრომლობის შედეგი, როდესაც სახელმწიფო საზოგადოებრივი ჯგუფი და კერძო კომპანია შეთანხმდა და მოხდებოდა ის მონიტორინგი ამ 2 წლის განმავლობაში და მიმდინარეობს და რამაც რა თქმა უნდა შედეგი გამოიღო. მეორე შედეგი გვაქვს ის, რომ კვლევებმა, რაც თავარია ეკოლოგიურ თვალსაზრისით აჩვენა, რომ გამოსწორებისკენ მიდის, აქ ასევე ჩვენ ჩატარებული ქონდა მდინარეებში კვლევები და მდინარეებში კვლევებმაც აჩვენა იხტიოფაუნის კვლევამ, რომ ბიოცენოზმა მოიმატა იმ მდინარეებში და ანუ იქ არსებულმა ორგანიზმებმა სიმრავლე მიმატა წლების მიხედვით 18 და 19 წელს რო შევადაროთ, ესეთი კვლევები ქონდა ჩატარებული და მესამე მნიშვნელოვანი შედეგი, რომ თქვენს კარგად აკვირდებით, 2 წელიწადნახევარი აქვს ეს ჯგუფი, პარლამენტთან არსებული ჯგუფის საყდრის კომიტეტი გვიწევს მონიტორინგს, როგორც ქალბატონი ნინო აღნიშნა, არა მარტო გეგმიური მონიტორინგი ხდება, არაგეგმიურიც მოდის, გეგმიური მოდიან მასშტაბურად, მაგრამ არაგეგმიურად მოულოდნელად ყოველთვის დაგვირეკავენ ვაკვართ და ხდება იმ ღონისძიებების, დაგეგმილი ღონისძიებების და პროექტების გადამოწმება მიმდინარე პროცესში. და შედეგს იმას გულისხმობ, რომ ამ შემთხვევაშიც რომ 2 წელიწადნახევარია ეს პროგრესი მიმდინარეობს, ანუ ყველა პროექტი დაგეგმილი, რაც ხო გარემოსდაცვის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს შეუჩერებლად. ჩვენ მეცაც გეტყვით, რომ გქონდა 2020 წლის ბოლოს დაგვემთავრებია და გქონდა დაგეგმილი, რომ უფრო ადრე 2020 წლის პირველ პერიოდში მოგვესწრო, მაგრამ შეგვიშალა ხელი პანდემიამ, თორედ ესეც დაგეგმილი ჰქონდა, რომ წინსრებით გვინდოდა მოგვესწრო. შესაბამისად, განხორციელებული კვლევების საფუძველზე ჩვენ ვართ კმაყოფილი იმ შედეგით, რომ კრიტერიუმები, ანუ ჩვენ უბრალოდ ინდიკატორები, რაც არის ამ შემთხვევაში კვლევა დამოუკიდებელი ექსპერტის მიერ, ნიადაგის კვლევა დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ წყალში, გვიჩვენებს, რომ ჩვენი განხორციელებული ღონისძიებები და ის პროექტები არის სწორი და სწორად გადადგმული, ანუ სწორად შევაფასეთ თავის დროზე გარემოსდაცვითი ასპექტები, სწორად შეფასდა შემარბილებელი, დაიგეგმა შემარბილებელი ღონისძიებები და
ზუსტად ის შედეგები, რაც რომ მძიმე ლითონებმა დაიკლო ნიადაგში და წყალში სიტუაცია ბევრად გაუმჯობეს და ეს არის ზუსტად ჩვენი კმაყოფილების ნიშანი. და ეს არის პროცესი, რომელიც თუნდაც აი ერთი დღით ან ერთი კვირით ჩაგდების შემთხვევაში ეგრევე აძლევს მერე ასახვას მათ შორის იმ ლაბორატორიულ კვლევებში და იმ ადამიანების ცხოვრებაზე, ვინც გარშემო არიან, რომელთაც დღეს გაუმჯობესების ნებისმიერ პროცესი, რომელიც დამთავრდა, მაგალითად პროექტი. ამ პროექტს შემდგომ შევიდა ექსპლუატაციაში, ამ ექსპლუატაციას მართვა უნდა, ხო? ანუ რამოდენიმე 70% პროექტების განხორციელებულია. პროცესი რომ რაღაც ეტაპიდან დასრულდეს, არ ნიშნავს, რომ გამოვასწოროთ და დავასრულოთ. აი ზუსტად ამის თქმა მინდა. აი დასასრულებელში რა პროექტი არის გასაკეთებელი ბოლო ეტაპი. ანუ რაღაცები გაკეთდა, ეს ნიშნავს, რომ გაკეთდა და ისინი მუშაობს, მაგრამ რა რჩება ტექნიკურად გასაკეთებელი, ეს ხელშესახებად გასაკეთებელი. ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი რაც რჩება ეს არის პროგრამის ფარგლებში, ეს არის ქიმიური გამწვენე ნაგებობების მონტაჟი, სამი ქიმიური ლოკაციაზე, სამ ლოკაციაზე ყენდება ქიმიური გამწვენე ნაგებობები, რომელიც წლის ბოლომდე განხორციელდება და ეს პროექტი მთლიანად დაამთავრებს RMG-ს მხრიდან ნებისმიერი წყლის მიმართულებით ნებისმიერ დაბინძურებას, რა თუ რამე არსებობს დიფუზიური იქნება თუ წერტილოვანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ არ მთავრდება გარემოსდაცვის პროექტი, ასევე შემდგომ უმნიშვნელოვანესი პროექტი იწყება, რასაც უკვე რეკულტივაცია ქვია, რასაც გამწვანება ქვია, ტერიტორიების 100 ჰექტარია გასამწვანებელი. აი ეს იყო ჩემი შემდეგი თემა. ადგილობრივი მოსახლეობის, ანუ ჩვენ როცა ბუნებაზე ვსაუბრობთ, არ ვსაუბრობთ რაღაცა ჰაერში გამოკიდებულ რაღაც ადამიანებზე ვსაუბრობთ რეალურად, იგივე ეს წყალი იქნება მიწა თუ ჰაერი, ადამიანებს უკავშირდება. როდისთვის შეიძლება რომ ადამიანებმა უკვე თვალით დასანახად არა ლაბორატორიული კვლევებით ეს რეალურად იგრძნონ. რას ელოდებით, რა ეტაპები გვაქვს წინ? იცით რა არის რეკულტივაციას რაც შეეხება, საკმაოდ დიდი ფართობები არის გასამწვანებელი, მარტივად რომ ვთქვათ, რასაც სჭირდება ყველა ის ნიუანსი და ასპექტი, რომელიც საჭიროა ამ პროცესისთვის. ისტორიულად რომ განვიხილოთ, ამ კომპანიაში არ ხდებოდა არანაირი სამუშაოები, რომელიც ხელს შეუწყობდა რეკულტივაციას. მე ვგულისხმობ იმას, რომ არ ხდებოდა ნიადაგის ჰუმუსოვანი ფენების დასაწყობება, რომელიც შემდგომ გამოყენებული იქნებოდა რეკულტივაციისთვის და ახლა კომპანია არის პრობლემის წინაშე, რომ ფაქტიურად მათ საერთოდ არ აქვთ ის ჰუმუსოვანი ფენა, რომელიც საჭიროა გასამწვანებლად. ამიტომ ამისთვის საჭიროა მრავალი კომპლექსური ღონისძიებების გატარება, რომ მოხდეს იმ ნიადაგური საფარის წარმოქმნა. თქვენ მოგეხსენებათ, ბუნებაში 1000 წელი ჭირდება ნიადაგს, რომ 1 სანტიმეტრი ნიადაგი წარმოიქმნას ბუნებრივად. ჩვენ რა თქმა უნდა ამდენ ხანს ვერ დაველოდებით და უნდა მოხდეს ისეთი ღონისძიებების ჩატარება, რომ წარმოიქმნას მინიმალური ფენა მაინც, რომელიც იქ მცენარეების ზრდა განვითარებას შეუწყობს ხელს. და ეს იქნება მათ შორის ადგილობრივებისთვის უმნიშვნელოვანესი, იმედი მაქვს, რომ აქტიურად იქნება ჩართვა მათ შორის. და არის გრძელვადიანი, არის ჩატარებული, რა თქმა უნდა, იქ სამუშაოები, დაახლოებით 1 ჰექტარი ტერიტორიის გამწვანება მოეწყო და უკვე გამწვანება მოეწყო. ძალიან რთული ნიადაგია ეს, ხო, გავითვალისწინოთ რაღაც ძალიან მჟავე ნიადაგი, სადაც ფაქტობრივად ძალიან ძნელია რაღაცის გახარება და ну წალო. უკვე თუ არის რაღაცა მაგალითი დიდი შრომის შედეგი. მინდა უბრალოდ ერთი თქვა, რომ აი ეს ნაყოფიერი ფენების არის 40 წლის უკან წარმოქმნილი სანაყაროები და მაშინ კომუნისტების პერიოდში მოგეხსენებათ გარემოს დაცვას არ აქცევდნენ ყურადღებას და საერთოდ დაკარგული ეს ნიადაგები ახალ პროექტებზე რა თქმა უნდა შენობაა დასაწყობებული, მაგრამ იმას ვერ გამოვიყენებთ. ჩვენ დღევანდელ დღეს 1 ჰექტარი ჩვენ სხვადასხვა გვეხმარება ექსპერტები ვითვალისწინებთ ხალბატონი გურანდას მათ შორის კონსულტაციების კუთხით დახმარებას და მის პროფესიონალი დახმარებაც გვჭირდება ხშირ შემთხვევაში მათაც ვეკითხებით და ყველა იმ ექსპერტს ვისაც აქვს ამ კუთხით გამოცდილება ჩვენ 1 ჰექტარი გვაქვს საექსპერიმენტო გაკეთებული თორე არის კიდე რამოდენიმე ჰექტარი სადღაც 3 ჰექტარამდე ეს ექსპერიმენტის წარმატება დამოკიდებულია დაკვირვებაზე სეზონურ დაკვირვებაზე ამიტომ წელიწად
ნახევარი მინიმუმ გჭირდება ჩვენ ეს ექსპერიმენტს დავაკვირდებით. ამისთვის მოვაწყოთ სანერგე მეურნეობა, სადაც გამოგვყავს ადგილობრივი სახეობის მცენარეები. ამისთვის მოვაწყოთ კომპოსტირების უბანი, სადაც ვცდილობთ რომ შევქმნათ თქვენი საკადრო პოლიტიკაც გადახედილა ამასობაში. კი, რა თქმა უნდა, სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით მინდა ასევე ვთქვათ, რომ ქალბატონ ნინოს ამეთანხმება 2017 წელს, როდესაც კომპანიაში დაიწყო ეს პროექტები, მაშინ არსებობდა კომპანიაში გარემოსდაცვის სამსახური. დღეს არს კომპანიაში არის გარემოსდაცვის დირექტორიატი, ყავს გარემოსდაცვის დირექტორი, მოადგილეები, დეპარტამენტი, განყოფილებები და ასე შემდეგ. გაიზარდა სტაფი, ძალიან ბევრი სპეციალისტებით არის დაკომპლექტებული. ეს იმის მაჩვენებელია, რომ კომპანია რა თქმა უნდა ზრუნავს გარემოზე და უნდა ეს შედეგები ბოლომდე მიიყვანოს. და ჩვენ აუცილებლად მივდივართ მომავალში სვალს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და არასდროს არ დავიღლებ იმის აღნიშვნით, რომ ეს კოლაბორაცია, ესეთი თანამშრომლობა არის კარგი მაგალითი ბევრი კომპანიისათვის, სახელმწიფოსთვის, არასამთავრობოებისათვის, როცა მithumetes კონკრეტულ შედეგამდე მივდივართ და მადლობა თქვენ ამ თანამშრომლობისათვის და რა თქმა უნდა საქმიანი დილას მაყურებისათვის ამ ინფორმაციის მუდმივ რეჟიმში გაზიარებისათვის და მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვისაც კოტე ხაჭაპურიძეს, არამჯის გარემოსდაცვითი მმართველს და ნინო ბურჯულაძეს, აკტრესის კომიტეტის წევრს. გურან და აკოფაშთან ერთად ექსპერტ საპარლამენტო ჯგუფიდან მასპინძლობდით საქმიანი დილას სტუდიაში. ჩვენ უკვე შემდეგი სტუმრების მისაღებად ვემზადებით. საქართველოში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სამედიცინოდან სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის დანერგვა 2010 წელს უნდა დაწყებულიყო, მაგრამ პილოტირება 9 წლის დაგვიანებით დაისტარტა. საკითხი აუდიტმა შეისწავლა და უფრო მეტ დეტალს უკვე სტუმართან ერთად გავშლით. თათია ჩაფიჩაძე უმასპინძლებს გიორგი კაპანაძეს აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთება. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გობა. ზებარათის საბავშვო დღეები იმპექსის საფთია ქოქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. We babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულების ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. მოდი თბილისი ცენტრალში. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი სასმელები და ხილბოსტანი -20%, კვირა უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინებინე ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა სახელმწიფოს მიერ სასოფლო-სამეურნეო საქონლის შესაძენად დარიცხული თანხა გაანახდოთ კარტლისის ნებისმიერ ფილიალში. აგრობარათით თქვენ მიიღებთ 7%-იან ფასდაკლებას. დამატებით კი საჩუქრად მთლიანი დახარჯული თანხის 5%-ის ღირებულების პროდუქციას, რომელსაც თავად შეარჩევთ. ხოლო მთლიანი დახარჯული თანხის 3.33% კი კეშბექის ფულის სახით უკან ჩაგერიცხებათ აგრობარათზე და შეძლებთ კვლავ გამოიყენოთ პროდუქციის შესაძენად.
ეს გარდა სად არის ასეთი სუპერ ამბავი სანდომის ტკბილის ზღაპარი უფრო ზღაპრული ნამსხვარი ახარებდით და პატარებს ვერაფერს ვერ შეადარებ სუფთა და გემრიელია გემორომელიც შენია ჩვენს გარდა აბასად არის ასეთი სუპერ ამბავი სანდომის ტკბილის ზღაპარი და გემრიელი ნამსხვარი ძალიან უყვარს პატარებს ვერაფერს ვერ შეადარებ სუფთა და გემრიელია გემორომელიც შენია სად ნახავ ამ დროს ასე სანდოს ვინ არის სამდონის ეს არის სანდომი სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობით ამ დროს ყველაზე სანდომს ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქართველოში მცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სამედიცინო და სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის დანერგვა 2010 წელს უნდა დაწყებულიყო, თუმცა პილოტირება 9 წლის დაგვიანებით 2019 წელს აჭერიდან დაიწყო. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ დრომდე ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს საშუალება ქვე პროგრამების ოპტიმალურად დაგეგმვის მიზნით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებაზე ინდივიდუალური სტატისტიკა აწარმოოს. საკითხი აუდიტის სამსახურმა შეისწავლა და აღმოაჩინა, რომ ხშირ შემთხვევებში მუნიციპალიტეტების დონეზე მათთვის არსებული პროგრამები საერთოდ არ ხორციელდება. უფრო მეც ანგარიშის შესახებ თათია ჩაფიჩაძე მოგუყვება სტუმართან ერთად გვერდება. ის პირდაპირ ეთერში თათია დილამშვიდობისა და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, მოკლედ მოგიყვებით აუდიტის დასკვნის მთავარ მიმოხილვებს. სამედიცინო და სოციალური ეს არის ის ორი მოდელი, რომელიც მსოფლიოში შიშავ პირთა უფლებების უზრუნველყოფის მიმართულებით გამოიყენება. ამ ორიდან კი კაიროს კონვენცია სრულად ინკლუზიურობასა და თანასწორობაზე ორიენტირებულ სოციალურ მოდელს ეფუძნება, რომელზე გადასვლაც საქართველოს 10 წლის წინ გადაწყვიტა, ჯერ კიდევ 2010 წელს უნდა გათვალისწინებულიყო ახალი მოდელის პილოტირება სხვადასხვა სამთავრობო სამოქმედო გეგმით, თუმცა ამ დრომდე ეს პროცესი შეიძლება ითქვას, რომ არც კი დაწყებულა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სწორედ სოციალურ მოდელზე გადასვლის მიმართულებით გატარებული პოლიტიკის ღონისძიებები შეისწავლა და საქართველოში არსებული შიშავ პირების სტატუსის დადგენის სამედიცინო მოდელი შეაფასა. ანგარიში წერია, რომ ნაცვლად 2010 წლისა საქართველოში სოციალურ მოდელზე გადასასვლელად ახალი მოდელის პილოტირება აჭარის რეგიონში მხოლოდ 2019 წელს დაიწყო. შესაბამისად, სოციალური მოდელი დანერგილი არ არის, რაც ჯანდაცვის სამინისტროს ოპტიმალურად დაგეგმვის მიზნით შიშავ პირების საჭიროებაზე მორგებული სტატისტიკის წარმოების შესაძლებლობას არ აძლევს. აუდიტორების შეფასებით, საქართველოში არსებული შიშავ პირთა სტატუსის განსაზღვრის სამედიცინო მოდელის ფარგლებში შეგროვებული სტატისტიკური მონაცემები ვერ უზრუნველყოფს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შესახებ სრულყოფილი და სათანადო ინფორმაციის წარმოებას, რაც ბენეფიციარების მიმართ პოლიტიკისა და პროგრამების დაგეგმვისთვის აუცილებელი წინაპირობაა. უფრო კონკრეტულად, სამედიცინო მოდელის მიხედვით ზრდასრული პირებისთვის დგინდება მკვეთრად მნიშვნელოვნად და ზომიერად გამოხატული შესაძლებლობების შეზღუდვის ხარისხი, ხოლო 18 წლამდე პირებს ენიჭებათ შიშავ ბავშვის სტატუსი. სტატუსის მინიჭება კი ხდება სოციალურ სამედიცინო ექსპერტიზის შედეგებზე დაყრდნობით, მაშინ როცა სოციალური მოდელი იძლევა შესაძლებლობას განისაზღვროს ინდივიდუალური საჭიროებების შესახებ ინფორმაცია. ამავე ანგარიში აღნიშნულია, რომ ეფექტიანი პოლიტიკის განსაზღვრისთვის მხოლოდ დიაგნოსტირებასა და შეზღუდვების შესახებ ინფორმაციის არსებობა საკმარისი არ არის, რადგან ერთი და იმავე დიაგნოზის მქონე პირებს შესაძლოა განსხვავებული შეზღუდვები და საჭიროებები გააჩნდეთ. მაგალითად, მსგავსი დიაგნოზის მქონე ორი შიშავ პირის შემთხვევაში ერთ ბენეფიციარს შესაძლოა აღენიშნებოდეს შრომითი უნარების მთლიანად შეზღუდვა და სჭირდებოდეს მედიკამენტოზური ან ფულადი დახმარება, ხოლო მეორე ბენეფიციარისთვის იგივე დიაგნოზი იწვევდეს შრომითი საქმიანობის ნაწილობრივ შეზღუდვას და სახელმწიფოსგან საჭიროებდეს სოციალური მუშაკის სახლში პერიოდულ ვიზიტს ან სამსახურში დამხმარე პირით უზრუნველყოფას. აუდიტორიული დასკვნით სოციალურ მოდელზე გადასვლა ქვეყანას მისცემს შესაძლებლობას დაინახოს თითოეული შიშავ
პირის ინდივიდუალური საჭიროებები და შემდგომ შექმნას მათზე მორგებული სერვისები. ბუნებრივია სოციალურ მოდელზე გადასვლა საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესია, შესაბამისად, მნიშვნელოვანია სოციალურ მოდელზე გადასვლამდე საქართველოში არსებული სამედიცინო მოდელი მაქსიმალურად იქნას გამოყენებული შშ-ომ პირების შესახებ საჭირო ინფორმაციის კონსოლიდაციისა და ანალიზისათვის. საშუალებადიან პერსპექტივაში აქტუალური იქნება, რომ სამინისტრო მაქსიმალურად გამოიყენოს თავის ხელთარსებული მექანიზმები და ინფორმაცია სათანადო სტატისტიკის არსებობის პირობებში, როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ სახელმწიფო სტრუქტურებს შესაძლებლობა ექნებათ უზრუნველყო შშ-ომ პირების შეზღუდვებისა და საჭიროებების იდენტიფიცირება, რაოდენობრივი, ტერიტორიული თუ სხვა ნიშნების მიხედვით განსაზღვრონ პრიორიტეტები. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გაცემული რეკომენდაციების თანახმად საჭიროებებზე გათვლილი პოლიტიკის სწორედ დაგეგმვისა და განხორციელების მიზნით საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რაოდენობის შესახებ სრულყოფილი სტატისტიკისა და საჭირო მონაცემთა კატეგორიების წარმოების მიზნით უნდა დანერგოს სამედიცინო დაწესებულებებიდან ინფორმაციის მიღებისა და სტატისტიკის შეგროვების მექანიზმი ყველა შშ-ომ პირის შესახებ, რომლებმაც გაიარეს სამედიცინო სოციალური ექსპერტიზა, ასევე უზრუნველყონ სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის შედეგების ასახვის ფორმებში ყველა ქმედითუნარიანობის შეფასების კატეგორიის ველის არსებობა და მათი შევსება შესაფერისი კვალიფიკაციის სამედიცინო პერსონალის მიერ. უფრო მეტ დეტალზე საუბარს გიორგი კაპანაძესთან ერთად გავაგრძელებთ აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მე მოვყევი ფაქტობრივად ის ყველაფერი, რაც თქვენს მიერ მომზადდა, თუმცა ვიცი რომ რამდენიმე მნიშვნელოვანი ძირეული პრობლემა გამოიკვეთა და პირველი ერთ-ერთი უკავშირდება იმას, რომ სტატისტიკა არ გვაქვს რეალურად და სახელმწიფო დონეზე არ ხდება სრულად განსაზღვრა, ვის რა ტიპის საჭიროებები აქვს. რამდენად მძიმეა ეს საკითხი და წლიდან წლამდე თუ შეგვიძლია რაიმე დაკვირვება თუ გვაქვს მონაცემები, როგორი იყო ადრე და დღევანდელ ვითარებაში არის თუ არა მცირედით გაუმჯობესება მაინც. მეც მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკმაოდ კარგად დაფარეთ ძირითადად ის საკითხები, რაც აღნიშნული გვაქვს ანგარიში და რაც ამ შინაარს დედაზრს წარმოადგენს. რაც შეეხება სტატისტიკურ ინფორმაციას, ინფორმაციას ჩვენ შევხედეთ იმ კუთხით, რომ რამდენად აქვს სახელმწიფოს ინფორმაცია საჭიროებების შესახებ. ანუ სტატისტიკა არ გულისხმობს მხოლოდ სტატისტიკური მიზნებისთვის ამ ინფორმაციის გამოყენებას, როგორც ასეთი. რაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ამ ჭრილში შევხედეთ, რომ სახელმწიფომ რამდენად იცის შშ-մ პირების საჭიროებების შესახებ, რომ შემდეგ უკეთესად დანერგოს და დაგეგმოს თავისი შემდგომი ნაბიჯები ამ კუთხით. გზა გასავლელი საკმაოდ დიდი არის, მოცემულობა არის ის, რომ ამ ეტაპზე საკმაოდ ბევრი მოთხოვნა კონვენციის, შშ-մ პირების კონვენციის არ სრულდება. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ სანამ სრულად გადავალთ ამ სოციალურ მოდელზე, მნიშვნელოვანია ქვეყანამ ნაბიჯ გააუმჯობესოს პროგრამის დაგეგმვის ხარისხი და სერვისების ხელმისაწვდომობა. რა მთავარი პრობლემა იკვეთება მუნიციპალიტეტების დონეზე და ცენტრალურ ხელისუფლებასთან? რამდენად იციან, რა უნდა გააკეთონ და რამდენად ასრულებს მუნიციპალიტეტი იმ ვალდებულებებს, რაც გაწერილია სახელმწიფო დონეზე? დიახ, ძალიან საბაზისო დონეზეც რო ვისაუბროთ, ხომ? თვითონ ყველაზე საბაზისო მონაცემიც კი, რომელიც შეეხება შშ-մ პირების რაოდენობას ქვეყანაში, ესეც არ არის მთლად სრული. რასაც ხედავთ ჩვენ 2019 წლის მონაცემებით 126,000-მდე შშ-մ პირი ყავს აღრეცხული სოციალური მომსახურების სააგენტოს, მაგრამ სააგენტო ამ შშ-մ პირებს აღრიცხავს მხოლოდ დახმარებების გაცემის მიზნით, ანუ ვისაც ფული უნდა გადაუხადოს, მხოლოდ ის ხალხი ყავს აღრეცხული, მაგრამ არის გარკვეული კატეგორია, რომელიც შშ-մ პირი არის, მაგრამ სახელმწიფოსგან ფულად დახმარება არ ეკუთვნის. ეს ხალხი სტატისტიკაში საერთოდ ვერ ხვდება. ანუ არ ჩანს რეალურად. ასევე არის და შესაბამისად მათზე მორგებული პროგრამებიც არ გვაქვს და ვერანაირ ტიპის დახმარებას ისინი ვერ იღებენ. საერთოდ ანუ საჭიროებებამდე სანამ მივივალთ, ის ხალხი არც ვიცით, ვინ არის და მე რო გვეცოდინება, მე უნდა გადავიდეთ იმაზე რა ჭირდებათ. ეს შევადარეთ თვითონ სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციას და ძალიან დიდი განსხვავება, დაახლოებით 25%-იანი განსხვავება დაგვიჯდა, ასე ვთქვათ, საპირისპირო მიმართულებით. ანუ სტატისტიკას უნდა
უნდა გქონდეს მეტი ინფორმაცია, იმიტომ რომ სტატისტიკამ რეალურად ყველა ადამიანზე უნდა იცოდეს, ყველა შშმ პირზე, ხო, ინფორმაცია, ვიდრე მხოლოდ ვისაც ფულს ვაძლევთ. მაგრამ ისე გამოვიდა, რომ სოციალური მომსახურების ბაზა უფრო გაცილებით სრული არის. ანუ პირიქით უნდა იყოს. და შესაბამისად ჩვენ რასაც აგრეგირებული მაჩვენებლებით რო შეადაროთ 15-დან 64 წლამდე ასაკის კატეგორიის ხალხი შშმ პირები დაახლოებით 12.8% არის ევროკავშირის ქვეყნებში, როდესაც ანალოგიური მაჩვენებელი ჩვენთან რო გადმოვითვალოთ, სადღაც 4-5% გამოდის იგივე პოპულაციიდან და ვარაუდობთ, რომ შშმ პირები ჩვენთან მეტია ვიდრე საერთოდ ჩანს სტატისტიკაში. მეორე საკითხი არის თვითონ რამდენად ვიცით ეს ხალხი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იგივე დიაგნოზით შეიძლება აბსოლუტურად სხვადასხვა საჭიროებები გქონდეთ და ჩვენი სისტემა იმდენად მოქნილი არ არის, რომ სუსტად უპასუხოს ეს ერთი და შემდეგ კიდევ მნიშვნელოვანია აქ რეგიონალური გადანაწილებაც, ანუ უნდა ვიცოდეთ ეს ხალხი საცხოვრობს. რომ შესახებაც დღეს არ გვაქვს ინფორმაცია. ჩვენ რეალურად სერვისებით სამ პროგრამა შევისწავლეთ, ბარემ ამასაც ვიტყვი, რეაბილიტაცია, აბილიტაციის, ადრეული განვითარების, ეს ორივე არის ძირითადად ბავშვებზე მორგებით 18 წლამდე პირებზე მორგებული და ასევე შევისწავლეთ დამხმარე საშუალებების, რომელიც კოხლეარულ იმპლანტებს საავარძლებს და ასე შემდეგ გასცემს. და მოგეხსენებათ 65 მუნიციპალიტეტი არის საქართველოში. ხოლო 13-ში არის დანერგილი მიეწოდება სერვისები, მაგრამ ეს არის უფრო მსხვილი მუნიციპალიტეტები, რაც არის თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ბაქო, აქ არის დიახ და ძირითადად ამ შშმ პირების რაოდენობას ნახევარზე მეტი ამ 13 მუნიციპალიტეტში არის თავმოყრილი. თუმცა მნიშვნელოვანი რაოდენობა ხალხის რჩება სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, რომელთა საჭიროებების რაოდენობის შესახებ მუნიციპალიტეტების მიხედვით ინფორმაცია სამინისტროს არ აქვს. რა არის მთავარი გამოსავალი და მთავარი რეკომენდაცია რა უნდა გაკეთოს იმისთვის, რომ ის პროგრამები, რაც გვაქვს, უფრო ქმედითი და ადეკვატური იყოს საჭირო პირებისთვის და ასევე ვინც არ არიან ჩართული, უფრო მეტად მოხდეს მათი დანახვა. დიახ, ვინც არ არის საჭირო ამ ეტაპზე მხოლოდ რესურსის გაზდაუშველი სამ საქმეს, ანუ იმ ხალხს რაღაცა უნდა შეთავაზოს სახელმწიფომ და მერე გახდება აქტუალური, რომ ნახოთ. ამ ეტაპზე, საუბარი მაქვს ზრდასრულ ზომიერად გამოხატული შეზღუდვის შშმ პირებზე, რომელსაც სახელმწიფო ამ ეტაპზე არაფერს არ აძლევს. თუ რამეს გავუკეთებთ ამ ხალხს, მაშინ ბუნებრივია, რომ ისინიც უნდა ვიცოდეთ. რასაც აძლევს ის ფასი და ის თანხა, რამდენად ადეკვატურია იმ საჭიროებებს, რაც არის. წინა შეკითხვაზე გიპასუხებთ, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის. დიახ, ამასაც დავფარავთ. ანუ პირველ რიგში ჩვენი აზრით გასაუმჯობესებელი არის ის სამედიცინო ფორმები, რომლებსაც 69 რეგიონალური ცენტრი ავსებს, ჯანდაცვის ცენტრები და სადაც ეს არის პირველი წერტილი, სადაც შშმ პირები რეგისტრირდებიან. მნიშვნელოვანია, რომ ეს ფორმები შეივსოს სრულად, იქ არის რამდენიმე ველი, რომელიც არიცება თანმიმდევრულად და არ აფასებს ქმედობაუნარიანობებს ადამიანების, აფასებს მხოლოდ დიაგნოზებს წერენ. და შესაბამისად ქმედობაუნარიანობა უკავშირდება უკვე იმ კონკრეტულ შეზღუდვას, რაც ადამიანს აქვს თვის კონტროლია, გადაადგილება, სწავლას, მუშაობა თუ ასე შემდეგ. და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ამ ცენტრებმა სრულად შეავსონ ეს ფორმები, თუ რამე ველები არის დასამატებელი დაამატონ და ეს უკვე გადამოწმებული და სრულყოფილი სტატისტიკა მიეწოდა ჯანდაცვის სამინისტროს, რომელსაც უკვე უკეთესი ხედვა ექნება რეგიონალური გადანაწილების შესახებ და ასევე საჭიროებების შესახებ გარკვეულწილად. კი ბატონო, და ბოლოს მინდა რომ ვკითხოთ, ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობასთან დაიწყო საქართველოს აუდიტის სამსახურმა თანამშრომლობა, რას მოიცავს ეს თანამშრომლობა, რა ტიპის ურთიერთობა გექნებათ და უნდა დაგემშვიდობათ. დიახ, თანამშრომლობა შეეხება პროგრამების გავლენის შეფასებას, პროგრამ evaluation-ი რაც არის. ანუ ეს იქნება ამჟამად, რასაც ვაკეთებთ, ძირითადად ვართ მენეჯმენტის შეფასებით დაკავებული. ანუ რამდენად მენეჯმენტს აქვს შექმნილი წინაპირობები იმისთვის, რომ პროგრამა მიმუშაოს კარგად. და ამ თანამშრომლობის შედეგად იმედი გვექნება, რომ პროგრამების საბოლოო შედეგი გავზომოთ. ანუ ამაზე იქით უკვე არაფერი აღარ არის. ანუ არა მხოლოდ მენეჯმენტი კარგად მოეწყო თუ ცუდად მოეწყო, ხომ თავარია შედეგი. და აი შედეგის მონეტიზაცია გვინდა იმ პროგრამებზე, რომელიც შესაძლებელი იქნება. ეს ამ ტიპის კვლევების ჩატარება ყველა შემთხვევაში არ იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ზოგი რაღაცა ის მონეტიზაცია რთულია, თუმცა ეკონომიკური პროფილის და მთელი რიგი სექტორებზე შესაძლებელი იქნება კონკრეტული პასუხების გაცემა იმ კითხვებზე, რომლებიც საზოგადოებას აინტერესებს. საბოლოო ჯამში სამსახური და ის ანგარიშები, რომელსაც თქვენ
ნამზადებთ. ჩვენ გვექნება, დიახ, ჩვენ გვექნება კიდევ ერთი დამატებითი ხელსაწყო იმისთვის, რომ გაცილებით უფრო მეტი ინსაიტი, ესე ვთქვათ, ხედვა მივცეთ. რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გიორგი კაპანაძე, აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის აუდიტის დეპარტამენტის უფროსი პასუხობდა საქმე ენდილი შეკითხვებს. მადლობა თათიას და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. რამდენიმე წუთში კი უკვე ელინე კვანჯელაშვილი გვერდება საქმე დილას ანალიტიკას ბლოგში იმ სამუშაოებზე ვისაუბრებთ, რაც ქართველ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად მთავრობამ პოსტკორონა პერიოდში ეკონომიკის ამოსაქვეყნად უნდა შეიმუშაოს. მე რაკაკულია ჯიპას პროფესორი რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი და ლექსო ალექსიშვილი საკონსულტაციო კომპანია PMC-ის დამფუძნებელი გვერდებიან. ელინე კვანჯელაშვილთან ერთად დაგველოდეთ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. Allstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. საჩუქარი თქვენი პატარებისთვის. ჩაასხით გალფში 30 ლარის GeForce-ის საწვავი და მიიღეთ საჩუქრად ვაუჩერი. აღნიშნული ვაუჩერი წარადგინეთ Golf Store-ში და სულ რაღაც ერთლარად შეიძინეთ გასაფერადებელი. Golf-ი თქვენი პატარებისთვის. ბათუმში NBG Beach პანორამაში ივლისის გრანდიოზული ფასდაკლება დაიწყო. კვადრატულის ფასი 1800 ლარიდან. იხდით მხოლოდ წინასწარ 5000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევა შანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. სარემონტო მასალები ერთ სივრცეში. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები, კერამიკული ფილები, ჯაკუზები, აბაზანები, ზოდიში და გაარემონტეთ სიყვარულით. ოდაბანი, სხეულის ნებისმიერი მიდამოს ჭარბი ოფლიანობისთვის. როდესაც ფერადი სამოსის ჩაცმაკ სურს და ოფლიანობა არ გაძლევს ამის საშუალებას. როდესაც ფიქრობ, რომ ფეხის უსიამოვნოსუნს ვერასოდეს დაამარცხებ. როდესაც ხელის სისველე მუდმივი დისკომფორტია. ოდაბანი, ბრიტანული პროდუქტი 1970 წლიდან. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. მოდი თბილისი ცენტრალში. არიცით როგორ შეარჩიოთ ბავშვისთვის უსაფრთხო დეოდორანტი და თანაც ეფექტური. კრისტალის დეოდორანტი დამზადებულია ბუნებაში მოპოვებული ნატურალური კომპონენტებით. გამოიყენება ბავშვებში, უფროსებში, ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში, არტოვებს ლაქას და წებოვნების შეგრძნებას. აღიარებულია სარძევე ჯირკვლის კიბოს მსოფლიო ასოციაციის მიერ. კრისტალი მინერალური დეოდორანტი მთელი ოჯახისთვის. Formula Construction პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. Formula Construction აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. Formula Construction მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923.
ზებარათის საბავშვო დღეები იმპექსის საფთია ქოქსელში. განსაკუთრებული აქციები და სპეცფასები ბავშვთა პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. 50%-იანი ფასდაკლება გერმანულ ბრენდებზე. For your baby და კოლუდი. 30% ფასდაკლება ჰუმანას რძიან ფაფებზე. ფრისოს რძის შეძენისას ლიბეროს საფენი ნახევარფასად. ჰეინცის ორცალ რძიან ფაფაზე, ანხილის პიურეზე, იგივე ორი პროდუქტის საჩუქრად. Free babies ბოთლზე დამატებითი საჩუქარი. აქციების პარალელურად თვის ბოლომდე დააგროვეთ გასამაგებული ქულების ზებარათზე და გადაცვალეთ ქსელში არსებულ ნებისმიერ პროდუქტში. იმპექსი. კარგია, იქ სადაც შენზე ზრუნავენ. დამატებით გამოიკითხოს გურამ ამირხანაშვილი, რა თანმიმდევრობით გადაადგილდებოდნენ გაქცეულები, რა ტრაექტორიით მოძრაობდნენ, ვინსად დაიმალა თავდამსხმელები, რა თანმიმდევრობით გამოეკიდნენ და რა ქმედებები განახორციელეს. უნდა დადგინდეს, ვინ გამოეკიდა გიორგი შაქარაშვილს. ამირხანაშვილმა სად დაინახა გიორგი შაქარაშვილი და მისი მდევრები. ამის შემდეგ რას ხედავდა, რა ხმები ესმოდა. ხომ არ გაიგო მათ შორის ავტომანქანის ხმა, წყალზე რაიმეს დაცემის, ჩავარდნა ან და ბუჩქებში ადამიანის გაქცევის, დაცემის, ასევე დახმარების სათხოვნელად ყვირილის ან ტკივილსა თუ შიშისაგან გამოწვეული კნესისა და ნებისმიერი სხვა ხმა. გურამ ამირხანაშვილთან ჩატარდეს ვასილ მახარაძის, ვახტანგ ჩიქოვანის, აკაკი ქრივიშვილის, ნიკოლოზ რევაზიშვილის, ზეზვა ხომასურიძის, გიორგი მერაბიშვილის და ლაშა შერმადინის ამოცნობები. გასაოცარია, მაგრამ ეს არის 2 ივლის, ანუ გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალებიდან 14 დღის თავზე პროკურატურის მიერ შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის გაგზავნილი მითითება აუცილებელი საგამოძიებო მოქმედებების დაწყების შესახებ, მაშინ როდესაც გამოძიებას უკვე ყველა კითხვა დასმული უნდა ჰქონდეს. თუ ეს კითხვები არ დაუსვამს გამოძიებას, რასაც პროკურატურა მოითხოვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, თუ არ ჩაუტარებიათ ამოცნობის პროცედურები, თუ მთელი რიგი დეტალები არ გაურკვევიათ, მაშინ რას აკეთებდა სამინისტრო, რას არკვევდა, რას იძიებდა, ვადა რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს მისცა პროკურატურამ იწურება. ისევ უამრავი კითხვა, ისევ უამრავი ეჭვი, რომ გამოძიება სათანადოდ არ მიმდინარეობს. აი ეს ფურცლები არის იმის დადასტურება, რომ გამოძიებაში უამრავი ეჭვი ჩნდება, რომ გამოძიებას ელემენტარული კითხვებიც კი არ დაუსვამს ამ საქმესთან დაკავშირებით. ისეთი კითხვები, რომელსაც პირველ კურსელი სტუდენტიც კი დასვამდა. პოლიტიკურ პარასკევს საღამოს 8-ზე ეკა მიშველაძე და მე კვლავ საუბრობთ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე. აფარებენ თუ არა ვინმეს ხელს და თუ აფარებენ ვის და რა მიზნით. დაკითხვები, ჩვენებები შაქარაშვილის საქმეზე გრძელდება. ყველა დეტალი ჩვენთან პოლიტიკურ პარასკევს. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველა დროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. როდესაც მოვლენები ჩვენს თვალწინ ელვის სისწრაფით იცვლება. როდესაც ყოველდღე ჩნდება რეალობა, რომელიც ცვლის ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ არა მხოლოდ ის, რა ხდება, არამედ უნდა იცოდეთ ისიც, რატო ხდება. ჩვენ დავსვამ ყველა კითხვას და გიჩვენებთ ყველა მთავარ მოვლენას პირდაპირ ეთერში. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6 საათზე ანა წერეთლის დღის ამბები. ქუჩაში გამაჩერა ერთმა ქალბატონმა. მომატებული მქონა 30-მდე კილო. ჩვენ რაც ვართ იმის ნახევარი. სრული ქალბატონები ძალიან დიდი ბულინგის უცხოელი ხდები. მონკავენ. 80% მამაკაცებს მოწონთ ფუმფულაკალი კი არა, მსუქანაკალი. აი დაიკლებთ 20 კილოს, მე მოგდანდი გამღერებას და ფაშისტს ამბობს საქმე. მე ვარ სუბუქი ყოფაქცევის ქალების მოლა. არაფერს აკვა
გადაეტიობენ არცებ პატარა მინუსი. ვისაც არ მოწონარ მომიყურებს. ის არა, ეს არა. შენ მე მითახდებოდი რომ ელოდდებოდი, ჭაღარავდებოდი, ხიპი გედებოდა. დედაკაცები ვარ. თავარია იცოდე რაშია შენი ხიბლი? ჩვენ ცხოვრობ არსებობის უფლება. ისთვის იბრძვი რომ ეტყვენა ეკრანზე რომ გამოჩნდა გამხდარი ეგ მინდა თქო. მოდი ახლა ვნახოთ ვის როგორი ენერგია გვაქვს. მასზე რო წავიყვანს ილონ მასკი და გადაგვასახლებს, აი იქაც ხალება დავჭერთ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. COVID-19-ის პირველი შემთხვევებიდან დღემდე ალდაგმა მომხმარებლებს 4 მილიონი ლარის ღირებულების ზარალი დისტანციურად აუნაზღაურა. ალდაგის დისტანციური სერვისებით სულ 5000-მდე ადამიანმა ისარგებლა და 1500-მდე ზარალი ასევე დისტანციურად დარეგულირდა. ორშაბათიდან ღია სივრცეში კულტურული ღონისძიებების აკრძალვა მოიხსნება. ამის შესახებ მთავრობის სხდომის დაწყების წინ გუშინ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა. მისი თქმით, შიდა ტურიზმის გააქტიურებასთან ერთად მნიშვნელოვანია კულტურული ღონისძიებების ამოქმედებაც. გადავწყვიტეთ სადაზღვევო კომპანია კამარა დიმიტრი ქუმციშვილთან ერთად გვეყიდა. ამის შესახებ თურქმა ინვესტორმა და მეტრო ჰოლდინგის დამფუძნებელმა გალი ფოსტურქმა Forbes Georgia-სთან ინტერვიუში განაცხადა. მისივე თქმით, ქუმციშვილთან ერთად შემუშავებული პროექტის მიხედვით პირველ 3 წელიწადში კომპანია სადაზღვევო ბაზრის პირველ ხუთეულში უნდა შეიყვანოს. აჭარაში უმსხვილესი თურქი ინვესტორი ამბობს, რომ ის ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან ერთად არაპირებს სადაზღვევო ბიზნესზე გაჩერებას. აქვე შეგახსენებთ, რომ სადაზღვევო კომპანია კამარა გალი ფოსტურქმა და ეკონომიკის ყოფილი მინისტრის დიმიტრი ქუმციშვილის კუთვნილმა კომპანიამ სახელწოდებით ახალი საინვესტიციო შესაძლებლობები მიმდინარე წლის დასაწყისში შეიძინა. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ამ კვირაში საქართველოს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი და პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ეკონომიკურ საკითხებში ბექა ლილუაშვილი ადგილობრივ ექსპერტებსა და ანალიტიკური ცენტრების წარმომადგენლებთან ერთად შეხვდნენ საერთაშორისო ექსპერტებს. შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის მხარდაჭერით გაიმართა. რა ინფორმაციასაც საქართველოს მთავრობა ავრცელებს, საერთაშორისო ექსპერტების მთავარი რეკომენდაცია იყო, რომ საქართველოს გააგრძელოს ყველა ის რეფორმა, რომელსაც ახორციელებს და იმუშაოს კერძო სექტორის მხარდამჭერი კიდევ უფრო ეფექტური მექანიზმების შემუშავებაზე. რომელ რეფორმებს უჭერენ მხარს საერთაშორისო ექსპერტები უფრო კონკრეტულად და რა იგულისხმება კერძო სექტორის მხარდამჭერ უფრო ეფექტურ მექანიზმებში? ამას ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. მერაბ კაკულია და ლექსო ალექსიშვილი არიან დღეს ჩემთან ერთად საქმიანი დილის ანალიტიკას პირველ ბლოკში, ამიტომ მე ბევრს აღარ ვისაუბრებ და მათგან მოვისმინოთ რა მოეწონათ ამ შეხვედრაზე, რა ნაკლებად და რამდენად გახმოვან და ის მიდგომები, რასაც ისინი თავად უჭერენ მხარს პოსტპანდემიურ და მის მიღმა ეკონომიკის განვითარების კუთხით ამ ქვეყანაში. მოგესალმებით ბატონებო და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები. ბატონო მერაბ, თქვენგან დავიწყოთ და მე ბატონ ლექსოსთანაც იგივე კითხვა მექნება, რადგან ჯერ ჩვენ არ გვაქვს ეს სამუშაო დოკუმენტი ხელთ. მინდა რომ თქვენ კითხოთ, აი რა მოგვხვდათ ყველაზე მეტად ყურში, აი რომელი აქცენტები დასმული ამ შეხვედრაზე და განხილული მათ შორის საერთაშორისო ექსპერტების მხრიდან. ძალიან მოკლედ და შეფასებების ნაწილს უკვე მე გთხოვთ. მე ვიტყოდი რომ ექსპერტების მიერ საკითხების წარმოჩენა იყო საკმაოდ ობიექტური. მათ რამოდენიმე მესიჯი გაახმოვანეს. პირველი ჩემი აზრით და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი თვლიან, რომ მთავრობის მიერ პანდემიის საპასუხოდ განხორციელებული ღონისძიებები იყო ადეკვატური და მასშტაბური, მათ საჭიროდ მიაჩნიათ, რომ დაინერგოს შეფასებისა და მონიტორინგის ძალიან ეფექტიანი სისტემა, იმდენად რამდენადაც აი ამ ღონისძიებების შედეგები საჭიროა, რომ ზუსტად და საგნობრივად შეფასდეს. ეს ხო ერთ-ერთი მთავარი და პირველი გზავნილი. შემდეგ გზავნილი იყო ის, რომ თუ მთავრობა გააგრძელებს იმ პოლიტიკას, რომელსაც იგი დღეს ახორციელებს და რეფორმების მენიუს წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, მიმართულებები განხორციელდება,
შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სახელმწიფო ვალის მოცულობა, რომელიც მნიშვნელოვნად გაიზარდა პანდემიის დროს, 2025 წლისთვის დასტაბილურდება და 40-45%-ის ფარგლებში მოექცევა მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით განაცხადი ის იყო, რომ სახელმწიფო შემოსავლების ზრდის, ასე ვთქვათ, ლიმიტი ამოწურულია მათი აზრით და მიუხედავად ამისა საჭიროა სერიოზული ნაბიჯების გადადგმა იმ მიმართულებით, რომ შემოსავლების ოპტიმიზაცია მოხდეს და მაინც მათი ზრდისკენ ზის რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას. ნუ პირველ რიგში მათ დაასახელეს დამატებული ღირებულების გადასახადის ბაზის გაფართოება, რაც ჩემი აზრით მაინც რეალისტური არ არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ამ გადასახადიდან გათავისუფლებულია სოფლის მეურნეობა, განათლება და ზოგიერთი სხვა სექტორი, რომელთაც არ აქვს იმის პოტენციალობა ბაზაში ჩაერთონ ახლო მომავალში. აქციზების ზრდა კიდევ შემდგომის და ეს საკითხიც სადისკუსიოა, რა თქმა უნდა, და მესამე მიმართულებად მათ დაასახელეს სახელმწიფო სერვისების ფასის გაზრდა და ადგილობრივი ბიუჯეტების ხარდაჭერა ამ თვალსაზრისით. ეს საკითხიც განჯის საგანია, თუმცა მას აქვს არსებობის ლეგიტიმური უფლება. გარდა ამისა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეკონომიკური ზრდის მათეული ხედვა. კერძოდ სტივენ სიმანსკიმ, ვინც ეს პრეზენტაცია წარმოადგინა, მან განაცხადა, რომ არსებული ვითარების გათვალისწინებით და დაასახელა რამოდენიმე არგუმენტი, კერძოდ საგადასახადო შემოსავლების და დაკრედიტების და სახელმწიფოს მიერ გაწეული დანახარჯებით მთელი რიგი პროგრამების მიმართულებით, აძლევს მას იმის საშუალებას, რომ უფრო ოპტიმისტურად შეხედოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს. მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი სავალუტო ფონდის მიერ დადასტურებული არის 4%-იანი შემცირება შიდა პროდუქტის 2020 წელს და V-shape, ეგრეთ წოდებული ვის მსგავსი, ესე იგი მკვეთრი ზრდა უკვე 2021 წელს. აი ექსპერტებმა წარმოადგინეს ესეთი ხედვა, რომ შეიძლება ზრდა, უბრალოდ შემცირება მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ზე მეტი არ იყოს, მაგრამ თვითონ ტრაექტორია იქნება არა ვის, არამედ U-ს მსგავსი, ესეთი კონფიგურაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ 2021 წელს იქნება 2020-ის მერე ძალიან მცირედი გაუმჯობესება, ხოლო 22 წლიდან დაიწყება კვეთრის და ჩვენი აზრით უფრო რეალისტურია მეორე სცენარი, B სცენარი, როგორც პრეზენტაციაში იყო წარმოდგენილი, რომლის მიხედვითაც შეიძლება 4%-ზე მეტი იყოს, ასე ვთქვათ, კლება, ისევ იქნება U-ს ტრაექტორია და ამ შემთხვევაში უკვე 2021 წელსაც გაგრძელდება, ასე ვთქვათ, ეს ტრენდი და უკვე 2022 წლიდან შეიძლება რაღაცა უკეთესობაც ველოდოთ. დასახელდა აგრეთვე მესამე სცენარიც, ძალიან აპოკალიფსური თუ შეიძლება ითქვას, L-shape სცენარი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თუ ვთქვათ, პანდემია გაგრძელდა, ესპანური პანდემიის მოდელით თუ გაგრძელდა ეს პროცესი, მაშინ 2023 წლამდე გვექნება ეს დაღმავალი ტრენდი და ალბათ ეს როგორმე თავიდან ავიცილებთ. ლექსო, რამდენიმე საინტერესო რაღაც ითქვა. ერთი იყო, რაც ჩვენ ამოვიკითხეთ აი მოკლე რელიზიდან, იყო ის, რომ ესე ვთქვათ, ინვესტიციების მხარდაჭერის პოლიტიკაზე იყო საუბარი. რა იგულისხმება აქ და ესე ვთქვათ, რა მიმართულებები განიხილეთ და როგორ აფასებთ ზოგადად იმ მიმართულებებს, რაც კონკრეტულად ინვესტიციების მხარდაჭერასთან შეიძლება იყოს კავშირში. პირველ რიგში თვითონ ეს პრეზენტაცია რას ეხებოდა ამას დავიწყოთ, ხო? ეს გააკეთა USAID-ის ერთ-ერთმა პროგრამამ, რომელსაც ქვია ეკონომიკური მმართველობის პროგრამა. ეს პროგრამა ახალი დაწყებული არის და ეხლა ეს პირველი ნაბიჯები არის, ერთ-ერთი პირველი დავალება იყო მათი მხრიდან ამის გაკეთება. იყოფა სამ ნაწილად ეს მიდგომა, ეს არის ფისკალური, პირველი იყო ფისკალური კომპონენტი, მეორე არის მონეტარული კომპონენტი და მესამე იქნება სექტორული. აი ზუსტად ეს სექტორული კომპონენტი მოიცავს იმ საინვესტიციო ნაწილებს, როდესაც უკვე კონკრეტული სექტორების მიხედვით ინვესტიციებზე იქნება საუბარი, ხო? ამ შემთხვევაში საუბარი იყო მხოლოდ ფისკალურ ნაწილზე და ფისკალურში კონკრეტულად
ყველაზე მთავარი კომპონენტები იყო გამოყოფილი და ჩემი აზრით ძალიან სწორად დასმული აქცენტები იყო, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ბუნებრივია ვიდისკუსიოთ, ვისაუბროთ კონკრეტულ ციფრებზე, მაგალითად 20%-იანი იქნება შემცირება ეკონომიკის თუ იქნება 6%-იანი, რომელმაც შეიძლება საბოლოო ჯამში მიიღოს სახელი წლის ბოლოს, მაგრამ თლიანობაში აქცენტები, რომელიც იყო მიმართული იმაზე, რომ სახელმწიფოს მხრიდან გახორციელებული პროგრამები რამდენად ეფექტურია, ის რამდენად სწორად ასუხობს იმ მოთხოვნებს, რომ ჩვენ სწრაფად და სტაბილური გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდა გქონდეს ქვეყანაში, ეს რამდენად არის ყველა ის მულტიპლიკატორული ეფექტი, რომელიც შიგნით უნდა ჩაიდოს, როგორც ეკონომიკურ ზრდაზე, ისე საგადასახადო შემოსავლების კომპონენტი, რამდენად არის ეს ასახული და ასე შემდეგ, პრაქტიკულად ის ზუსტად ვერ სცემდა პასუხს, ბუნებრივია ამ პრეზენტაციის პარალელში ამაზე პასუხის გაცემა თითქმის შეუძლებელი იქნებოდა, მაგრამ მთავარი რეკომენდაცია იყო, რომ ყველა ამ პროგრამამ აუცილებლად გაითვალისწინოს ეს კომპონენტი, ეს აუცილებლად იყოს ნაჩვენები. რეფორმების ნაწილში ბატონმა მერაბმაც ახსენა და ჩვენც წავიკითხეთ, რომ რეფორმების ტემპი, ესე ვთქვათ, თუ კი გაგრძელდება, მაშინ შეიძლება უკეთესი შედეგები მივიღოთ. რომელი რეფორმები იყო იდენტიფიცირებული აი ამ კუთხით და რომელ რეფორმებზე კეთდება აი მთავარი აქცენტები? თავარი რაც იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ისევ იყო ფისკალური სტაბილურობის თემატიკა. ეს არის ბალანსის თემატიკა, ეს არის დეფიციტის მაჩვენებლის კონტროლი და შესაბამისად ამაზე მაკროეკონომიკური სტაბილურობის მორგება, ხო? ეხლა ჩვენ როგორც უკვე აღნიშნა ბატონმა მერაბმა, არის რომ საგადასახადო შემოსავლების დის თვალსაზრისით ლიმიტირებულია ჩვენი შესაძლებლობები. ანუ ერთი არის მაშინ რომ გადასახადები უნდა გავზარდოთ. გადასახადების გაზრდა თავისთავად ნიშნავს რომ საინვესტიციო გარემოსთვის შეიძლება არახელსაყრელი გარემო შევქნათ. და მე როგორც მივხვდი, ესეც არ ყოფილა აქცენტი, ხო? არა, არც ერთ შემთხვევაში პირიქით ძალიან მკაფიოდ იყო რამდენჯერმე ხაზგასმული, რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ სასურველი საინვესტიციო და ბიზნეს გარემო. ეს არის ერთადერთი შეიძლება ითქვას ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ხელშესახები მდგომარეობა ამ ქვეყანაში, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს შენარჩუნებული და პრეზიდენტების მიერაც ესე ვთქვათ ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ექსპერტების მხრიდან ხაზგასმული და მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან სწორი აქცენტი არის. მეორე იყო სახელმწიფო საწარმოების თემატიკა, რომელშიც აუცილებლად უნდა იქნეს უფრო მეტი გამჭვირვალება შემოტანილი, უფრო მეტი ეფექტურობა შემოტანილი, როგორც მართლობის თვალსაზრისით და კორპორატიული მართლობის თვალსაზრისით, ისე უშუალოდ სახელმწიფოსთან ურთიერთდამოკიდებულების თვალსაზრისით. როგორი არის, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ვიმეორებ ის, რომ 2025 წელს მივახციოთ ვალის მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში 45%-იან მაჩვენებელს, რაც ძალიან მარტივი მიღწევი არ არის მოგხსენებათ. ხო დღეს ამ გარემოებებიდან გამომდინარე უკვე 60% 60 გადაცდა. ეს აი ამ სახელმწიფო საწარმოების უკეთესად მართვა, სახელმწიფო აქტივების უკეთესად მართვა, მათ შორის გარკვეულწილად ალბათ პრივატიზაციის შემდგომ ეტაპზე გადასვლის აუცილებლობაც, გარკვეულ ბუნებრივია კარგად მომზადების პირობებში და სწორი მიმართულებების მიცემის პირობებში უნდა მოხდეს მხოლოდ ამით იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მიმდინარე ხარჯების შესაძლებლობები ისევ იქ მნიშვნელოვნად შემცირება ვერ იქნება შესაძლებელი, ეს მაშინ საინვესტიციო პროექტებზე უნდა ვთქვა თუ არის, ან სოციალურ სუბსიდირების თემატიკა მიმართულებაზე უნდა ვთქვა თუ არის, ბიუროკრატიის შემცირება შესაძლებელია და აუცილებელია ალბათ, თუმცა აქ დიდი ეფექტის მიღწევა ფისკალური თვალსაზრისით ალბათ ვერ იქნება შესაძლებელი. კი ბატონო, გისმენთ. ორი საკითხი მინდა ასე ვთქვათ, წამოვწიო იმ პრეზენტაციაზეც გაიჟღერა ამ თემებმა. პირველი ის, რომ ყურადღება გამახვილა საჯარო ინვესტიციებზე, მოგეხსენებათ, იმ პირველ რიგში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ითქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინვესტიციები, საჭიროა ძალიან ფრთხილი მიდგომა მათ მიმართ. უნდა გათვლილი იყოს მაქსიმალური მულტიპლიკაციური ეფექტი, რასაც ეს ინვესტიციები ეკონომიკაზე იმოქმედებს თლიანობაში, რა ზომით იმოქმედებს და აქედან გამომდინარე ითქვა ისიც, რომ საჭიროა ალბათ მომავალში უფრო მეტი ასე ვთქვათ ანალიზი იმ შედეგებისა, რომელიც ამ ინვესტიციებმა მოიტანეს მთლიანად ეკონომიკაში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ასევე ინვესტიციების თემატიკას ეხება, იყო ის, რომ მათ აღნიშნეს, რომ საქართველოს
მთლიანი ინვესტიციების მთლიან შიდა პროდუქტთან თანაფარდობის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად მეტი აქვს ვიდრე ვთქვათ დასახელებული იქნა იქ ბელორუსი, მოლდოვა, რუმინეთი, ბულგარეთი, ანუ ორი ევროკავშირის ორი ქვეყანაც ამათთან შედარებით და თუ გავითვალისწინებთ ფისკალურ შედეგებს ამ ინვესტიციის ზოგად ფისკალურ შედეგებს აღინიშნა რომ ეს შედეგები იმდენად შთამბეჭდავი არ არის, რამდენადაც თვითონ ინვესტიციების მოცულობა და გაიჟღერა ასეთმა შეფასებამ, რომ არის თუ არა ეს ინვესტიციები იმდენად ეფექტიანი, რამდენადაც ისინი უნდა იყვნენ. ანუ მიმართულია თუ არა ეს ინვესტიციები იმ დარგებში, რომლებიც უფრო მეტ დამატებულ ღირებულებას ქმნიან. თუ ეს ინვესტიციები მიმართულია იმ დარგებში, რომელთა საქმიანობის ეკონომიკური შედეგი, ეფექტი მაინდა-მაინც ანუ რეალურად აქცენტი კეთდება იმაზე და მთავარი ამოსავალი ახლა მე რაც გისმენთ არის ის, რომ ეფექტიანობას იმაზე მეტი ყურადღება უნდა მიექცეს, ესე ვთქვათ, პოსტპანდემიურ პერიოდში, ვიდრე აქამდე ექცეოდა. ხო, იმისთვის, რომ მე ზუსტად აი ეს მაჩვენებლებიც, რაზეც ყველაფერს გავთვლით, იყოს მეტნაკლებად ზუსტი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ფისკალური თვალსაზრისით სახელმწიფოს მხრიდან ეკონომიკაში მონაწილეობის მაჩვენებელი მთლიანად ეკონომიკაში 25%, ხო, საგადასახადო შემოსავლების სახით ვიღებთ ამას. მთლიანობაში ხარჯავთ დაახლოებით 30%. ეხლა დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე უფრო მეც დეფიციტიდან გამომდინარე სავარაუდოდ. მაგრამ ამის გათვალისწინებით, რამდენადაც ჩვენ ძალიან არა გვაქვს დიდი შესაძლებლობები ამ აქტიური ჩარევის, ინვესტიციების მოცულობა არის დაახლოებით 6-დან 8%-მდე მერყეობს ყოველწლიურად. სხვადასხვა წელს სხვადასხვა მაჩვენებელი, მაგრამ დაახლოებით. შესაბამისად, ეს მაჩვენებელი პატარა არ არის, ძალიან დიდია და ამიტომ ის რომ ჩვენ კარგად ვიცოდეთ, რაში ვხარჯავთ ამ ფულს და იმას რამდენად დიდი ეფექტი ექნება ეკონომიკის დაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თავისთავად დახარჯვას წინ არაფერი არ უდგა, მაგრამ იმან რა შედეგი უნდა გამოიღოს, ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთი თემა, რომელმაც ასევე ყურადღება მიექცია პირადად ჩემი მხრიდან და ალბათ ლექსონაც მიექცია, ეს იყო ის, რომ აღინიშნა, რომ სოციალური დაცვის სისტემა, social safety net, რასაც ქვია, თითქოს საქართველოში საჭიროებს შემდგომ განვითარებას, მისი ეფექტიანობა კიდევ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს, თუმცა სამწუხაროდ იქ უფრო მეტ დეტალებზე არ ყოფილა გამახვილებული ყურადღება კონკრეტულად რა მიმართულებით, რა რგოლია ამ არსებული სისტემის სუსტი თქვათ, ან რა საჭიროებს გაუმჯობესებას, მაგრამ იქ ცალსახად იყო ნათქვამი, რომ აი ეს დახმარება და სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული ასე ვთქვათ პროგრამები პირველ ყოვლისა აი ამ სოციალური დაცვის სისტემის არხებით უნდა შესულიყო ეკონომიკაში და მხოლოდ შემდეგ სექტორალური მხარდაჭერის პროგრამების სახით და იქ ისიც კი ითქვა რომ სექტორალური მხარდაჭერის პროგრამები არის საკმაოდ ძვირად ღირებული, costly, ასეთი შეფასება მიეცა და ამიტომ კიდევ ერთხელ ეს ხაზს უსვამს იმ საჭიროებას, რომ საჭიროა ეს განვითარდეს მონიტორინგისა და შეფასების ესე ძალიან ქმედეთი სისტემა. იცით რა მაინტერესებს, ეს უბრალოდ იდენტიფიცირება არის მათი მხრიდან იმ კონკრეტული ასპექტების, რასაც შეიძლება რომ მთავრობამ ყურადღება მიაქციოს და უფრო ზუსტად ამ ეფექტიანობის გაზომვის და გაზრდის და გაზომვის თვალსაზრისით თუ რაღაც კონკრეტული მაგალითებით მოდელებიც შეიძლება შესთავაზონ მთავრობას იმისთვის რომ ეს განიხილოს, იმიტომ რომ ერთია მოისმინო, მეორეა რეალურად მოდელებზე ალბათ ლექსოს დამეთანხმება კონკრეტულ მოდელებზე იქ საუბარი არ ყოფილა. უფრო ესე იგი მოხაზვა იყო პრობლემის და ესეთი რეკომენდაციული ხასიათის ჩანაწერები იყო. კი, უბრალოდ ეს მოხაზვა პრობლემის ბევრჯერ თქვენგანაც მომისმენია. არა საერთაშორისო ექსპერტებისგან და ზუსტად ეს მაფიქრებინებს იმას, ეს ვთქვათ, ჯამში რამდენად ეს განხორციელებადი იქნება მათ შორის და გათვალისწინებული იქნება მათ შორის მთავრობის მხრიდან. იცით რა შესაქმე, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ალბათ ეს იყო თავისთავად ის რომ საერთაშორისო ექსპერტებიც იღებენ მონაწილეობას ამ პროცესში, ცუდი არ არის, ძალიან კარგია და მივესალმებით, ხო? რა თქმა უნდა და გარეთ თვალი, როდესაც ამას უყურებს და იგივე ამბობს. ამის პირიქით ძალიან კარგია. მე ვფიქრობ, რომ თუ დავალება იქნება USAID-ის აი ამ პროგრამას გააგრძელებს ამ თემატიკაზე მუშაობას, მე ვფიქრობ, რომ მათ აქვთ საკმარისი რესურსი ყველანაირი იმისთვის, მათ შორის ადამიანური რესურსი, რომ ეს დაძლიონ და შეძლონ და უკვე უფრო დეტალური სიღრმისეული ანალიზი გააკეთონ რომელიმე კონკრეტული პროგრამის იმ
მოდელის გათვალისწინებით, რომელმაც უნდა საბოლოო ჯამში შეაფასოს ესა თუ ის ეფექტი. ეხლა ჩვენთან ეს მონიტორინგის და შეფასების მექანიზმები, როგორც ასეთი დანერგილი არ არის. არც არასდროს არ ყოფილა. ეხლა მიდის ამ თემაზე უფრო მეტი მუშაობა, ფიქრი და რაღაც სისტემების დანერგვა. ეს გვიყვარდება რიცხვი. იცით რა შესაძლოა? ეს არის მნიშვნელოვანი, მაგალითად დასავლეთში, დასავლურ ქვეყნებში ეს აუცილებელი კომპონენტია ყველა პროგრამის, რომელიც საბიუჯეტო ხარჯებით ფინანსდება და არა მარტო საბიუჯეტოში, კერძო სექტორშიც კი ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი ინსტრუმენტი. ჩვენთან ეს ინსტრუმენტი ჯერჯერობით არ არის ეფექტურად გამოყენებული. უფრო მეტიც, მაგალითად, რეგულატორი ეფექტის ასმენტი, რომელიც RIA-ს როგორც ეცდი, როგორც ვეძახით ხოლმე, ისიც კი რაღაცნაირად მაინც არ არის ისე აქტიურად გამოყენებული პრაქტიკაში, იმიტომ რომ ყველა კანონს ჭირდება ეს, მაგრამ მაინც ან ფორმალური ხასიათის არის, ან იწერება, მაგრამ მე ის გათვალისწინებული არ არის და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ეს რაღაცნაირად ცხოვრებაში უნდა დავნერგოთ, უნდა გავითავისოთ როგორმე, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი აუცილებელი. განმარტებით ბარათებს თუ შევხედავთ, უფრო ხშირი ჩანაწერი არის, რომ ექსპერტებთან, ესე ვთქვათ, target სამიზნე ჯგუფებთან და ასე შემდეგ, ხო, ან კონსულტაციები არ ყოფილა. ძალიან დიდი მადლობა და სულ ბოლოს მინდა ამ თემასაც შევეხო, თქვენგან მაყურებელს შევახსენებ, რომ ესე ვთქვათ, ლექსო ყოფილი ფინანსთა მინისტრია და ბატონი მერაბი ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტია და ამიტომ მინდა ვიცე-პრეზიდენტი კი ბატონო და მინდა რომ კითხოთ მაინც ან ჩვენ დღეს აი ამ დახმარებაშიც ვუყურებთ რომ ეს არის USAID-ის დახმარება, ეს არის ამერიკის გადასახადის გადამხდელთა ფული. ამიტომ მინდა რომ ეს კითხვა თქვენც დაგისვათ და თქვენგანაც მოვისმინოთ appropriation bill-ში ის 15%-ის დათქმები, რომლებიც არის და ის ქვეპუნქტები, სადაც პირველად ლიადგვესმის ჩვენ რომ კორუფცია და გამჭვირვალობა შეიძლება იყოს პრობლემა ამ ქვეყანაში. ეს იქნება ჩემს სტუმართან საუბრის შემდეგი თემა და ხიდისთვის მინდა რომ თქვენი მოსაზრება მოვისმინო, რამდენად სერიოზულად უნდა შევხედოთ აი ამ დათქმებს და რამდენად სერიოზული უნდა იყოს ქვეყნის დამოკიდებულება მთავარი პარტნიორისგან, ესე ვთქვათ, აი ამ პუნქტების კიდევ უფრო დეტალურად გაწერასთან დაკავშირებით. მე ვიტყოდი იმის საფუძველზე, რაც გაჟღერდა პრეზენტაციის დროს. პრეზენტატორმა თქვა, რომ კორუფციის დონე, თქვათ, ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით საქართველოს ეკონომიკის საერთაშორისო მიმზიდველობის თვალსაზრისით არის, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, დამაკმაყოფილებელი და რომ იქ რაიმე განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, საგანგაშო არაფერია. მან ახსენა აგრეთვე სხვა რეიტინგები, რომელზედაც ჩვენ ბევრი გვსმენია და არ გავაგზავნებ ამ შესახებ. ანუ ბუნებრივია, როცა ასეთი ტიპის დოკუმენტში ხდება ასეთი ჩანაწერი, ყურადღება მისაქცევია და გასათვალისწინებელი. თქვენგანაც მოკლედ და დავსვათ. რა თქმა უნდა, რა კი ეს საკითხები გაჩნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ კითხვები გაჩნდა და რა კი კითხვები გაჩნდა, აუცილებლად ყურადსაღებია და მე მგონია, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს პასუხგაცემული. ჩემის აზრით, ამას აქვს უფრო მეტად პრევენციული ხასიათი. ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ არსებობს კითხვები და ეს თქვა ჩანაწერიც გაჩნდა, რომლის მიხედვითაც მათ უნდათ დადასტურება იმისა, რომ ჩვენ ვაგრძელებთ კურსს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს დემოკრატიული განვითარება, კორუფციის მნიშვნელოვნად შემცირება და აღმოფხვრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა იმ პირობის დაკმაყოფილება, რომელიც აუცილებელია ჩვენს მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორთან თანამშრომლობაზე. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ამ პასუხისთვისაც და ზოგადად ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მერაბ კაკულია და ლექსო ალექსიშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად. რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ისევ ეთერში ვართ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. მეტეორიზმი? ეს მხოლოდ მუცელს კი არ ეხება. ეს უამრავი შეგრძნებაა ერთად. შებერილი მუცელი თავდაჯერებულობას გაკარგვინებთ. მიიღეთ ეს მიზანი, რომელიც სწრაფად და ეფექტიან აჩლის აირის ბუშტოკებს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპ. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს გაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა
ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით, აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით, ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინებინა ბათუმში პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ, იმიტომ რომ ჩემი თმა ლეგენდარულია და ამისთვის მხოლოდ 3 წუთი დამჭირდა. 3 პანტენის თმის კონდიციონერების ოჯახიდან აღადგენს ჩემს დაზიანებულ თმას და მყისიერად მაქცევს ჩემს საუკეთესო ვერსიად. ამიტომ, როდესაც სარკეში ვიყურები, ვამბობ, მე ეს შემიძლია და დღე, რომელიც პანტენით დავიწყე, ჩემია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები, ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი, მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის, გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 23. Globalseli, ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში. უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები. გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან. მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან. უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის, Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი. უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. Globalseli, ერთი სიმით მთელ მსოფლიოში. უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში. ახალი ლეგენდარული შამპონი კლეარი ჩემპიონის ძალითა და გამარჯვების სურნელით ახსავსე 100%-ით აქრობს კერტლს და ანიჭებს სისუფთავის შეგრძნებას, რომელიც დიდხანს გრძელდება. დაივიწყე კერტლი ლეგენდარულ შამპონთან ერთად. შექმნილია კრიშტიანო რონალდოს მიერ. შექმნილია მამაკაცებისთვის. მოდი თბილისი ცენტრალში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. თქვენ ისე ვუყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის საბიუჯეტო კომიტეტის საქართველოსთვის 2021 წლის განმავლობაში გამოსაყოფი დახმარების 15%-ის შეჩერების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივაში დამატებითი განმარტებები შევიდა კომიტეტის თავმჯდომარის ნიტა ლოუვის მიერ წარდგენილი დოკუმენტის Bill Reports-ის თანახმად. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მიერ კანონპროექტით განსაზღვრული მოთხოვნების
შესრულების პროგრესის შეფასების დროს უნდა შეაფასოს ის თუ რამდენად ეფექტურად ხდება საარჩევნო რეფორმის იმპლემენტაცია, რამდენად არის დაცული სასამართლოს დამოუკიდებლობა, მათ შორის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლებისგანაც, რამდენად ეფექტურია აუცილებელი პოლიტიკა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა საჯარო ინფორმაციის შეუზღუდავი ხელმისაწვდომობის ჩათვლით, რამდენად არის დაცული სამოქალაქო საზოგადოების და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უფლებები და მედიის დამოუკიდებლობა, რამდენად ზღუდავს ოლიგარქთა არაფორმალურ გავლენას, როგორც ხელისუფლების ფუნქციებზე, ასევე კანონებისა და რეგულაციების გამოყენებაზე. აი ეს არის ნათქვამი დოკუმენტში. ერეკლე ურუშაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელი გვერდება. ახლა პირდაპირ ეთერში. მადლობა ერეკლე შენი დროისთვის და მოდი პირდაპირ ვკითხავ მნიშვნელობას ამ დოკუმენტის. დიდი ხნის შემდეგ პირდაპირ მოვისმინეთ, რომ კორუფცია და გამჭვირვალობა დგება ძალიან სერიოზული, ესე ვთქვათ, აი ლუპით დაკვირვების ქვეშ ჩვენი ყველაზე მთავარი სტრატეგიული პარტნიორისგან, ამერიკის შეერთებული შტატებისგან. ეს ამბავი მნიშვნელოვანია, მათ შორის იმითაც, რომ იმ პრობლემებზე, რომლებზეც ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, რომლებიც ვიკვლევთ და ვაფასებთ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას, საუბრობთ უკვე წლებია. და ჩვენი საუბრის იგნორირება ხდება ხელისუფლების და მმართველი პარტიის მხრიდან. ან თქვათ, გვაქვს ასეთი პასუხი, რომ ჩვენ ვიგონებთ ამ პრობლემებს. ამ პრობლემებზე ახლა უკვე საუბრობენ საქართველოს მთავრობის მნიშვნელოვანი საერთაშორისო პარტნიორებიც. თან ეს არ არის პირველი შემთხვევა, შეგვიძლია გავიხსენოთ 2018 წლის ნოემბრის რეზოლუცია ევროპის პარლამენტის, რომელიც ეხებოდა ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციას და სადაც აღნიშნული იყო, რომ კი საქართველოს აქვს გარკვეული პროგრესი კორუფციასთან ბრძოლის მხრივ და კი საქართველოში კორუფციის მხრივ მდგომარეობა უკეთესია ვიდრე მის უშუალო მეზობელ ქვეყნებში, მაგრამ აი პირდაპირ სიტყვასიტყვით ციტირებ ახლა, ნათქვამი იყო, რომ საქართველოში არის მაღალი დონის ელიტური კორუფცია პირდაპირ იყო ნახსენები ელიტური კორუფციის პრობლემა. იყო საუბარი იმაზე, პირდაპირ ასევე იყო ნათქვამი, რომ ასეთი მაღალი დონის კორუფციის შემთხვევების გამოძიება სათანადოდ არ ხდება საქართველოში და პირდაპირ იყო ასევე რეკომენდაცია, რომ ესე იგი კორუფციის გამოძიების უფლებამოსილება უნდა გამოეყოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომელიც დღეს არის. რომელსაც დღეს აქვს ეს უფლებამოსილება. ეს სიგნალი, ეს ასე ვთქვათ, განგაშის სიგნალი, საგანგაშო სიგნალი საქართველოს მთავრობამ მიიღო, მოგახსენებთ, როგორც გითხარით 2018 წლის ნოემბერში. თუმცა, ფაქტია, რომ არაფერი არ შეცვლილა, არავითარი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით არ გადადგმულა. და ახლა მივიღეთ ეს. ამაზე ვსაუბრობთ არასამთავრობო ორგანიზაციები ხომ, რომ კორუფციის მხრივ არსებობს პრობლემები კორუფციის გამოძიების მხრივ და ზოგადად კორუფციის პრევენციის მხრივ. საუბრობენ საერთაშორისო პარტნიორები, თავად საქართველოს საჯარო ინსტიტუტები, მაგალითად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა რამდენიმე კვირის წინ გამოაქვეყნა ანტიკორუფციული გარემოს შეფასების ანგარიში და იქაც ნათქვამი იყო, რომ არაეფექტიანია კორუფციის შემთხვევების გამოძიება და ზოგადად კორუფციის პრევენცია ჩვენს საჯარო ინსტიტუტებში. ანუ აღარ დარჩა უბრალოდ რა მნიშვნელოვანი აქტორი თუ მხარე, რომელმაც შეიძლება საქართველოს მთავრობას კიდევ მიუთითოს ამ პრობლემის არსებობაზე. ანუ ადგილობრივი კვლევებით დაკავებული დამოუკიდებელი ორგანიზაციები ამას ამბობენ, თავად სახელმწიფოს უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ამ სფეროში, სახელმწიფო აუდიტის სამსახური ამას ამბობს. ამას ამბობენ ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები. საერთაშორისო ორგანიზაციები ხო Transparency International ბერლინის სამდივნო შეგვიძლია კორუფციის აღქმის ინდექსის ბოლო 2 წლის ანგარიშებს ჩავხედოთ. აი ტენდენცია როგორია, ეგეც რომ გვითხრა ხო, იმიტომ რომ აღქმაც ბარომეტრიც, ანუ ბევრი ინსტრუმენტით ზომავთ ამას. კორუფციის აღქმის ინდექსში ჩვენ უკვე წლებია, რა ვიცი, 10 წელია ალბათ გაჭედილი ვართ ერთ ადგილას. ანუ ვერ მივდივარ წინ კი რაღაცა პროგრესი გქონდა 2000-იანი წლების შუაში ხო 2004, 2005, 2006 წლებში 2007 წლამდე შეიძლება ითქვას როცა სწრაფად გაუმჯობესდებოდა ჩვენი შედეგი, მაგრამ შემდეგ რაღაცა 10 წელია ერთ ადგილს ვკეპნით, იმიტომ რომ დავძლიეთ რაღაცა ფორმები კორუფციის, კი ბატონო, თქვა საჯარო ადმინისტრაციაში ეს წვრილმანი მეთამეობას, სერვისებში ეს კორუფცია მართლაც აღარ არის და კარგია, ეს მნიშვნელოვანი მიღწევაა. მაგრამ აი უფრო როცა კომპლექსურ ფორმებზე მივდივართ კორუფციის მაღალი დონის კორუფციაზე, აქ ფაქტია რომ უკვე ვერც წინა ხელისუფლებამ და ვერც ამ ხელისუფლებამ ვერ გამოიჩინა სათანადო პოლიტიკური ნება, სათანადო იმ რეფორმების გასატარებლად, რომლებიც სჭირდება კორუფციის ამსახეობებთან ეფექტურ გამკლავებას. პირველ რიგში აქ მნიშვნელოვანია, რომ ის უწყებები, რომლებსაც ევალებათ კორუფციის პრევენცია და კორუფციის გამოძიება, მაშინ როდესაც კორუფცია ხდება, უნდა იყვნენ პოლიტიკურად ნეიტრალურები და დამოუკიდებლები. ცხადია, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მაღალი დონის კორუფციაზე, აქ საქმე ეხება ან მაღალთანადობობის პირს მმართველი პარტიიდან, ან ვთქვათ ვიღაცა სხვა გავლენიან ადამიანს, რომელიც მმართველ პარტიასთან არის დაკავშირებული, ხომ? ეს არის მაღალი დონის კორუფცია. და თუ კი მმართველ პარტიას აქვს საშუალება, რომ უკანონოდ ჩაერიოს
იმ უცხოების საქმიანობაში, რომლებმაც ასეთი შემთხვევები უნდა გამოიძიონ, ცხადია რომ ეს გამოძიება ვერ იქნება ქმედით. და ეს არის ზუსტად რასაც ხედავთ დღესდღეობით პრაქტიკაში. ეს არის პრობლემა, რომელზეც წლები აქვს საუბრობთ და თქვენ წლებია ითხოვთ რომ იყოს რაღაც ერთი უწყება, რომელიც რეალურად რაღაც დამატებითი ბიუროკრატიული ტვირთი კი არ გახდება, არამედ მოიკრებს ყველა იმ ფუნქციას, რომელიც დღეს შეიძლება გაბნეული არის სხვადასხვა უწყებებში. ბევრმა თქვა პოსტკომუნისტურ ქვეყნებს თუ ავიღებთ, ხო, ბევრმა ქვეყანამ რომ ვინაიდან თქვა პოსტკომუნისტურ ქვეყნებში, იმ ქვეყნებშიც კი რომლებიც უკვე ევროკავშირს შეუერთდნენ, მაინც თქვა დემოკრატია ჯერ არ არის ისეთი კონსოლიდირებული და ძლიერი, როგორც თქვა უფრო ძველი დემოკრატიის, ხო, დასავლეთ და ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში. ამ ქვეყნებმა აირჩიეს ეს მოდელი, ვინაიდან არსებობს ასეთ ქვეყნებში საფრთხე, რომ ძირითად სამართალდამცავ სტრუქტურებზე მართლ პარტიას ექნება მაინც გავლენა, ისინი ქმნიან სრულიად ცალკე მდგომ ანტიკორუფციულ სააგენტოებს, რომლებიც ყველანაირად დაცული არიან ნებისმიერი ჩარევისგან მათ საქმიანობაში. ეს შეგვიძლია გავიხსენოთ ლიტვის, ლატვიის, პოლონეთის, სლოვენიის მაგალითი. ასევე უკრაინა ბოლო წლებში შეუერთდა მათ, როდესაც დამოუკიდებელი ანტიკორუფციული ბიურო შექმნა უკრაინამ. ანუ ეს არის ვთქვათ მოდელი, რომელიც ეფექტურია გარკვეულ პირობებში. კი ბატონო, უბრალოდ ამ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, ამერიკა სიმბოლურად, მაგრამ რაც სანქციასაც აწესებს. ხო, ახლა ის 20 მილიონი შეიძლება არ არის ძალიან დიდი თანხა თანხობრივად და თან ამბობს, რომ საქართველოს ჩემი სტრატეგიულ პარტნიორად რჩება და შესაბამისად ეს თანხები ვერ დააკლდება ისეთ ფუნდამენტურ ღირებულებებს, როგორიც არის ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აი სადამდე შეიძლება რომ ეს გაგრძელდეს და უშუალოდ წაყრუება ამ პრობლემის. ცხადია რომ არსებობს რაღაცა წითელი ხაზები, რომლებიც როცა გადაილახება, უფრო სერიოზული შედეგები ექნება ამ ყველაფერს. აქ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ როგორც ამერიკასთან, ისე ევროკავშირთან ჩვენი პარტნიორობა არის ღირებულებებზე დაფუძნებული პარტნიორობა. ისინი ჩვენთან მეგობრობენ, ჩვენ გვეხმარებიან განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიზიარებთ რაღაც საერთო ღირებულებებს. დემოკრატიის თვალსაზრისით. როდესაც, ანუ ჯერჯერობით მაინც ისინი ჩვენთან თანამშრომლობენ, რადგან ყველაფრის მიუხედავად საქართველოს მთლიანობაში რჩება დემოკრატიულ სახელმწიფო, საარჩევნო დემოკრატიად, ხომ? მაგრამ თუ სადღაც ხაზი გადაიკვეთება, რომლის იქითაც უკვე რთული იქნება საქართველოს განსხვავება საქართველოსა და მის ბევრ მეზობელ ქვეყანას შორის, ცხადია რომ დახმარება შემცირდება. იმედი აქამდე არ მივიღეთ. ძალიან დიდი მადლობა ერეკლე რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდი ჩემ კითხვებს. ერეკლე ურუშაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად. საქმიანი დილა დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე დღესვე ანალიტიკაში, მხოლოდ დროებით გემშვიდობებით და მადლობა რომ გვიყურებთ.